დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა, 12 წელი თქვენს გვერდით. მშვიდობისა საქმიან ეთერს და პირველზე ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად ვიწყებთ. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა 6 კომერციული ბანკი, 2 მიკროსაფინანსო, 38 სავალუტო ჯიხური, 4 საბროკერო და 4 რეგისტრატორი დააჯარიმა. ბანკების სანქცია 600.000 ლარამდეა. მთლიანი საჯარიმო თანხა კი 1.452.000 ლარს შეადგენს. ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა 2018 წლის ანგარიში საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტს წარუდგინა. პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობამ 2019 წლის პირველ კვარტალში 281.100.000 დოლარი შეადგინა. ეს 2018 წლის პირველი კვარტლის მონაცემებთან შედარებით 6.3%-იანი კლებაა. საქართველოს უმსხვილესი ინვესტორი ქვეყანა კი 2019 წლის პირველი კვარტლის მონაცემებით ირლანდია იყო. მასზე ინვესტორების 47.4% მოდის. ირლანდიას მოსდევს გაერთიანებული სამეფო, მესამე ადგილს კი ამერიკის შეერთებული შტატები იკავებს. ამავე დროს სამი უმსხვილესი სექტორის წილმა 2019 წლის პირველ კვარტალშივე 75%-ს 1/10-ით გადააჭარბა. ყველაზე მეტი პირდაპირ უცხოური ინვესტიცია კომუნალური, პერსონალური და სოციალური მომსახურების სექტორში განხორციელდა და 129.800.000 დოლარი იყო. ეს მთლიანი პირდაპირ უცხოური ინვესტიციების თითქმის 50%-ია. მეორე ადგილს საფინანსო სექტორი იკავებს, მესამეზე კი ტრანსპორტის სექტორი ხდება. ნეტო აღრიცხვის სისტემაში ჩართული ელექტროსადგურის დადგმულმა სიმძლავრემ 1 მეგავატს გადააჭარბა. 101 მიკროსიმძლავრის ელექტროსადგურებიდან 58 სადგური თელასის ქსელში, ხოლო 43 სადგური ენერგოპრო ჯორჯიას ქსელშია ჩართული. ფაოს სურსათის ფასების ინდექსი, რომელიც სამომხმარებლო კალათის 5 ძირითადი პროდუქტის საერთაშორისო ფასების ცვლილებას ასახავს, მაისში ყველის და სიმინდის ფასების ცვლილების ხარჯზე გაიზარდა და 172.4 ერთეული ქულა შეადგინა, რითაც ამ წლის ყველაზე მაღალ ნიშნულს მიაღწია. ხაჭაპურის ინდექსი კი 2019 წლის მაისში წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით ასევე გაზრდილია. ერთი სტანდარტული იმერული ხაჭაპურის მომზადების საშუალო ხარჯმა 3 ლარი და 24 თეთრი შეადგინა, რაც აპრილთან შედარებით 6.4%-ით ნაკლებია, ხოლო გასული წლის მაისთან შედარებით 2.4%-ით მეტი. ამ წლის იანვარ-აპრილში სატრანსპორტო დარგების მიერ გადაზიდული ტვირთების მოცულობა 2018 წლის იმავე პერიოდთან შედარებით 300.000 ტონით არის გაზრდილი. იანვარ-აპრილში გადაზიდული ტვირთების საერთო რაოდენობა 11.900.000 ტონას შეადგინა, როცა გასული წლის ამავე პერიოდში 300.000 ტონით ნაკლები ფიქსირდებოდა. სასოფლო-სამეურნეო მიწების რეგისტრაციის რეფორმა შესაძლოა 2020 წლის 1 იანვრამდე გაგრძელდეს. კანონპროექტის მიხედვით რეფორმის დაწყებიდან 2019 წლის მაისის მდგომარეობით 661.100-ზე მეტი მიწის ნაკვეთია ამ დროისთვის რეგისტრირებული. საქართველოს პარლამენტში საპენსიო საბჭოს წევრობის კანდიდატებს მოусმინეს. ნაწილი მათგანი კანონმდებლებს სკაიპით ესაუბრებოდა. ჯორჯია კაპიტალის განცხადებით კი ჯგუფის დირექტორთა საბჭომ დაამტკიცა ცვლილებები 45 მილიონი დოლარის წილის გამოსყიდვაზე, რომელიც გასული წლის 14 ივნისს არის დაწყებული. სილქნეტი ერიქსონთან პარტნიორობით ჯეოსელის ქსელში ახალ 4.9G ტექნოლოგიას ნერგავს და მთელი ქვეყნის მასშტაბით სამუშაობს ინტერნეტის სიჩქარის გასაზრდელად აგრძელებს.
დილა მშვიდობისა, მსოფლიო ბანკმა გლობალური ეკონომიკის ზრდის პროგნოზის 3% პუნქტით 2.6%-მდე შეამცირა, რისი მიზეზიც განვითარებულ და განვითარებად ქვეყნებში ეკონომიკური აქტივობის ზრდის შენელება და გლობალურ ვაჭრობასთან დაკავშირებით დაძაბულობის ზრდა. შემცირების კიდევ ერთ მიზეზს მსოფლიო ინვესტორთან დობის კლებაც იწვევს. მსოფლიო ბანკი 2019 წელს ევროპის და ცენტრალური აზიის რეგიონში, რომელშიც საქართველოს შედის 1.6%-იან ეკონომიკურ ზრდას პროგნოზირებს საშუალოდ, რაც ბოლო 4 წლის განმავლობაში ყველაზე დაბალი მაჩვენებელია. ევროპის და ცენტრალური აზიის რეგიონში ეკონომიკური ზრდის შენელებას ევროზონაში შექმნილ ვითარებას უკავშირებენ. კერძოდ, მსოფლიო ბანკი ვარაუდობს, რომ მთავარ სავაჭრო ბაზარზე არასტაბილურობა რეგიონში სავაჭრო ბრუნვაზე უარყოფითად იმოქმედებს. ეკონომიკური ზრდის პროგნოზი ცენტრალური აზიის და ევროპის რეგიონში ქვეყნების მიხედვით ასე გამოიყურება. გრაფიკზე ზუსტად დაინახავთ რიცხვებსაც. ალბანეთის შემთხვევაში 3.7%-ია, სომხეთში 4.2%, აზერბაიჯანში 3.3%, ბელარუსში 1.8%, ბულგარეთში 3%-იან ეკონომიკურ ზრდას ვარაუდობენ, ხორვატიაში 2.5%, საქართველოში 4.6%, უნგრეთში 3.8%, ყაზახეთში 3.5% და ყირგიზეთში 4.3%. ასევე მოლდოვაში 3.4% არის ნავარაუდები, მონტენეგროში თითქმის 3%, 2.9%, პოლონეთში 4%, რუმინეთში 3.6%, რუსეთში 1.2%, სერბეთში 3.5%, ტაჯიკეთში სხვათაშორის საკმაოდ მაღალი, ყველა დანარჩენთან შედარებით 6%, თურქეთში 1%, თურქმენეთში 5.6%, უკრაინაში 2.7% და უზბეკეთში 5.3%. მსოფლიო ბანკმა საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი, როგორც უკვე გითხარით, 4.6%-მდე ჯერ კიდევ აპრილში შეამცირა, რის მთავარ მიზეზადაც ბანკის შესუსტებულ საგარეო მოთხოვნას და ეროვნული ბანკის მიერ დაწესებულ რეგულაციებს ასახელებს, რომელიც პასუხისმგებლიანი დაკრედიტებისკენ არის მიმართული. ამ პროგნოზის 5%-მდე ზრდას ბანკი 2021 წელს ელოდება. 2019 წლისათვის ბანკის წინა პროგნოზი 5%-იანი იყო, მაგრამ დაკორექტირდა. ამასთან ბანკი იმასაც აღნიშნავს, რომ საბანკო სექტორში დაწესებული ახალი რეგულაციები ერთის მხრივ შეანელებს დაკრედიტებას და კერძო სექტორის მხრიდან მოთხოვნას და მეორეს მხრივ გააძლიერებს საფინანსო სექტორს. ეკონომიკაზე მოქმედ რისკებს შორის სახელდება სახელმწიფო საკუთრებაში არსებული საწარმოები. ანგარიში აღნიშნულია, რომ სახელმწიფო საკუთრებაში არსებული საწარმოებიდან 57 მაღალი რისკის მატარებელია, რასაც ემატება ის ვალდებულებები, რომელსაც PPP ხელშეკრულებები ითვალისწინებს. სახელმწიფო საწარმოების სარგებლიანობაზე თუ უსარგებლობაზე Forbes-ის მკითხველს საინტერესო მასალის გაცნობა შეუძლია, დანარჩენთან დაკავშირებით კი დილის ეთერში კიდევ ბევრი უნდა ვისაუბროთ. სავალუტო რეზერვები გაიზარდა. ეროვნული ბანკის სტატისტიკით სარეზერვო აქტივებმა $3.7 მილიარდ გადააჭარბა. წლიური $7 მილიონიანი ზრდაა დაფიქსირებული. ეროვნული ბანკი საავტო ბაზარზე გასულ კვირაშიც გააქტიურდა და პარასკევს მაგალითად 20 მილიონი შეისყიდა, ხუთშაბათს 10 მილიონი ამოიღო ბაზრიდან, თებერვალში ჯამურად 50 მილიონი იყო შესყიდული, რასაც 51 მილიონი ბანკების შეძენილი ოპციონების განაღდებაც მიემატა და 101 გამოვიდა ჯამში. 2019 წლის პირველ ნახევარში ჯამში ეროვნულმა ბანკმა პირდაპირი ინტერვენციების გზით $165 მილიონი შეისყიდა. ამასთანავე სებმა 2019 წელს აამოქმედა ვალუტის შესყიდვის ახალი მექანიზმი, რომელსაც სავალუტო ოპციონების აუქციონი ეწოდება და დღემდე $650 მილიონი ღირებულების ოპციონებია გაყიდული, რისი ღირებულებაც დოლარში მთლად 600-მდე ვერ მივიდა, მაგრამ შეადგენს 227 მილიონს. მართალია ოპციონების მოქმედების წესი განსხვავებულია და პირდაპირ ინტერვენციას არ წარმოადგენს, მაგრამ ადრე თუ გვიან ის მაინც მოხდება სავალუტო ბაზარზე და ბაზრიდან დოლარის ამოღებასაც გამოიწვევს. მთლიანობაში პირდაპირ ინტერვენციებით და სავალუტო ოპციონებით ბაზრიდან $400 მილიონი ამოღებაა დაგეგმილი. $400 მილიონი კი საქართველოს ერთი თვის ექსპორტს და ფულად გზავნილებს ჯამურად აღემატება. BMG მხარს უჭერს ფინანსური სტაბილურობის ყველა შესაძლო კომპონენტის ამოქმედებას და ამაზე Forbes კვირაშიც იყო საუბარი და იმ არც თუ სტაბილურ და ძალიანად მყიფე ურთიერთობების ზღვარზე საერთაშორისო ინვესტორებთან, რაც საქართველოს აქვს. ეს პარამეტრი არის კიდევ ერთი დასტური საქართველოს როგორც სახელმწიფოს ფინანსური სტაბილურობისა, თუმცა
რჩება კითხვები. თუ რატომ არის ასტენაში მაგალითად სავალუტო რეზერვების შესყიდვის პოლიტიკა ეროვნული ბანკის ბოლოს წინა განცხადებასთან, როდესაც ლარის ანტირეკორდისას ეროვნულმა ბანკმა ნათლად გვითხრა, რომ და ბაზარზე გაუშვა გზავნილი, რომ რეზერვების აგრესიულ შევსებას მომავალში აღარ გეგმავდა და ერთი კვირის თავზე 30 მილიონით შეივსო რეზერვები. ასეთ დროს არათანმიმდევრული გადაწყვეტილებები ხელს სწორი მოლოდინების შექმნას დიდად არ უნდა უწყობდეს ალბათ. ამ კითხვებზე ნაწილობრივ პასუხი თავისთავად საკუთარი პოზიციიდან კობა გონეტაძემ გასცა კიდეც. და ეს მაშინ, როცა ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა დეპუტატ ზურაბ ჭიაბერაშვილის კითხვაზე პასუხისას აღნიშნა, რომ ლარის კურსის გამყარების და გაუფასურების პერიოდში ეროვნული ბანკის მიერ სავალუტო რეზერვების შევსებასთან დაკავშირებით არსებობს კონკრეტული პოლიტიკა, რომელსაც ეროვნული ბანკი ამ შემთხვევაში მხარს უჭერს. იმ შემთხვევაში თუ ეროვნული ბანკი არ შეიძენს უცხოურ ვალუტას და კურს მოკლევდან პერიოდში უფრო მეტად გამყარების საშუალებას მისცემს, ამას შეიძლება გამოიწვიოს ეკონომიკის კონკურენტნაირობის შემცირება, ხო? ჩვენ საბოლოოდ რასაც უყურებს, ეს არის რეალური გაცვლითი კურსი. და იქიდან გამომდინარე, ვთქვათ, რა ხდება სხვა ქვეყნის ვალუტებში და ინფლაციაში, რადგანაც რეალურ კურსებს საუბრობთ, ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ აი ასეთი, ვთქვათ, ცეცხლის ჩაქრობას ეძახიან ხოლმე არ გავაკეთოთ, რადგანაც ეს საბოლოოდ კონტრპროდუქტიული იქნება ასეთი ჩარევა ნამდვილად. ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ქრესტომათიული და ტექსტბუკის სახელმძღვანელო მეთოდი არის სარეზერვო მოთხოვნების გაზრდა და მათ შორის დერეფნის გაფართოება, ვალუტის სარეზერვო მოთხოვნებსა და ლარის სარეზერვო მოთხოვნებს შორის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ კიდევაც და ეს არის იმის წახალისება, რომ უფრო ნაკლებად მიმზიდველი გახდეს სავალუტო სესხები. გუშინ ზურაბ ჭიაბერაშვილმა ეროვნული ბანკის პრეზიდენტს ახალი ტერმინის სავალუტო შუშაბანდის შემოღება შესთავაზა. კარფანჯარაზე, ყრუკედლებზე, შუშაბანდებზე და გზებზე ალბათ უფრო ცლად ცოტა მერე უნდა ვისაუბროთ და კობა გონეტაძის გუშინდელ გამოსვლას და მის გზავნილებს აუცილებლად მიუბრუნდებით. იქამდე ცოტა კიდევ გასული კვირის ერთ უმნიშვნელოვანის ღონისძიებაზე მერსედესის ბიზნეს კვირეულის დაფუძნებას გულისხმობ, რომლის სათავეებთანაც ბენი ჯგუფი და კომპანია აკა იდგნენ. გასულ დღეებში ღონისძიებამ დაანონსება ბიზნესთან როგორც ბიზნესის, ასევე საჯარო სექტორის წარმომადგენლების ყურადღება რომ მიიქცია, ეს ფაქტია. შაბათს მსმენელების და მაყურებლების წინაშე ისეთი სპიკერები იყვნენ წარდგენილები, როგორც არის ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი მარიამ ქრუიშვილი, სპეციალურად მოწვეული მარკეტერი და ანტრეპრენერი ანდრეი ფედოროვი და ასევე მწერალი დავით ტურეშვილი. Mercedes-Benz Business Week-ი პირველად ჩატარდა საქართველოში და ეს აუცილებლად აღსანიშნავია, რადგან ქვეყნის ფარგლებს გარეთ აუცილებლად უნდა გავიდეს ეს კვირეული და საქართველოს არჩება ისტორიას, რომ სწორედ ჩვენგან დაიწყო ყველაფერი. ბევრი წამყვანი კომპანიის ხელმძღვანელებს და წარმომადგენლებს შორის კავშირი დამყარდა ამ სამდღიანი შეხვედრებისას და გარდა ამისა, სპიკერებისგან ბევრი საინტერესო ამბავი მოვისმინეთ, რომელმაც გამოცდილებაც გაგვიზიარეს, ამბობს ბენი ჯგუფის დამფუძნებელი და გენერალური დირექტორი. ფაქტია, ღონისძიება პირველივე წელს ძალიან მნიშვნელოვან მოვლენად ჩამოყალიბდა საქართველოსათვის და ყველას, ვინც ჩართული იყო ამ ბიზნეს კვირეულის ორგანიზებაში, განსაკუთრებით კი ბენი ჯგუფს წარმატებები მინდა უსურვო BMG-ის სახელით. ცალკეული კომპანიების წარმატება კი ერთ-ერთ ჯამში ქვეყნის წარმატება რომ არის, ამაზე ალბათ აღარ ვიდეობთ და რაც უფრო მეტი ახალი კომპანია გაჩნდება, მათ შორის პირდაპირ უცხოური ინვესტიციების პორტფელში, ესეც ცალსახად საჭირო და მნიშვნელოვანია. თან სახარბილოდ ნამდვილად არ გვაქვს საქმე. ისე უცვლელი მიზეზით და უცვლელად უარყოფითი სტატისტიკით გაახლა გუშინ პირდაპირ უცხოური ინვესტიციების პორტფელის მონაცემებთან დაკავშირებით ანალიტიკა. საქსტატის წინასწარი მონაცემებით ქვეყანაში განხორციელებული პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობა 2019 წლის პირველ კვარტალში 281 მილიონ დოლარს 100,000-ით გადააჭარბა. ეს კი არის 6.3%-იანი კლება 2018 წლის პირველ კვარტალს თუ შევადარებთ მონაცემებს. არადა თითქოს ყველაფერი რიგზია. აგერ საერთაშორისო ფინანსურმა გამოცემამ Global Finance-მა საქართველოს ეკონომიკურ სტაბილურობაზე, მართლობისა და ბიზნესის რეგულაციების ხარისხის მაჩვენებლებზე დაყრდნობით ყველაზე დინამიური საინვესტიციო მიმზიდველობის მქონე ქვეყნებს შორის დაასახელა. Global Finance-მა საქართველოს იმ ქვეყნებს მიაკუთვნა, რომლებიც საყურადღებოა მკვეთრი ზრდის და ინვესტორების მხრიდან ინტენსიური ინტერესიდან გამომდინარე. ამ ჯგუფში საქართველოს არის მოწინავე ევროპის ქვეყნებს შორის. Global Finance-ის ამ შეფასებისას გამოყენებული არის 5 ეკონომიკური კომპონენტი. ეს არის მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის პროგნოზი, პირდაპირ უცხოური ინვესტიციების ცვლილება, კორუფციის აღქმა ქვეყანაში, ქვეყნის კონკურენტუნარიანობა და ბიზნესის კეთების სიმარტივე. ამასთან ეკონომიკური კომპონენტების მიხედვით საქართველოს
ტოპ 10 საუკეთესო შედეგის მქონე ქვეყანას შორის ბიზნესის კეთების სიმარტივის და კორუფციის აღქმის კომპონენტის მიხედვით ხდება და ამ რეიტინგებზეც ბევრი გვისაუბრია. Global Finance ასევე ამბობს, რომ გლობალური სავაჭრო დაძაბულობის და შიდა პრობლემების გამო 2018 წელი მრავალი ეკონომიკისათვის გარდამავალი წელი აღმოჩნდა ვალუტების მერყეობის, სასაქონლო ფასების კლების და ინვესტორთან დობის შემცირების თვალსაზრისით. და გამოცემის შეფასებით ამ ფონზე საქართველო არის იმ ქვეყნებს შორის, რომლებიც ხასიათდებიან შთამბეჭდავის ზრდით და ინვესტორებისგან მზარდი ინტერესით. არადა მაჩვენებლები თითქოს ამას არ ამბობს. Global Finance საქართველოს აღწერს როგორც ქვეყანას, რომელიც ხასიათდება ბიზნეს გარემოს სწრაფი გაუმჯობესებით, მაღალი ზრდით და ძლიერი კავშირებით ევროკავშირთან. ამასთან დაკავშირებით Global Finance დაეყრდნო ისეთ წყაროებს, როგორიც არის IMF-ი, მსოფლიო ეკონომიკური მიმოხილვის ოქტომბრის ბოლო გამოშვება, ასევე მსოფლიო საინვესტიციო ანგარიში, ივნისის ანგარიშზეა საუბარი, World Economic Forum-ი, აქაც 2018 წლის ანგარიშთან დაკავშირებით არის საუბარი გლობალური კონკურენტუნარიანობასთან მიმართებით. Transparency International-ის კორუფციის აღქმის ინდექსი 2018, World Bank-ის ბიზნესის კეთების სიმარტივის რეიტინგი და ყველა აქედან გამომდინარე, არც თუ ისე ცუდი შედეგები გვაქვს. მაგრამ მე მგონი უკეთესი გვინდა და უკეთესი გვინდაზე შეგვიძლია რომ ბევრი ვისაუბროთ, ვიმსჯელოთ, მაგრამ კონკრეტული მაგალითებით შეგვიძლია რომ წავახალისოთ. აი მაგალითად Forbes Women-ის მაისის ნომერი უკვე გაყიდვაში და იქ ბევრ ასეთ ძალიან საინტერესო ადამიანს ნახავთ და თუ ჯერ არ გაცნობიხართ ახალ ნომერს, რომელიც ამ თვეში განსაკუთრებით დატვირთულია, კიდევ ერთხელ, საინტერესო ამბებით და პერსონალებით, მაშინ აუცილებლად უნდა ნახოთ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტი, რომელიც მოკლედ გაგაცნობთ Forbes Women-ის ახალ ნომერს და მთავარ გზავნილს. ჩვენი ქვეყნის 20% ოკუპირებულია რუსეთის მიერ. ეს Forbes Women-ის მაისის ნომრის მთავარი გზავნილია. ამ გზავნილის მიღმა კი ახალგაზრდა გლობალური ლიდერი ქალები დგანან. საოკუპაციო ზოლთან მავთუხლათების ფონზე მდგომი ქალების ხმა Forbes Women-მა ჩვენამდე მოიტანა. მოგესალმებით, მე ანუკა ჯოხაძე ვარ, ვცლად კი Forbes Women-ის მაისის ნომერში წაიკითხავთ. ახალგაზრდა გლობალური ლიდერი ქალები ოკუპაციის წინააღმდეგ, ასეთია Forbes Women-ის მაისის ნომრის მთავარი ყდა, რომელიც ჩვენთვის ნაცნობ და უცნობ სახეებს აერთიანებს, მათ კი ყველა უნდა იცნობდეს. ვერა ქობალია პირველი ახალგაზრდა გლობალური ლიდერი საქართველოდან, თავის გლობალურ საქმიანობაზე Forbes Women-თან საუბრობს. მოგეყობით ნინო ზამბახიძეზე, ქალზე, რომელმაც ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტთან, დონალდ ტრამპთან თეთრ სახლში ღიად ისაუბრა და რომელიც ჩვენს ქვეყანაში ახალგაზრდა გლობალური ლიდერების 4-დღიანი ვიზიტის ერთ-ერთი მთავარი მასპინძელი იყო. თავის გამოცდილებაზე გვიყვება ქეთი ბოჭორიშვილიც, რომელიც ახალგაზრდა გლობალური ლიდერების პლატფორმას წელს შეუერთდა. გაგაცნობთ ახალგაზრდა გლობალურ ლიდერებს, რომლებიც მსოფლიომ უკვე გაიცნო. ახლა ჯერ იქ თქვენზეა. დიპლომატიის და რისკის ენაზე უშენ კაპიტალის გენერალური დირექტორი თამარ ახალაძე საუბრობს, ხოლო ქვეყანაში ტურიზმის განვითარების პერსპექტივებზე და გამოწვევებზე ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი მარიამ ქრუიშვილი გვიყვება. გზა ევროპისკენ, ინტერვიუ სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარების ევროპის სამეზობლო პროგრამის ENPARD საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელმძღვანელთან თამარ ხუნწარიასთან სოფო კარგარეთელი გაგაცნობთ. ეს მხოლოდ ნაწილია იმ ქალების ისტორიებისა, რომელიც Forbes Women-მა ერთი საერთო გზავნილით გააერთიანა. ეს მესიჯი კი მთლიანად ჩვენი ქვეყნის გამოძახილია. გესმოდეთ ჩვენი ხმა და გახსოვდეთ, რომ საქართველოს 20% ოკუპირებულია რუსეთის მიერ. ამ თემაზე კი მხოლოდ საუბარი უბრალოდ შეუძლებელია. ის ჩვენგან ბევრად უფრო მეც მოითხოვს. ეს ჟურნალი აუცილებლად უნდა წაიკითხოთ. 2000 წლიდან დღემდე კი საქართველოში გამოგზავნილი ფულადრი ტრანსფერების ჯამური რაოდენობა დაახლოებით 16 მილიარდი დოლარია. მხოლოდ 2018 წლის მონაცემებით ფულადი გზავნილების მოცულობა დაახლოებით 1,6 მილიარდი დოლარი შეადგინა, რაც საქართველოში მთლიანი შიდა პროდუქტის 9%-ს უტოლდება. ამ თანხის უდიდესი ნაწილი ქართველ შრომით მიგრანტებს ეკუთვნით. როგორია საქართველოდან წასული შრომით მიგრანტების ოფიციალური ან და არაოფიციალური სტატისტიკა. ესეც Forbes Women-ის მასალაზე დაყრდნობით უნდა შემოგთავაზოთ. მარიამ ადამია და ლევან თაღიაშვილი გვერდებიან საქმიანი დილის ეთერში, რომლებიც სწორედ ამ მონაცემებს წარმოგვიდგენენ. დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, ანა. ბოლო 10 წლეულების მანძილზე საქართველოში არსებული ეკონომიკური ვითარება უმუშევრობა, უპერსპექტივობა, ალბათ ის უმთავრესი მიზეზები არის, გამოც ჩვენი თანამოქალაქეები საქართველოს ტოვებენ. ბოლო 10 წლეულებში უკეთესი ბედის საძიებლად და აქ დარჩენილი ოჯახების დასახმარებლად საქართველოდან სხვადასხვა არაოფიციალური მონაცემებით 1,600,000 მოქალაქე წავიდა. საქართველოდან წასული შრომითი მიგრანტების უმრავლესობა 57% კი, ანუ 900,000 ქალია.
შრომითი მიგრაცია საქართველოსთვის შედარებით ახალი მოვლენაა. პირველი შრომითი მიგრანტები დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან მალევე გამოჩნდნენ. გასული საუკუნის 90-იან წლებში ჩვენს ქვეყანაში განვითარებულმა მოვლენებმა საქართველოს მსოფლიოს ერთ-ერთ უღარიბეს სახელმწიფოდ აქცია. დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან მალევე ქვეყანა სამოქალაქო დაპირისპირებამ და სამხედრო კონფლიქტებმა მოიცვა. შედეგად 1994 წელს მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე $519 ადგენდა. ეს მაჩვენებელი კი უფრო დაბალია ვიდრე დღევანდელი უგანდისა და ეთიოპიის. საქართველოში შექმნილმა გაუსაზლისმა პოლიტიკურმა და სოციალურმა ვითარებამ საქართველოს 10,000-ობით მოქალაქეს უბიძგა მიეტოვებინა სამშობლო. მიეტოვებინა, რადგან გახსნილი საზღვრები ამ ადამიანებისთვის გადარჩენის ერთ-ერთი თუ არა ერთადერთი შანსი იყო. ამ დროისათვის კი არ არსებობს ზუსტი სტატისტიკა თუ რამდენმა მოქალაქემ დატოვა შიმშილის პირას მისული ქვეყანა 90-იან წლებში. ამ რთულ პერიოდში საქართველოდან გამგზავრების გადაწყვეტილება პირველებმა ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლებმა მიიღეს, თუმცა მალევე მათ ეთნიკური ქართველებიც შეუერთდნენ. უკვე დამოუკიდებელი საქართველოს მოქალაქეები სამშობლოდან შიმშილის, სიღარიბის, უშუქობის, უპერსპექტივობისა და ტოტალური კორუფციის გამო გარბოდნენ. საქართველოდან წასულ პირველ მიგრანტებში კაცები ჭარბობდნენ, სხვადასხვა კულტურული თუ ეკონომიკური ფაქტორების გათვალისწინებით, ქართველი კაცების უკიდურესად მცირე ნაწილი იქცა შრომით მიგრანტად. ქართველი კაცების ბედის საძიებლად უმეტესად ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებში მიდიოდნენ, განსაკუთრებით რუსეთსა და უკრაინაში. ევროკავშირის მიერ მხარდაჭერილი ამ თემაზე ჩატარებული ერთ-ერთი ბოლო მასშტაბური კვლევის თანახმად, დღესაც ვითარება 90-იანი წლების მსგავსია. კვლევის შედეგებით რუსეთში სამუშაო წასვლის სურვილს გამოკითხულ კაცთა 19% გამოთქვამს, კაცების 15%-ს კი უკრაინაში წასვლა სურს. იმ ვითარებაში, როდესაც რუსეთთან დიპლომატიური ურთიერთობები არ გვაქვს და მას ჩვენი ტერიტორიების 20% აქვს ოკუპირებული, უფრო ნათელი ხდება თუ როგორ უჭირს მოსახლეობას და რა პირობებზე უწევს წასვლა. ამავდროულად კაცებთან შედარებით ქალთა გაცილებით მეტი რაოდენობა გამოთქვამს მზადყოფნას წავიდეს სამუშაოდ თურქეთში, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საბერძნეთში. ქართველი ქალების მზარდ და უფრო წარმატებულ მიგრაციას საზღვარგარეთ სხვადასხვა კულტურული, ეკონომიკური და სოციალური მიზეზები გააჩნია. ქართველი ქალების ძირითადი დასაქმების ადგილად 90-იანი წლებიდანვე ევროკავშირის სახელმწიფოები იქცა. ევროკავშირის ბაზარზე გაცილებით უფრო დიდი მოთხოვნა იმ მომსახურებაზე, რის მიწოდებაც ქართველ ქალებს შეუძლიათ. ერთი სიტყვით, ქართველი ქალების შრომა ქართველ კაცებთან შედარებით გაცილებით დიდი მოთხოვნით სარგებლობს მსოფლიოს შრომით ბაზარზე. ქართველი ქალები გაცილებით უფრო შრომისუნარიანები და კონკურენტები არიან, ანუ ასე გამოდის. საქმე იმაშია, რომ საქართველოს მსგავსი კულტურის ქვეყანაში ოჯახის მთავარი ფინანსური წყარო ძირითადად კაცი იყო, თუმცა გაუსაზლისმა პერიოდმა ქართველი ქალები იძულებული გახადა ახალი ფუნქცია შეეთავსებინათ, რათა უბრალოდ ფიზიკურად გადარჩენილიყვნენ. რაც შეეხება ქართველი ქალების ძირითად პროფესიას ემიგრაციაში, შრომითი მიგრანტები საზღვარგარეთის შრომით ბაზარზე ძირითადად დამხმარე პერსონალის, მომლველის, ძიძის და მზარეულის როლში გვევლინებიან. ხოლო როცა საქართველოს შიმშილის პირას მივიდა სრულყოფილ პიროვნულ განვითარებასა და თავისუფალ არჩევანს მოკლებული ჭრდილში და სამზარეულოში მყოფი ქართველი ქალების მნიშვნელობა მთელმა ქვეყანამ სწორედ მაშინ დაინახა. გაუსაძლისი სიღატაკის პირას მყოფი ქართველი ოჯახების გადარჩენის მისია საკუთარ თავზე უმთავრესად ქალებმა იკისრეს. ქართველი ქალების მნიშვნელოვანი ნაწილი საზღვარგარეთ არალეგალურად იმყოფება, ხშირია შემთხვევები, როდესაც საკუთარ ოჯახს წლების განმავლობაში ვერ ნახულობენ. დღეს უკვე ამ ქალების რუტინა უცხო მიწაზე, უცხო ოჯახის მოვლაა, თუმცა ამ ქმედებასაც საფუძვლად საკუთარ ოჯახზე ზრუნვის მოტივი უდევს. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ქართველი ემიგრანტი ქალების მიერ გამოგზავნილი ყოველი ევროსა და დოლარის უკან მათი გაყიდული ზრუნვა დგას. გარდა ეკონომიკური სიდუხჭირისა, ქართველი ქალების სამშობლოდან წასვლის კიდევ რამდენიმე მიზეზზე შეიძლება ვისაუბროთ, მათ შორის ოჯახურ ძალადობაზე, შევიწროებასა თუ თავისუფლების შეზღუდვაზე და ასე შემდეგ. თუმცა აქვე აღნიშნავ, რომ თაობათა ცვლის პერიოდში სიტუაცია ბევრად გაუმჯობესებულია და ფაქტია, რომ სახარბელო სიტუაცია არ გვაქვს, თუმცა ვითარება უკეთესობისკენ მიდის. მადლობა ლევან, მადლობა მარიამ, საინტერესო მიმოხილვისათვის, სხვა დანარჩენისათვის, როგორც გითხარით, აუცილებლად ჟურნალს უნდა გაეცნოთ. ჩვენ კი ახლა ბიზნესი ახლებების დრო გვაქვს საქმიანი დილის ეთერში. მცხეთის პოლიციის სამმართველოში ყაზბეგში ვერტფრენის ჩამოვარდნის საქმეზე ყაზბეგი რომსის 6 თანამშრომელი გამოიკითხა. ეროვნული ბანკის შემდეგ პარლამენტ შესაბამის ანგარიშს აუდიტის სამსახური წარუდგენს, მათ 25 ფინანსური და 53 შესაბამისობის აუდიტი ჩაატარეს და ანგარიშის მიხედვით გამოვლენილი დარღვევების ჯარმურმა მოცულობამ 66 მილიონი ლარი შეადგინა. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ბიუჯეტის 2019 წლის 3 თვის მონიტორის მონაცემების თანახმად კი პრემიებზე 1,200,000 ლარია დახარჯული, რაც 47%-ით მეტია 2018 წლის 3 თვესთან შედარებით.
სახელმწიფო ქონების პრივატიზება საბაზრო ღირებულებაზე დაბალ ფასად, საიჯარო ქირის გარეშე სახელმწიფო ქონების სარგებლობაში გადაცემა, შესრულებულ სამუშაოებზე საბაზრო ღირებულებაზე მეტი ოდენობით თანხის ანაზღაურება, მომწოდებლებისათვის საჯარიმო სანქციის ამ პირგასამტეხლოს დაუკისრებლობა, მომწოდებლის მიერ შეუსრულებელი ან ნაწილობრივ დასრულებული სამუშაო. ეს იმ დარღვევების მხოლოდ ნაწილია, რომელიც სახელმწიფო აუდიტმა საჯარო უწყებებში აღმოაჩინა. აუდიტის სამსახურმა 25 ფინანსური და 53 შესაბამისობის აუდიტი ჩაატარა და ანგარიშის მიხედვით გამოვლენილი დარღვევების ჯამური მოცულობა 66 მილიონი ლარია. საქართველოში კი ადმინისტრაციული ხარჯები გაიზარდა. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ბიუჯეტის 2019 წლის 3 თვის მონიტორის მონაცემებს თუ ჩავხედავთ, აღმოვაჩენთ, რომ პრემიებზე 1.200.000 ლარი დაიხარჯა და ეს არის 47%-ით მეტი, ვიდრე გასული წლის იმავე პერიოდში. გაზრდილია ჯამური შრომის ანაზღაურებაც 335.200.000 ლარიდან 365.800.000 ლარამდე. მონიტორინგის მიხედვით თანამდებობრივი სარგოს ხარჯი 256.600.000 ლარია 2018 წლის ანალოგიურ პერიოდში კი ეს 228.800.000 ლარს შეადგენდა. ამავდროულად 44.400.000 ლარიდან 49.300.000 ლარამდეა გაზრდილი შტატგარეშეთა შრომის ანაზღაურების ხარჯი. საჯარო სამსახურში დასაქმებულებმა დანამატების სახით ბიუჯეტიდან 48.5 მილიონი ლარი მიიღეს, ეს კი 2018 წლის 3 თვეში 44.300.000 ლარი იყო. ბიუჯეტს უფრო მეტი უჯდება სახელმწიფო ჩინოვნიკების მივრინებებით, თუ ეს მაჩვენებელი 2018 წლის 3 თვეში იყო 16.700.000, წელს 18.300.000 ლარს მიაღწია ამ ხარჯმა. საქართველოს სახელმწიფო საპენსიო სააგენტოში ამ დროისთვის 203 მილიონი ლარია მობილიზებული. კანონის მიხედვით ამ თანხის სამართავად საპენსიო სააგენტოს სპეციალური საინვესტიციო საბჭო სჭირდება, რომელმაც ინვესტირების სტრატეგია უნდა მოამზადოს. ამ საბჭოს წევრებად სპეციალურად შერჩეული კომისიიდან 5 კანდიდატია წარდგენილი, რომელთაც კენჭი საქართველოს პარლამენტმა უნდა უყაროს და შესაბამისმა კომისიამ საინვესტიციო საბჭოში შესვლისათვის შემდეგი კანდიდატურები წარმოადგინა. ეს არის დავით ციკლაური 3 წლით, ჟან ფრედერიკ პოლსენი ასევე 3 წლის ვადით, ოლივიე რუსო 5 წლის ვადით, ტიმო ვირერ კენტა 5 წლის ვადით, მაიკლ რიდლი 5 წლის ვადით, ასევე წარმოშობით ერთადერთი ქართველი კანდიდატი დავით ციკლაური 2019 წლის აპრილის ჩათვლით საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილის პოზიციაზე მუშაობდა. გუშინ უსმენდნენ ამ კანდიდატებს საქართველოს პარლამენტში და მათ ნაწილთან გასაუბრება Skype-ის დახმარებით მოხერხდა. ფაოსტურსათის ფასების ინდექსი, რომელიც საომხმარებლო კალათის 5 ძირითადი პროდუქტისაგან შედგება, საერთაშორისო ფასების ცვლილებას ასახავს. მაისში ყველის და სიმინდის ფასების ცვლილების ხარჯზე გაიზარდა და 172.4 ერთეული ქულა შეადგინა, რითაც ამ წლის ყველაზე მაღალ ნიშნულს მიაღწია. აპრილის თვესთან შედარებით, მაისში ფასების ინდექსი 1.2%-ით არის მომატებული, თუმცა ეს მაჩვენებელი წინა წლის ამავე პერიოდის ნიშნულთან შედარებით არის თითქმის 2%-ით ნაკლები. 1.9%-ით. გაეროს სურსათის და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის ინფორმაციით, ბოლო 5 წლის განმავლობაში ყველაზე მაღალ ნიშნულს მიაღწია FAO-ს რძისა და რძის პროდუქტების ფასებმა, რომელიც აპრილის თვესთან შედარებით 5%-იან მატებას აჩვენებს. ჯავახეთში ნინოწმინდის მუნიციპალიტეტში ფარავნის ტბასთან და წმინდა ნინოს მონასტერთან ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწყობა და იგეგმა უკვე დასრულებულია საპროექტო სამუშაოები და მუნიციპალური განვითარების ფონდმა სამშენებლო ტენდერი გამოაცხადა. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება კი 3.50.000 ლარია. დღეს როცა მომხმარებელი უფრო მობილურია და სხვადასხვა პროცესებში დროის დაკარგვა არ სურს, მომენტალური დიდ მნიშვნელობას იძენს. Space მომხმარებლებს მომენტალური სერვისის მიღების საშუალებას აძლევს. ციფრული ბანკის უპირატესობაზე TBC ბანკის გენერალურმა დირექტორის მოადგილემ ნიკა ქურდიანმა ლონდონში ინვესტორებთან ისაუბრა. Space 8 თვის თავზე 397.000 ჩამოტვირთვით, 115.000 რეგისტრირებული მომხმარებლით, მათ შორის 15.000 აქტიური მომხმარებლით და 64.000 გამოშვებული ბარათით არის წარმოდგენილი ბაზარზე.
ბათუმში ხახულისა და გაგარინის ქუჩების კვეთაზე თეგიტა მოტორსის ახალი რეგიონალური ავტოსერვისის ცენტრი გაიხსნა, ფილიალის სრული ფართობი კი 10641 კვადრატული მეტრია. ის აღჭურვილი არის უახლესი ავტოსერვისის მანქანადანადგარებით და მოემსახურება როგორც მსუბუქ და სატვირთო ავტომობილებს, ასევე სპეცტექნიკას. სერვის ცენტრში განთავსებული არის მომსახურების 45 ადგილი ჯამში, რაც იძლევა საშუალებას ერთდროულად 36 მსუბუქ და 9 სატვირთო ავტომობილს მოემსახურონ. სერვის ცენტრში 100 ადგილობრივია დასაქმებული. კომპანია კულამ ახალციხეში ბიოწვენების საწარმოს მშენებლობა დაასრულა. BMG-სთან კომპანიის გენერალური დირექტორი ვანო გოგლიძე ამბობს, რომ ქარხნის მშენებლობაზე 3 მილიონი ლარის ინვესტიცია განხორციელდა. მეწარმე აღნიშნავს, რომ პროდუქცია ძირითადად საექსპორტოდ იქნება გათვლილი. ბიოწვენების საწარმო, რომლის ექსპლუატაციაში გაშვება სექტემბერში გეგმება სეზონზე დაახლოებით 500 ტონა ნედლეულს გადაამუშავებს. Coca-Cola-ს ახალი ქარხანა დეკემბერში გაიხსნება. თემურ ჭყონიას ინფორმაციით, საწარმო თანამედროვე დანადგარებით და მოდელით უნიკალური იქნება და მისი მასშტაბებიდან გამომდინარე კომპანიას დამატებითი თანამშრომლებიც სჭირდება. Coca-Cola Bottlers Georgia-მ ქარხნის მშენებლობა მუხრანის ველზე 2018 წლის შემოდგომაზე დაიწყო. საწარმოს საერთო ფართობი კი 18000 კვადრატული მეტრია, სადაც სხვა ნაგებობებთან ერთად კომპანიის ახალი სათაო ოფისიც განთავსდება. ბიზნესმენი აცხადებს, რომ ქარხნის მშენებლობაზე უკვე $22 მილიონ მეტია დახარჯული და ეს თანხა მზარდია. მისივე ინფორმაციით კომპანიას ახალი თანამშრომლების სჭირდება და შესაბამის კადრებს ეძებს. ჭყონია ამბობს, რომ ახალ თანამშრომლებს ეძებენ მარკეტინგში და ასევე სჭირდებათ გოგონები, რომლებმაც მანქანის ტარება იციან და ქსელში მუშაობას შეძლებენ. ბიჭების იმედი აღარ მაქვს, ამბობს ჭყონია, სხვათაშორის ეს მისი სიტყვები არ დავიმატებია მე. როგორც Coca-Cola Bottlers Georgia-ს დამფუძნებელი აღნიშნავს, საწარმოში ვიზიტორთა ოთახებიც უნდა მოეწყო, სადაც როგორც კომპანიის ისტორიის, ისე წარმოების გაცნობასაც შეძლებენ. თანამედროვე სამყაროში არიან ადამიანები, მილიონერები, რომლებსაც იმდენი ფული აქვთ, რომ უბრალოდ არ იციან როგორ დახარჯონ. ეს კითხვა ცოტა გასაკვირია. ასეთ სამყაროში მთლიანი მოსახლეობის 1% ცხოვრობს და ისინი ფლობენ რეკორდული რაოდენობის ქონებას. მათი უმეტესობა კი ამერიკიდან არის. საინტერესოა, სად მიდის ამდენი ფული და რაოდენობის ქონებაზეა საუბარი. უმცირესობაში მყოფ 1%-ს გავპიროვნებულად და მათ შემოსავლებს მარიამ ადამია გაგვაცნობს. დღეს დედამიწაზე არსებობს მთლიანი მოსახლეობის 1%, რომელსაც იმდენი ფული აქვს, რომ არ იცის სად წაიღოს. მათი რეკორდული რაოდენობის თანხა უფრო ზუსტად კი 3 მილიარდ 900 მილიონი დოლარი უბრალოდ უფუნქციოა. ანუ იმ დროს, როდესაც შემოსავლები სამყაროში არათანაბრად არის გადანაწილებული და როცა სიღარიბის მაჩვენებლები ზღვარს ცდება, პარალელურად არიან ადამიანები, რომლებიც უზარმაზარ ქონებას ფლობენ, თუმცა ვერ ხარჯავენ. სტატისტიკის თანახმად, გასულ წელს ამერიკულმა კომპანიებმა რეკორდული მოგება ნახეს და 2 ტრილიონი 300 მილიარდი დოლარი გამოიმუშავეს. ქვეყნის სიმდიდრე კი ამ დროს 6 ტრილიონით გაიზარდა და 98,2 ტრილიონს გაუტოლდა, რომლის 40% იმ ადამიანებზე მოდის, რომელთა ქონება $100,000-ზე მეტია. ამიტომაც მსოფლიოს ყველაზე მდიდარი ადამიანების უმეტესობა ამერიკელია. საინტერესოა, სად მიდის ამდენი ფული. საერთაშორისო სავალუტო ფონდის მონაცემებით, უმსხვილესი კორპორაციებისა და კომპანიების მფლობელები და დირექტორები მთელი მსოფლიოდან გამომუშავებული თანხის ბიზნესში ჩაბრუნების ნაცვლად აქციებს ყიდულობენ. მათ შეუძლიათ გადაუხადონ დასაქმებულებს მეტი ხელფასი, თუმცა არჩევანი საბოლოოდ საფონდო ბირჟაზე კეთდება. შედეგად 2018 წლის შენაძენთა უმეტესობა რეკორდული იყო და ტრილიონს გადააჭარბა. მიმდინარე წელს კი ბიზნესმენები ამ რეკორდის მოხსნას გეგმავენ, თუმცა მათ შემოსავლებს ეს მაინც არ დააზარალებთ, რადგან სულ მცირე 3 მილიარდი დოლარი მაინც რეზერვებში აქვთ. საგულისხმოა ის ფაქტიც, რომ ადამიანებმა 10-ციფრიანი ქონება ძირითადად ფინანსური კრიზისის შედეგად დააგროვეს და ეს იყო მკვეთრი ნახტომი, რადგან 15 მილიარდიდან პირდაპირ 100 მილიარდამდე ავიდნენ. შედეგად კი დედამიწაზე გვყავს ადამიანების 1%, რომლებსაც იმაზე მეტი ფული აქვთ, ვიდრე მათი დახარჯვა უწევთ. თუ კი აღნიშნულ 1%-ს გავაპიროვნებთ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ მსოფლიოს ყველაზე მდიდარი ადამიანი ჯეფ ბეზოსია. ამაზონის დამფუძნებლის ქონება Forbes-მა 131 მილიარდ დოლარად შეაფასა. სიაშია Microsoft-ის დამფუძნებელი Bill Gates-ის 96.5 მილიარდით. Warren Buffett-ის ქონება 92.5 მილიარდს უტოლდება, ყველაზე მდიდრების ხუთეულში კი ბერნარ არნო და კარლოს სლიმ ელუდს სახელდება 95 და 64 მილიარდი დოლარის ქონებით.
ახლა გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ მოწოდებული ინფორმაციას უნდა გავეცნოთ. ამედის პროგნოზი კი ასეთი არის, ამედი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი შედარებით გრილი და სამხრეთიდან გადმონაცვლებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. საქართველოში მოსალოდნელი არის დროგამოშვებით ღობლიანობის მომატება, ზოგან ხანმოკლე წვიმა და ელჭექი აღმოსავლეთ საქართველოში შესაძლოა იყოს სეტყვა, იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და ზოგან ძლიერადაც. სოხუმში მაგალითად უნალექოთ ჩაივლის დღე და დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 33 გრადუსი იქნება, ბათუმში 30 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ისევე როგორც ქობულეთში, ქუთაისში კი 36 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ზუგდიდში უმეტესად უნალექო დღე არის ნავარაუდები და 38 გრადუსი იქნება, ანაკლიაში 36, ოზურგეთში 37 და ონში ხანმოკლე წვიმის ფონზე 35 გრადუსი დაფიქსირდება. გორში 33 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ცხინვალში 32 გრადუსი იქნება, მარნეულში 34 და რუსთავში ასევე 34 გრადუსი, სხვათა შორის ორივეგან შესაძლოა იყოს მცირე წვიმა. ახალციხეში ასევე დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმას ვარაუდობენ და მაქსიმალური ტემპერატურა 32 გრადუსი იქნება, ბორჯომში დღის მეორე ნახევრიდან წვიმის და ელჭექის ფონზე 31 გრადუსს მაინც მიაღწევს ტემპერატურა და ბაკურიანში 27 გრადუსია ნავარაუდები. ახალქალაქში 28 გრადუსი დაფიქსირდება, აქაც წვიმა არის მოსალოდნელი დღის მეორე ნახევარში, სტეფანწმინდაში მაქსიმუმ 22 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში, თელავს რაც შეეხება ხანმოკლე წვიმის და ელჭექის ფონზე დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 31 გრადუსი. თბილისში დროგამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, დედაქალაქში ხანმოკლე წვიმა, ელჭექით ნავარაუდები, იქროლებს სამხრეთ-აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და მაქსიმუმ 33 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. არ ვიცი როგორი ამინდი იქნება ამერიკაში, მაგრამ განწყობა რომ მშვენიერი აქვს ნილონ გურაშვილს, ეს ფაქტია. გუშინდელი ჰოლივუდური შთაბეჭდილებების მიუხედავად გადაწყვიტა პირობა არ დაერღვია და საქმიანი დილის მაყურებელი დილიდან კარგად ნაცნობი მულტიპლიკაციების თუ ფილმების შემქმნელი, ერთ-ერთი უძველესი და კარგად ნაცნობი ვორნერ ბრაზერსის პავილიონის დათვალიერებით საქმიანი დილის მაყურებლისათვის წარმოდგენილი ყოფილიყო და ახლა ნინი გვაჩვენებს რა ხდება გადასაღებ მოედნებზე. დილა მშვიდობის, ანა, მივესალმებით საქმიანი დილის მაყურებელს და როგორც დაგკვირდით, პატარა ექსკურსიას ჩაგეყარეთ Warner Brothers სტუდიოში. მე ამისთვის ძალიან ცოტა დრო მაქვს, გამომდინარე იქიდან, რომ აქ მიმდინარეობს ფილმის გადაღება, ცხადი არ გვეუბნებიან რა ფილმი არის, მაგრამ ვიცი ის, რომ ჯეისონ სტეთემს იღებენ ამ წუთებში და ის სადღაც აქ არის ჯეისონი, მაგრამ სამწუხაროდ არ მაქვს მისი ნახვის საშუალება, რადგან დაცვა არის ძალიან ისე მკაცრად მობილიზებული. მოკლედ Warner Brothers სტუდიო 1923 წლიდან არის ჰოლივუდში, ასევე 1923 წლიდან არის Disney სტუდიაც და ყველაზე ძველი არის Universal Pictures-ი, ის არის 1912 წლიდან ჰოლივუდში. ძალიან დიდ ტერიტორიაზე არის Warner Brothers სტუდიო, აქ არის 50-ზე მეტი სტეიჯი და ამაზე დიდი არის როგორც ვიცი Universal Pictures-ი. მოკლედ Warner Brothers აი ამ პავილიონებში ძალიან ბევრი ქალაქი არის მოწყობილი რეალურად. ანუ აქ არის ნიუ-იორკი, გერმანიის სხვადასხვა ხალხიან ფილმისთვის ნიუ-იორკში რა ქალაქი სჭირდება, ძალიან მარტივად შეუძლიათ ის ქალაქი აწყონ და გადაიღონ აქ ფილმის სიუჟეტი. ანუ ამას რადგან დაუბრუნდით, ჩვენ გონია რომ პირობითად ჯესიკა პარკერი ნიუ-იორკში, იგივე კეით ბლანშეტი ნიუ-იორკის ქუჩებში დადის, ამ დროს არა, ის ლოს-ანჯელესში Warner Brothers სტუდიოს პავილიონში. აი მაგალითად ნიკოლას კოლაცენოს შენობაც ეს არის შენობა, ეს არის ბუტაფორია, შეიძლება ითქვას და ამ შენობაზე ძალიან მარტივადაა შესაძლებელი, რომ პროდიუსერებმა და რეჟისორებმა ეს შენობა გადააკეთონ როგორც კაზინო, ოპერა, თეატრი, ნებისმიერი ლავირების საშუალებას იძლევა. ესე არის ყველა შენობა აბსოლუტურად. ყველა ფილმზე შეუძლიათ სხვადასხვა დეკორაციები დააკეთონ იმ მომენტში ფილმი რა სიუჟეტს და რა კადრს მოითხოვს. აი ასეთი ეს არის Warner Brothers სტუდიო, ეს არის ბრენბურგი, ეს უკვე ქალაქი, სადაც ყველა სტუდიოს აერთიანებს ეს ქალაქი. ამ ქალაქში არის Universal Pictures-ის, Disney-იც, Warner Brothers-იც თავისთავად და უკვე ყველა ის სტუდია, რომელიც მსოფლიო მასშტაბით კინოს აკეთებს.
აი ასეთი არის მოკლედ Warner Brothers სტუდიო ჰოლივუდში და მე შევეცდები კიდევ ერთი ჩარტვა გავაკეთო სანამ ლოს-ანჯელესში ვიმყოფებით და კიდევ უფრო მეტი ინფორმაცია მოგაწოდოთ რა ხდება ჰოლივუდში, რა ხდება ლოს-ანჯელესში, მაშინ როცა ჩვენ ამ ყველაფერს კინოში ვუყურებთ და ამ დროს კადრის მიღმა თურმე როგორ იღებენ და როგორ მუშაობენ ეს ადამიანები. მე მგონი რომ ნინი დაბრუნდეს BMG-ში და არანაკლებს დავახოდრებთ აქ, მაგრამ ნახოთ თუ ახლოს პერიოდში კიდევ გვექნება საინტერესო ამბები, ვიდრე ის ჩვენ თბილისში დაგვიბრუნდება და BMG-ის მაყურებლისთვის საინტერესო ამბებს მოამზადებს. თუმცა არც ამერიკიდან გვაკლებს და არც მოგვაკლებს მომავალში. ნახოთ წინ სარეკლამო პაუზა გოლდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. ასოციაცია სამხარეო განვითარება მომავალი საქართველოსთვის USAID-ის ზრდა პროექტის ფარგლებში რეგიონულ ახალგაზრდულ სამეწარმეო პროექტში მონაწილეობის მისაღებად რეგისტრაციას იწყებს. ახალგაზრდული სამეწარმეო პროექტი 18-29 წლის ასაკის და ჯამში 9 მუნიციპალიტეტიდან სულ მცირე 500 ახალგაზრდის სამეწარმეო ტრენინგში ჩართვას გულისხმობს. რამდენიმე ეტაპად დაყოფილი ტრენინგის და პროექტის მიზნებზე, შესაძლებლობებზე სტუმრებთან ერთად უნდა ვისაუბროთ. სტუდიაში შემოგვიერთდნენ ვანო გრიგოლაშვილი, ასოციაცია სამხარეო განვითარება მომავალი საქართველოსთვის თავმჯდომარე და რევაზ ჯავალიძე, ასოციაცია სამხარეო განვითარება მომავალი საქართველოსთვის ახალგაზრდული მიმართულების ხელმძღვანელი. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მიღება გამოცხადებულია, 9 რეგიონი უნდა მოიცვას და 500-მდე ახალგაზრდა უნდა იყოს შერჩეული. რამდენიმე ეტაპად იქნება ეს პროექტი განხორციელებული. მოდით მოვუყვეთ პროექტის მიზნებზე და ამ ეტაპებზე ვის შეუძლია მოხდეს, რა პროექტები უნდა წარმოადგინოთ, რა ტიპის აქტივობები იქნება და შედეგი რა გინდათ რომ მიიღოთ. დავიწყოთ ჯერ გამოცხადებული კონკურსით, ვის შეუძლია მასში მონაწილეობა გისმენთ. თქვენს ნებართვის დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისათვის. პროექტის ერთ-ერთი მთავარი მიზანი არის ნიჭიერი და მონდომებული ახალგაზრდების იდენტიფიცირება და პოვნა რეგიონებში, ვისაც სურვილი აქვს საკუთარი ცხოვრება შეცვალოს მეწარმეობის გზით. და ეს ტრენინგ პროგრამაც ამაზე არის ფოკუსირებული. ჩვენ ვეძებთ ახალგაზრდებს, რა თქმა უნდა, ვისაც ზოგადად ინტერესი აქვს მეწარმეობასთან დაკავშირებით, მაგრამ შესაძლოა უკვე აქვთ გარკვეული იდეა. ჩვენი ტრენინგები, რომელიც როგორც თქვენ წარნეთ ორ ეტაპად ჩატარდება, პირველი მოიცავს ადგილებზე ახალგაზრდებისათვის სატრენინგო ინფორმაციის მიწოდებას, ტრენინგების ჩატარებას იმ კუთხით, რომ მათ ექნებათ შესაძლებლობა საკუთარი იდეების გენერება სწორად მოახდინონ, იმუშავებენ ჩვენს გადამზადებულ ტრენერებთან, მოამზადებენ საპროექტო იდეებს, ტრენინგების დასრულების ამ პირველი ეტაპის შემდეგ მათ ექნებათ შესაძლებლობა მოამზადონ საპროექტო იდეები, რომელსაც ჩვენ შევაფასებთ. საუკეთესო 15 პროექტის ავტორს შემდეგ უკვე ჩამოვიყვანთ ინტენსიურ სამეწარმეო ბანაკში და მოლოდინი გვაქვს, რომ საპროექტო იდეები ამ ბანაკის პერიოდში გადაექცევა უკვე ბიზნეს პროექტებად, რომელთაც ექნებათ შესაძლებლობა დაფინანსების და ჩვენი პროექტის ფარგლებში ასევე გათვალისწინებული არის 3 საგრანტო თანხის გამოყოფა. 10,000-იანი, 8,000-იანი, 8,000-იანი, 6,000 ლარის ოდენობით, რომელიც სამ საუკეთესო პროექტის ავტორს გადაეცემა. ეს პროექტი არ არის ერთჯერადი, ეხლა ტარდება ზაფხულში, თქვენ ბრძანეთ უკვე რომ გამოცხადებული არის რეგისტრაცია, რომელიც სრულდება 17 ივნისს და მოუწოდებ ჩვენს ახალგაზრდებს, რომ აქტიურად ჩაებან იმ 9 მუნიციპალიტეტში და დარეგისტრირდნენ, მაგრამ ასევე გეგმავთ ანალოგიურად წლევანდელი წლის შემოდგომაზე ოქტომბერ-ნოემბრის თვეში და მომავალ წლის გაზაფხულზეც მსგავსი ტიპის სატრენინგო სერვისის შეთავაზება ჩვენი ახალგაზრდებისათვის. რა ტიპის პროექტებით
უნდა იყვნენ ახალგაზრდები, წარმოდგენები, რეგისტრაციის გასაგები არის, რომ ისინი ტრენინგებისას უფრო მეც ისწავლიან და თავიანთ თქვათ იდეებს განავითარებენ, მაგრამ საწყის ეტაპზე რომ არ შეექმნათ რაღაც შიშის მომენტი სარეგისტრაციოდ, რა იდეები უნდა გქონდეთ, რა მიმართულებებზე უნდა იყვნენ ორიენტირებულები, იმისათვის რომ რეგისტრაცია გაიარონ. ასე კი ვახსენე უკვე შეზღუდვა საიდანაც არის 18-დან 29 წლამდე ახალგაზრდებს აქვთ შესაძლებლობა რომ ამ ტრენინგებში მიიღონ მონაწილეობა. კიდევ რა უნდა გქონდეთ მათ იმისათვის რომ მიიღონ მონაწილეობა ამ ტრენინგებში? ყოველთვის დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ახალგაზრდებს ჰქონდეთ ისეთი იდეა, რომელიც პოებს გაგრძელებას, ეკონომიკურად გამართლებული იქნება და ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეხა სოფლად ძირითადად სოფლის მეურნეობა არის წამყვანი დარგი, მაგრამ აქაც შეზღუდვა არ არის ისეთი. ჩვენთვის ისევ და ისევ მნიშვნელოვანია, რომ რეგიონებში ესე ვთქვათ გამოცოცხლდეს ეკონომიკური ცხოვრება, მნიშვნელოვანია, რომ მათი ჩართულობა იყოს აქტიური და რაც მთავარია, მიიღონ ის უნარჩვევები, რომელიც ესე ვთქვათ ბიზნესებს პროექტები უნდა იყოს რეგიონებზე ორიენტირებული, თუ ამ ადამიანებს შეიძლება გქონდეთ რაღაცა სხვა მიმართულებითაც იდეები. რა თქმა უნდა, შეიძლება იყოს, როგორც აქ რესურსიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, რეალისტური, ესე ვთქვათ, მიდგომა უნდა იყოს გამოვლენილი. ჩვენ დავუმატებთ თუ შეიძლება ახალგაზრდებს ადგილობრივად ვეპატიჟებით ტრენინგებზე და ასეთი პირობა არის, რომ ისინი არა მხოლოდ დარეგისტრირდნენ იმ რეგიონებში და მუნიციპალიტეტებში უпростоრად, სადაც ისინი ცხოვრობენ, ასევე სხვებსაც აქვს შესაძლებლობა დარეგისტრირონ, უყურთ იმ კონკრეტულ მუნიციპალიტეტში მათ უნდა ჰქონდეთ ბიზნესის წარმოების სურვილი. შესაბამისად, თუ კი საუბარია თქვა ან ზუგდიდზე, ან კასპზე, ან გორზე, არ არის სავალდებრო ახალგაზრდები ფაქტურად იქ ცხოვრობდნენ, მაგრამ შეიძლება წარმოშობით იყვნენ ამ მუნიციპალიტეტებიდან, დღეს თბილისში სწავლობდნენ პირობითად, მაგრამ სურვილი აქვს რომ ადგილობრივ ეკონომიკაში თავისი წვლილი შეიტანონ. შესაბამისად, ჩვენ მათ ვთავაზობთ შესაძლებლობას, რომ მოიფიქრონ ის პროექტები, რომელიც კონკრეტულად ამ მუნიციპალიტეტებში ბიზნესის განვითარების შესაძლებლობას მისცემთ. ახლა ეტაპებზე ვისაუბროთ. იმ მოკლე ვადაში, რასაც ეს ტრენინგები მოიცავს, რას ისწავლიან, როგორ შეიძლება მათი პროექტები დაიხოცოს, ვინ იქნებიან მათი მენტორები, ლექტორები, აი რა კონდიციამდე უნდა მივიდეს პირველი ფაზის დასრულების შემდეგ პროექტები, რომელსაც ახალგაზრდები წარმოადგენენ. გეტყვით ასეთ რაღაც ჩვენ არ ვთხოვთ ახალგაზრდებს რომ რაღაც გრანდიოზულად გაწერონ ყველაფერი დეტალურად. ბიზნეს გეგმა იყოს და ფინანსური თქვათ აღრიცხავთ. ანუ სატრენინგო მოდული მოიცავს იმას, რომ უპირველეს ყოვლისა ახალგაზრდებთან ხდება კომუნიკაცია. თქვენ ახსენეთ შიშის ფაქტორი, რომელიც ძალიან ხშირად არის ერთ-ერთი დამაბრკოლებელი, როცა ახალგაზრდებს სურვილი აქვთ რაღაც გაკეთების, მაგრამ ეს ყოველთვის არ მხოლოდ ახალგაზრდებს აბსოლუტურად გეთანხმებით, მაგრამ არის ასევე სიზარმაცეც, იმიტომ რომ გარკვეულწილად ინფორმაციის არ ქონაც განაპირობებს იმას, რომ მათ არ აქვს შესაძლებლობა ან სურვილი რომ მაინდა-მაინც აქტიურები გახდნენ ამ მიმართულებით. ჩვენ შევეცდებით და ვცდილობთ კიდევაც ამ პროექტის ფარგლებში, რომ უპირველეს ყოვლისა ვებრძოლოთ შიშს, ვებრძოლოთ სიზარმაცეს, მივაწოდოთ ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რას ნიშნავს მეწარმეობა, ასევე დავიხმაროთ, თუმცა კარგად გაიაზრო, რა უნარჩვევებია საჭირო იმისათვის, რომ მეწარმედ იწოდებოდე და მეწარმე გახდე. და ვეხმარებით მათ შემდეგ ძალიან მარტივად განახორციელონ საკუთარ იდეის გენერირება და მისი ნარატივის მომზადება. ამის შემდეგ უკვე ჩვენ გვაქვს მეთოდოლოგია, რომლის მიხედვითაც ჩვენ შევაფასებთ ყველა ამ პროექტს და შეფასდება სხვადასხვა მუნიციპალიტეტში პარალელურად მიმდინარე პროექტები და როგორც ვახსენე, საუკეთესო 15 იდეის ავტორი ან ავტორთა ჯგუფს მივიწვევთ უკვე ეგრეთ წოდებულ ბუთკემპში. მე ვახსენე, რომ ეს არის ინტენსიური სამეწარმეო სატრენინგო ბანაკი, სადაც დავეხმარებით, რომ ეს პროექტები უკვე გარდაიქცეს ბიზნესად, გარდაიქცეს ბიზნეს პროექტებად უბრალოდ ეს იდეები. მიმართულებებს დავაზუსტებ, ასევე მინდა ვახსენო, რომ სოფლის მეურნეობასთან ერთად ჩვენ ტურიზმზე გვაქვს ფოკუსი, გვაქვს შემოქმედებით ინდუსტრიებზე, ისევე როგორც ინოვაციებზე, ტექნოლოგიებზე, იმიტომ რომ გჯერო რეგიონებშიც არიან ეს ახალგაზრდები, ვისაც შეუძლიათ ამ მიმართულებით საკუთარი საპროექტო იდეები განავითარონ და დაუბრუნდეთ ისევ მნიშვნელოვან თემას, რომ დაეხმარონ ადგილობრივ ეკონომიკებს განვითარებაში. აი ამ 9 მუნიციპალიტეტში პარალელურად მოხდება ამ ტრენინგების ჩატარება, ამ ადამიანებს დაჭირდებათ, რა თქმა უნდა, ვახსენე კიდეც მენტორები, ლექტორები, მასწავლებლები, რომლებიც პირველ რიგში ასწავლიან და შემდეგ გამოარჩევენ ამ ახალგაზრდებას და ამ იდეებს შორის იმ თვითმყოფად იდეებს, რომლებიც მომავალში შეიძლება განვითარდეს. ვინ არიან ის ადამიანები, ვინც მათ გადამზადებას და ინფორმირებას უზრუნველყოფენ? ამისოდ ჩატარდა საკმაოდ ინტენსიური საინფორმაციო კამპანია, სადაც ჩვენ ჩავთვით ადგილობრივი რესურსები, ამ თვალსაზრისით შეიძლება იყოს ან ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი, ან პროფესიონალი ტრეინერი, საკმაოდ ესე ვთქვათ დიდი
კონტინგენტი გამიხილეთ ამ თვალსაზრისით შერჩეულების შემდგომში ეგრეთ წოდებული TOT-ისთვის, ანუ ტრენერთა ტრენინგის, ესე ვთქვათ, ტრენინგში მონაწილეობისთვის და შემდგომში უკვე ეს ადამიანები ჩაატარებენ აი ამ პარალელურ რეჟიმში საკმაოდ ესეთ ინტენსიურ სამუშაოს. პროგრამაში რომელიც თქვენ გაქვთ, თუ შეიძლება დავამატებ ასევე ერთ რაღაცას, ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ გაეროს ინდუსტრიული განვითარების ორგანიზაციასთან, რომლის სახელმძღვანელოც, სამი წარმოო სახელმძღვანელოც გამოვიყენეთ, მისი ადაპტირება გავაკეთეთ საქართველოს რეალობაზე, თარგმნით კიდევაც და მის საფუძველზე მოხდა როგორც ტრენერთა გადამზადება და ამ მის საფუძველზე ასევე მოხდება ახალგაზრდების მომზადებაც. ეს ძალიან კარგი რესურსი არის, რომლის ასე ვთქვათ, დეპოზიტარი ჩვენი ორგანიზაცია ამ შემთხვევაში და ვცდილობთ რომ ამ toolkit-ის გამოყენებით ახალგაზრდებს რაღაც სხვანაირი კუთხით შევახედოთ, თქვათ, მეწარმეობა, დავანახოთ უბრალოდ მეწარმეობა. სამი ფაზა თქვენ ახსენეთ კიდეც შემოდგომის და შემდეგ 2020 წლის გაზაფხულის პროექტები და ჯამური მიზანი, რომელსაც ეს პროექტი უყურებს, არის სულ მცირე 5 საწარმოს შექმნა, რომელიც ჯამში 25 ადამიანს დაასაქმებს. ეს მიზანი რამდენად რეალისტურად გეჩვენებათ, რამდენად გაქვთ მოკვლეული თუნდაც რეგიონებში ახალგაზრდების პოტენციალი და მათი ინტერესები მეწარმეობასთან დაკავშირებით? იცით, კვლევები ძალიან ბევრი ტარდება ზოგადად და კარგია რომ ტარდება და ერთ-ერთი ესეთი გამოკვეთილი რომელიც ჩატარდა 2015 წელს იყო ფრედრიხ ჰერბერტის ფონდის მიერ ჩატარებული ახალგაზრდების მოლოდინების შესახებ კვლევა, რომელმაც აჩვენა რომ ახალგაზრდებში მხოლოდ 13%-ს აქვს ზოგადად ინტერესი მეწარმეობასთან დაკავშირებით. როცა ჩაკითხვა იყო ასე ვთქვათ, დამატებით კითხვები და ესვა თუ კეთდებოდა თუ არა რამე მათი მხრიდან ახალგაზრდების მხრიდან, თითქმის არავის არ ჰქონდა ინფორმაცია მის შესახებ, რომ შეიძლება არსებობდეს თქუდან სახელმწიფოების სერვისები ან კერძო სტრუქტურები თავაზობდნენ და ეხმარებოდნენ მეწარმეობის განვითარებას. რაც ერთ-ერთი განმაპირობებელი იყო, რომ ჩვენც გადავწყვიტეთ, ყოფილიყავით ერთ-ერთი ორგანიზაციათაგანი, რომელიც დაეხმარებოდა როგორც ვახსენე, თუნდაც შიშის ინფორმაციის მიწოდების კუთხით და ასევე დაეხმარებოდით ამ ახალგაზრდებს, რომ აი ვთქვათ მოდელების გამოყენებით მათში წავახალისებდით მეწარმეობის თემას. რა თქმა უნდა, მოკვლეული გვაქვს. ვიცით, რომ ზოგადად მეწარმეობასთან დაკავშირებით ამ სხვადასხვა ფაქტორების, შემზღუდავი ფაქტორების გამო მაინდა-მაინც ინტერესი დიდი არ არის, მაგრამ ჩვენ გვყავს ახალგაზრდები, უბრალოდ მათ არ აქვს შესაძლებლობა ამ სერვისებით ისარგებლოთ და გადავწყვიტეთ, რომ ამიტომაც ახალ რეგიონებზე აგვიღო ორიენტაცია და თუმცა 9 მუნიციპალიტეტი მაინც პილოტური არის, ხა საქართველოში უფრო მეტი მუნიციპალიტეტია, ხო, თავის დავად ვიცით. ჩვენთვის სურვილი არის, რომ გრადობა ვაჩვენოთ ამ პროექტის, რომ სულ მცირე სამჯერ მაინც ჩავატარებთ და შევხედავთ საერთო სურათს, რა რეზულტატს გამოიღებს იქ და შეგვიძლია თუ არა ამ მიღებული რეზულტატების და გამოცდილების რეპლიკაცია შემდეგ სხვა მუნიციპალიტეტებსაც. ასე რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი კონკრეტული მიზნები ამ შემთხვევაში თუ მინიმუმ 5 საწარმო შექმნის, რაც ფიქრობ საკმაოდ რეალისტური არის, თუნდაც იმ 500 ახალგაზრდის მოპოვება, უბრალოდ ნახვა, რომელიც დაინტერესებული იქნება მეწარმეობით, ასევე ფიქრობ, რომ საკმაოდ რეალისტური არის და რა თქმა უნდა ჩვენთვის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი რომ ამ 5 საწარმომ გრადად იარსებოს, რომ მისი არსებობა არ გაჩერდეს თქვა 1 წლის თავზე და ჩვენ შევეცდებით ჩვენი გამოცდილებით, მხარდაჭერით, ჩვენი ექსპერტების მხარდაჭერით ან სხვადასხვა ორგანიზაციებთან, რომელიც დაინტერესებული არიან სტარტაპების მხარდაჭერით, მათი დახმარების გამოყენებით რომ ხელი შეუწყოთ, რომ გავზარდოთ ეს ორგანიზაციები, რომ მრავალი წლის განმავლობაში შემდეგ თავისუფლად განაგრძონ ფუნქციონირება. აი ამ გაგრძობად პერიოდში რამდენად ფიქრობთ, რომ შეიძლება გაწიოთ თქვა იგივე ზედამხედველის დამხმარის როლი საიმსოდ, რომ მათ პირველ ეტაპზე მომზადებული ბიზნეს გეგმის განვითარებისას და მისი განხორციელებისას დახმარება აღმოუჩინოთ, ეს იქნება ინფორმაციული თუ სხვა რაიმე ფორმით. ზოგადად ეს არის ჩვენი პრაქტიკა, როდესაც ჩვენ მუშაობთ ბენეფიციარებთან, ანუ ჩვენ განვიხილავთ ბენეფიციარს არა როგორც მხოლოდ მიმღებს, არამედ როგორც ჩვენ პარტნიორს. შესაბამისად ჩვენ გარკვეული დროის განმავლობაში ერთად მუშაობთ, ვეხმარებით ესე ვთქვათ ტექნიკურად, რომ შეძლონ არა მარტო ვთქვათ წამოიწყონ თავისი ეკონომიკური საქმიანობა, არამედ ვთქვათ განახორციელონ ბაზარზე კონდეთ წვეობა და ჩვენი ესე ვთქვათ შესაძლებლობების ფარგლებში მუდმივად ვეხმარებით, რომ ეს იყოს ესე ვთქვათ განვითარებადი ბიზნესი. ეს მაგალითად ამ პროექტში თუ ჩვენ საუბრობთ ამ 5 საწარმოზე, ჩვენ სხვა
სხვა პროექტებში, რომელსაც სოფლად ვახორციელებთ, იქ რაოდენობა გაცილებით უფრო დიდია, მაგალითად ევროკავშირის ემპარდის პროექტი, რომელიც თეთრწყაროს მუნიციპალიტეტში ხორციელდება ჩვენი ორგანიზაციის მეშვეობით, იქ მაგალითად უკვე 30-ზე მეტი მსგავსი მცირე და საშუალო საწარმო იქნება. ამ თვალსაზრისით, ანუ ჩვენი ესე ვთქვათ გამოცდილება გვაძლევს იმის მის უფლებას, რომ ჩვენ საკმაოდ ესე ვთქვათ კარგად პარტნიორობთ და შემდგომში ეს რაოდენობები ნამდვილად გაიზრდება, რადგან ჩვენ უკვე ვცდილობთ, რომ სხვადასხვა რეგიონები ჩართოთ მსგავს ესე ვთქვათ სოციო-ეკონომიკურ ინოვაციურ მოდელების განვითარებაში. და ფაქტია, შედეგები იმ უკვე არსებული პროექტების აჩვენებს, რომ არის და მნიშვნელოვანი არის მათ შორის ისეთი წახალისებები არასამთავრობო სექტორის მხრიდან და საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან, რომელიც შემდეგ ახალგაზრდებს მისცემს დასაქმების ან უბრალოდ სამუშაო ადგილების შექმნის საშუალებას. იმედი მაქვს და დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი ახალგაზრდა დაინტერესდება ამ პროექტით, რომელსაც აუცილებლად მოვიკითხავთ, როგორ განხორციელდება, როგორ დაიწყება და როგორი შედეგები ექნება, რა თქმა უნდა, ყველა ეტაპზე. მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან და წარმატებას გისურვებ და მე კი შევახსენებ ყველას, რომ 19-დან 28 წლამდე ახალგაზრდებისათვის იწყება პროექტი, რომელიც მათ მისცემს შესაძლებლობას, რომ გაიარონ ტრენინგები ორ ეტაპად, დაახლოებით 500-მდე ახალგაზრდას ექნება პირველ ეტაპზე ამის შესაძლებლობა და დაიწყონ საკუთარი საქმე. ამისათვის კი ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაციის მიღების შესაძლებლობა უჩნდება და მათ შორის იმ პროექტებზე კონკრეტული ბიზნეს გეგმის შედგენის თუ დამატებითი თქო უნარჩვევების შეძენის, რომელსაც საბოლოო ჯამში შერჩეული 15 საუკეთესო ახალგაზრდა ბანაკში მოახერხებს. მადლობა ვან გრიგოლაშვილს, ასოციაცია სამხარეო განვითარება მომავალი საქართველოსათვის თავმჯდომარის და რევაზ ჯავარძეს, ამავე ორგანიზაციის ახალგაზრდული მიმართულებების ხელმძღვანელს. ჩვენ წინ კიდევ ერთი მოკლე სიუჟეტი გველოდება. ივნისის თვე BMG-ის ყველაზე კითხვადი სიახლეები დავიწყოთ და ახლა უნდა მოგიყვეთ ამბებზე, რომლებიც ჩვენი მკითხველის მხრიდან ყველაზე მეტი ინტერესი დაიმსახურა. ამჯერად 2019 წლის პირველი 5 თვის მონაცემებზე დაყრდნობით Forbes-ის ყველაზე პოპულარული სტატიების რეიტინგი უნდა შემოგთავაზოთ. ნახოთ ვიდეო. Forbes-ის 2019 წლის პირველი 5 თვის ყველაზე კითხვადი სტატიებია. ბიზნესის პირადი ასისტენტი სალომე მეცხვარიშვილის ინტერვიუ კონსიერჟ თბილისის დამფუძნებელთან ლიზი ხიბაზიშვილთან 5000-ზე მეტი ნახვითა და 2300-ზე მეტი გაზიარებით მეათე ადგილზეა. 2019 წლის Forbes-ის ყველაზე მდიდარი ადამიანის სიის გაცნობით 5000-ზე მეტი ადამიანი დაინტერესდა, 3000-მა კი გააზიარა კიდეც. სტატია საერთო რეიტინგში მე-9 ადგილზეა. მსოფლიოს ყველაზე გახმაურებული სერიალის შესახებ სტატია მერვე ადგილს დასჭირდა. გოთის იმედგამაცრუებელი მომენტებით 6000-ზე მეტი ადამიანი დაინტერესდა. სტატიას 3100-ზე მეტი გაზიარება აქვს. Forbes-ის მთავარი რედაქტორის გიორგი ისაკაძის ედიტორიალმა TBC ბანკში განვითარებულ მოვლენებზე მე-7 ადგილი დაიკავა. ან აკლია, ან არა, 6000-ზე მეტმა ადამიანმა წაიკითხა, ხოლო 3100-ზე მეტმა გააზიარა კიდეც. უმსხვილესი ბრუნვის მქონე სახელმწიფო კომპანიების რეიტინგი ათეულში მე-6 ადგილზეა. ყველაზე მსხვილი სახელმწიფო კომპანიებით 6000-ზე მეტი ადამიანი დაინტერესდა, ხოლო 3700-მა რეიტინგი გააზიარა. 7000-ზე მეტი ნახვითა და 5100-ზე მეტი გაზიარებით მე-5 ადგილს ციფრული მარკეტინგის ქართული სააგენტო Redberry სიახლე იკავებს, რომელმაც საქართველოს კაპიტალისგან 3.200.000 ამერიკული დოლარის ინვესტიციის მოზიდვის შესახებ განაცხადა. საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარის ნინო ზამბახიძის სიტყვამ კი თეთრ სახლში 8000-ზე მეტი ნახვა და 5700-ზე მეტი გაზიარება დააგროვა. საქართველოს უმსხვილესი კომპანიების ათეულით კი 17000-ზე მეტი ადამიანი დაინტერესდა. Forbes-ისა და Grant Thornton-ის პირველი საერთო რეიტინგი 10700 ადამიანმა გააზიარა. მეორე ადგილზეა საქართველოს უმსხვილესი 100 კომპანიის ჩამონათვალი. Forbes Georgia-ს რეიტინგი 27000-ზე მეტმა ადამიანმა წაიკითხა, ხოლო 16300-მა ის გააზიარა. რამდენად აკმაყოფილებენ ქართული უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებები საერთაშორისო სტანდარტებს. ეს სტატია Forbes-ის ბოლო 5 თვის მონაცემებით ყველაზე კითხვადია, რომელსაც 40000-ზე მეტი ნახვა და 22800-ზე მეტი გაზიარება აქვს. ეროვნული ბანკის პრეზიდენტის განცხადებით TBC ბანკის საქმეზე ფულის გათეთრების კანონმდებლობა დარღვეულია. მისივე თქმით, TBC ბანკთან დაკავშირებით საკითხი, რომელიც ეროვნულმა ბანკმა შეისწავლა ინტერესთა კონფლიქტთან დაკავშირებით იყო, შესაბამისად ბანკს არ აქვს არანაირი დავა ეროვნულ ბანკთან. ეროვნული კანონი სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის გასხვისების შესახებ პირველი მოსმენით პარლამენტმა უკვე მიიღო. პირველი მოსმენის შემდეგ დოკუმენტი დაკორექტირდა და მასში რიგი მუხლები შეიცვალა. პუნქტების ნაწილი კი ამოღებულია.
2019 წლის 3 თვეში მივლინებებზე 18.300.000 ლარია დახარჯული ბიუჯეტის მონიტორის ანგარიშის თანახმად ამ წლის 3 თვეში დახარჯული თანხა გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებელს 1.600.000 ლარით აჭარბებს. მინისტრმა ბანო მაჭავარიანმა ოქროს სიის შეღავათების გაუქმებასთან დაკავშირებით საკუთარი ბრძანება ძალაში დატოვა. ამასთან დაკავშირებით მინისტრთან შეხვედრის დასრულების შემდეგ კერძო სექტორის წარმომადგენლებმა ისაუბრეს ბიზნეს მედიასთან. შეხვედრა ფინანსთა მინისტრის ინიციატივით და ბიზნეს ომბუდსმენის ჩართულობით შედგა. საკითხის განხილვას კი ფინანსთა სამინისტროში საქართველოში არსებული ბიზნეს ასოციაციების წარმომადგენლები და ბიზნესმენები ესწრებოდნენ. მინისტრის მხრიდან იქნა ახსნილი ამ გადაწყვეტილების ძირითადი მოტივები და მან თავისი არგუმენტები წარუდგინა ბიზნეს ასოციაციებს, თუმცა ამ ეტაპზე შეთანხმება მიღწეული არ არის. ჩვენი შემდგომი ნაბიჯი სავარაუდოდ იქნება ის, რომ ჩვენ მივმართავთ მთავრობას ის მოთხოვნები, რაც ჩვენს ოფისში არის დაფიქსირებული ბიზნეს ასოციაციების მხრიდან, ჩვენ ამას გავუგზავნებთ მთავრობას, რომ მთავრობის მხრიდან შესაძლებლობების ფარგლებში იქნება შესაძლებლობის რეაგირებები განხორციელდეს. არგუმენტები, რაც ითქვა, არის ის, რომ ეს იყო შეთანხმებული სავალუტო ფონდთან და ჯერ კიდევ გარკვეული პერიოდის წინ ასახული იყო სხვადასხვა რეპორტებში, თუმცა ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობთ, რომ მინისტრის ბრძანებაში ეს ცვლილება იყო გარკვეული სიურპრიზი ბიზნესის. მთელი მტკივნეული საკითხი დგას აქ, რომ ეს იყო პოსტფაქტუმ ბიზნესისთვის. მცირე და საშუალო ბიზნესი, რომელიც აგრეთვე სარგებლობდა შეღავათის წინასწარ დეკლარირებისას, ანუ იმპორტის და დღეს გადასახადი უწევდა 2 კვირაში. ეს მცირე და საშუალო ბიზნესა ძალიან მძიმე ტვირთად დააწვება. მსხვილ ბიზნესს კიდე აქვს იმის შანსი, რომ საბანკო სექტორთან გახსნილია, საფინანსო სექტორთან და დამატებით სახსრები მოიზიდოს. ეს რა თქმა უნდა კარგი არ არის, იმიტომ რომ პროდუქციის ღირებულება გაიზრდება, უბრალოდ ამით თვითღირებულება გაიზრდებათ, იმიტომ რომ ნებისმიერი მოზიდული თანხა მათთვის არის დამატებით გადასახადი პროცენტების სახით, მაგრამ მცირე და საშუალო ბიზნესისთვის ნამდვილად სიურპრიზი იქნება და ფიქრობ, რომ მათთვის სერიოზული ტვირთი იქნება. ამიტომ გონივრული გადაწყვეტილება იქნება გარკვეული პერიოდი ავიღოთ, მინიმუმ ალბათ 6 თვიანი პერიოდი მაინც უნდა იქნას აღებული. შეხვედრა ზოგადად ნებისმიერი შეხვედრა, რომელიც უკავშირდება რეგულაციას და ესეთ რადიკალურ რეგულაციას, რომელიც ეს არის ძალიან კარგი და ეს კარგი იქნებოდა, რა თქმა უნდა, ეს შეხვედრა ადრე მოხდარიყო, თუმცა პოზიტიურ ჭრილში განვიხილავ, რადგან ჩვენ ვისაუბრეთ, განვიხილეთ თქვა ის კონკრეტული მიზეზები, რატომაც მოხდა ამ კონკრეტული რეგულაციის შემოღება და მეტნაკლებად თქვა ნათელი გახდა ეს ყველაფერი. და თუმცა მინისტრი არ აპირებს ამ რეგულაციის გადახედვას. ჩვენ ვიმედოვნებდით, რომ რაღაც კონკრეტული გარდამავალი პერიოდი მაინც მოგვეცემოდა 3 თვის, ან ასე ვთქვათ 4 თვის სახით მაინც, თუმცა რა თქმა უნდა სამწუხაროდ ვთქვათ ესე არ არის. მაგრამ საბოლოო შეიძლება მთლიანობაში პოზიტიურად შევაფასოთ, ვთქვათ, კონკრეტულად თამბაქოს ბიზნესის რაც შეეხება, თამბაქოს ინდუსტრიას რაც შეეხება, რადგან მინისტრმა აღიქვა მთელი რიგი პოზიტიური ნაბიჯების გადადგმა რეგულაციების სახით. კოპაგონეტაძე TBC ბანკის საქმესთან დაკავშირებით გუშინ ამბობდა, რომ ფულის გათხრების კანონმდებლობა დაირღვა. ეროვნული ბანკის პრეზიდენტის განმარტებითვე ფულის გათხრების დეტერმინაციის პროცესი საკმაოდ რთულია, არ არის ადვილი. აქედან გამომდინარე, ნებისმიერი კანონმდებლობის დარღვევა შეიძლება არ იყოს ფულის გათხრება. ფულის გათხრდა თუ არა, ეს სასამართლომ უნდა დაადგინოს, აღნიშნავს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი. გუშინ პარლამენტში საბანკო რეგულაციებზეც დაისვა კითხვები. დამოუკიდებელმა დეპუტატმა დავით ჭიჭინაძემ კოპაგონეტაძეს კითხა, როგორ აპირებს სები რეგულაციების შემდეგ ეკონომიკაში გაჩენილი ხვრელების ამოვსებას. იგულისხმება ის, რომ ბოლო პერიოდში მიდის საუბარიც და უკვე გაჩნდა პროდუქტების შიდა განვადებებით, მათ შორის ჭიჭინაძის ინფორმაციით დეველოპერული კომპანიები 10-12 წლიან განვადებას თავაზობენ მოქალაქეებს, რაც რისკის შემცველია და ამაზე პასუხისმგებლობაც სებმა უნდა აიღოს. გონეტაძის განცხადებით ეროვნულ ბანკს შიდა განვადებებთან დაკავშირებით სრული ინფორმაცია არ აქვს, მაგრამ აღნიშნავს, რომ იციან გარკვეულწილად არის ამ მიმართულებასთან დაკავშირებით სიახლეები და ამას უყურებენ. 10-12 წლიანი განმარტება არ მინახავს, რაც შეეხება იმას, რომ გართულდა სესხის გაცემები, მე ვიტყოდი, რომ გაჯანსაღდა, ამბობს გონეტაძე. გაიცემა სესხები, რომლის დაბრუნების შანსი და ალბათობა არის გაცილებით მაღალი, ვიდრე ადრე იყო. ვაკურდებით პროცესებს და თუ რა მეზომები იქნება მისაღები, მივიღებთ ამ ზომებს, აღნიშნავს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი. იმასაც ამბობს, რომ სესხის გამცემ სუბიექტებთანაც არსებობს გარკვეული მოთხოვნები, რომელიც მათ უნდა დააკმაყოფილონ.
ფოთში ახალი ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობაზე ცალსახად უარის თქმა არ შეიძლება. ვთვლი, რომ ეს არ იქნება სამართლიანი. ამასთან დაკავშირებით ეკონომიკის და მდგრადი განვითარების ყოფილმა მინისტრმა გიორგი ქობულიამ ფოთის ღრმაწყლოვან პორტზე საუბრისას ინტერპრეს ნიუსთან განაცხადა. მისი თქმით, პროექტის მომავალი ბევრ ფაქტორზეა დამოკიდებული, მათ შორის იმ საინვესტიციო ვალდებულებებზე, რომელსაც ინვესტორი აიღებს და დამოკიდებულია პორტის კონფიგურაციაზე. გიორგი ქობულიამ ისიც თქვა, რომ გრიგოლ კაკაურიძემ მის გამოცემული ბრძანების შესახებ მან საქმის კურსში არ ჩაუყენებია. ეკონომიკის მინისტრის მოკლე კომენტარის მიხედვით ქობულია კომპანიის გაფართოების სურვილის შესახებ ინფორმირებული იყო და ის ამბობს, რომ მათ შორის სხვა მინისტრების მონაწილეობით ამ საკითხზე შეხვედრებიც გაიმართა, მაგრამ 2 მაისს გაცემული ბრძანების შესახებ მას ინფორმაცია არ ჰქონია. მას შემდეგ, რაც გიორგი ქობულიამ დატოვა პოსტი, ფაქტია, რომ მას მოსწონს საჯარო განხილვები პარლამენტში. ამის დასტურია მორიგი სურვილი და განცხადება, რომ მზად არის პარლამენტში კიდევ ერთხელ მივიდეს და ამჯერად ფოთის ღრმაწყლოვანი პორტის საკითხთან დაკავშირებით არსებულ კითხვებს უპასუხოს. ქობულიას თქმითვე, ფოთის პორტის გარშემო მისი მინისტრობის შემდეგ გამოიკვეთა ახალი დეტალები, რომელთა შესახებაც შესაძლოა ინფორმირებული თავადაც არ იყოს. ორგანული კანონის სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის გასხვესების შესახებ პირველი მოსმენით პარლამენტმა მიიღო ძველი რედაქციით ფინანსურ ინსტიტუტებს, რომლის დომინანტი პარტნიორი უცხოელი ან საზღვარგარეთ რეგისტრირებული იურიდიული პირია, ავალდებულებდა მიწაზე საკუთრების წარმოშობიდან 2 წლის ვადაში მისი გასხვესება მოეხდინათ. ეს მუხლიკი დოკუმენტის არსებულ ვარიანტში საერთოდ ამოღებულია. რაც შეეხება მემკვიდრეობით მიღებულ მიწას, წინა ვარიანტისგან განსხვავებით, მეხუთე მუხლიდან მეორე პუნქტი საერთოდ გამქრალია, რომლის მიხედვითაც მემკვიდრეობით მიღებული მიწის უცხოელი მესაკუთრე ვალდებული იყო ის დანიშნულებისამებრ გამოეყენებინა. ვალდებულების შეუსრულებლობის შემთხვევაში კი ის ვალდებული იყო, რომ ეს ნაკვეთი 3 წლის ვადაში გაესხვესებინა. პორტუგალიაში ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში აჭარის მთავრობის თავმჯდომარე თორნიკე რიჟვაძე მადეირას ავტონომიური რეგიონის მთავრობის პრეზიდენტს და ვიცე-პრეზიდენტს შეხვდა. აჭარის მთავრობის ინფორმაციით ამ შეხვედრაზე საუბარი 2 ქვეყნის მეგობრულ ურთიერთობაზე და რეგიონულ დონეზე წარმატებული თანამშრომლობის პერსპექტივებზე შედგა. საუბარი შეეხებოდა თანამშრომლობის გაღრმავებას სავაჭრო, ეკონომიკური და კულტურული მიმართულებებითაც. 13 და 15 ივნისს თბილისში საგამოფენო ცენტრ ექსპო ჯორჯიაში ღვინის და ალკოჰოლური სასმელების მე-12 საერთაშორისო გამოფენა გაიმართება. მონაწილეობას გურჯაანის მუნიციპალიტეტიდან 10 მარანი მიიღებს. თავად მუნიციპალიტეტის მერის ტურიზმის გაყოფილების ხელმძღვანელის ინფორმაციით კი მარნების შერჩევის ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი ის იყო, რომ ისინი უნდა ყოფილიყო სტარტაპები, რომელთაც სჭირდება დახმარება პოპულარიზაციაში და ცნობადობის გაზრდაში. ამ ღონისძიებაზე იქნებიან სომელიეები და დაინტერესებული ინვესტორები, წარმოდგენილები, რომელთაც შესაძლოა მომავალში ქართული ღვინო ექსპორტზე გაიტანონ. ღონისძიებაში მონაწილეობის თანხას 8 მარანს გურჯაანის მერია დაუფინანსებს, ხოლო 2-ს კახეთის რეგიონული განვითარების სააგენტო. პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობა მცირდება. საქსტატის მონაცემებით 2018 წელთან შედარებით 2019 წლის პირველ კვარტალში ინვესტიციების ჯამური მოცულობა 6.3%-ით ნაკლებია. რომელ სექტორებში და რომელი ქვეყნებიდან განხორციელდა ყველაზე მეტი ინვესტიციები, დეტალები შეგვიძლია სიუჟეტში ვნახოთ. 2019 წლის პირველ კვარტალში საქართველოში 281.1 მილიონი ამერიკული დოლარის პირდაპირ უცხოური ინვესტიცია შემოვიდა, რაც 2018 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 6.3%-ით ნაკლებია. 2019 წლის წინასწარი მონაცემები მნიშვნელოვნად ჩამორჩება 2017 წლის იანვარ-მარტსაც, როცა ჯამური ინვესტიციის მოცულობა 393.6 მილიონი დოლარი იყო. 2017 წლიდან მოყოლებული დღემდე ინვესტიციების მოცულობა სულ უფრო და უფრო მცირდება. 2018 წლის 4-ვე კვარტალის მონაცემები 2017 წლის 4-ვე კვარტალთან შედარებით შემცირებულია. ყველაზე მნიშვნელოვანი კლება კი მესამე-მეოთხე კვარტალში ფიქსირდება.
2019 წლის პირველ კვარტალში უმსხვილესი FTA-ის ქვეყნების ჩამონათვალში პირველ ადგილზე 47.4%-ით ირლანდია, 15.1%-ით მეორე ადგილზე გაერთიანებული სამეფო, ხოლო 8%-ით მესამე პოზიციაზე ამერიკის შეერთებული შტატები იმყოფება. აღსანიშნავია, რომ 2019 წლის პირველ კვარტალში 2018 წლის პირველ კვარტალთან შედარებით ინვესტიციები თითქმის განახევრდა გაერთიანებული სამეფოდან. ჯამურად კი განხორციელებული პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მიხედვით სამი უმსხვილესი სექტორის წილმა 75.1% შეადგინა. საქსტატის ცნობით ყველაზე მეტი პირდაპირი უცხოური ინვესტიცია კომუნალური, პერსონალური და სოციალური მომსახურების სექტორში განხორციელდა და თითქმის 140 მილიონ ამერიკულ დოლარს მიაღწია, რაც მთლიანი პირდაპირი უცხოური ინვესტიციების თითქმის 50%-ია. მეორე ადგილზეა საფინანსო სექტორი, ხოლო მესამე პოზიციას 28.6 მილიონი ამერიკული დოლარი ტრანსპორტის სექტორი იკავებს. როგორც საქსტატი განმარტავს, შემცირების გამომწვევ ძირითად მიზეზებს შორის აღსანიშნავია მაგისტრალური გაზსადენის მშენებლობის პროექტის დასრულება და რამდენიმე საწარმოს გადასვლა საქართველოს რეზიდენტის საკუთრებაში. FTA-ის მომაცემებისგან განსხვავებით ტურიზმის სექტორში ზრდის ტემპები არ გვაწყვილებს, თუმცა გასულ წლებთან შედარებით ტემპი მაინც დაკლებულია. ამის მიუხედავად 2019 წლის პირველ 5 თვეში ტურიზმიდან შემოსავალმა $1.2 მილიონი დააფიქსირა, რომელიც იყო ყველაზე პროდუქტიული თვე ტურიზმიდან თანხების მოზიდვის ნაწილში. ამას ტრადიციულად ყველაზე უკეთ ევა ბოჭორიშვილი კალთედაგარტის კვლევების დეპარტამენტის უფროსი გაშლის სხვა დანარჩენ ანალიტიკასთან ერთად დილა მშვიდობის მოგესალმები. დავიწყოთ ტურიზმის შემოსავლებით და იმ ტემპებით, რომელიც ვიზიტორებს უკავშირდება. მოგესალმებით, ანუ როგორც აღნიშნე, მაისი საკმაოდ კარგი თვე იყო. ანუ წლის დასაწყისში ჰქონდა საკმაოდ შენელებული ზრდის ტემპები, როგორც მთლიანი საერთაშორისო ვიზიტორების დაახლოებით 2% იყო ეს ტურისტი და ერთდღიანი ვიზიტორები რო გავაერთიანოთ და ტურისტების რაოდენობა დაახლოებით საშუალოდ თვიდან თვემდე 5%-ით იზრდებოდა. ახლა მაისი არის გამონაკლისი, მნიშვნელოვნად დაჩქარდა, 18%-იანი ზრდა იყო ტურისტების რაოდენობაში და 14%-იანი ზრდა იყო მთლიან ვიზიტორებში, რადგანაც ერთდღიანი ვიზიტორებით გაიზარდა დაახლოებით 8%-ით. ეხლა ქვეყნებს რო შევხედოთ, რამ გამოიწვია ძირითადად მაისში ვიზიტორების ზრდა, ეს პირველ რიგში იყო რუსეთი, საიდანაც 53%-იანი წლიური ზრდა გვაქვს ვიზიტორების მაისის თვეში და როგორც მაისში, ისე 5 თვეში რუსეთი არის პირველ ადგილზე. ყველაზე მეტი ვიზიტორი რუსეთიდან და ძირითადად წარმმართველი ამ ტურისტების რაოდენობის არის რუსეთი. აგრეთვე ზრდა გვაქვს სხვა ძირითადი ბაზრებიდანაც, აზერბაიჯანი სომხეთს გამოვყოფდი, საიდანაც 15%-ით გაიზარდა ვიზიტორები და წინა თვეებში ზოგიერთ თვეებში კლება გვქონდა ხოლმე. ისრაელიდან არის გაზრდილი 9% და უკრაინიდან არის განსაკუთრებით გაზრდილი ასევე დაახლოებით 18%-ით. ეხლა ის ტენდენცია, რაც იყო თურქეთის და ირანის ვიზიტორებში, რომელიც ანუ შარშან წლის მეორე ნახევრიდან დაიწყო, ეს ისევ გრძელდება. ანუ 14%-ით შემცირდა თურქეთიდან ვიზიტორები. ბაზას იმ არ მიგვიღწევია იმ პერიოდზე, როცა ირანმა პრინციპში ივნისიდან დაიწყო შემცირება და 65%-ით შემცირდა დაახლოებით ირანიდან ვიზიტორები მაისში. ეხლა ჩვენ ველოდებით, რომ ესე იგი ხოვიძახდით, რომ ეს მეორე ნახევრიდან ამოიწურება ეს ეფექტი და დაჩქარდება ტურისტების ზრდის ტემპი. ამას ესე იგი ამ შეფასებას ჩვენ კვლავ ვინარჩუნებთ და ვფიქრობთ, რომ ეს ზრდის ტემპის დაჩქარება წლის მეორე ნახევრიდან გაგრძელდება. ანუ ველოდებით ვიზიტორების და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ანუ ჩვენი პროგნოზი არის რომ წელს შემოვა დაახლოებით 5.3 მილიონი ტურისტი, უკვე 5 თვეში შემოსულია 1.700.000 ტურისტი, რაც არის დაახლოებით 8%-იანი ზრდა და ამ რიცხვს ესე იგი კიდევ უფრო სწრაფი ტემპებით ზრდას ველოდებით და რაც შეეხება ხა ტურისტიდან მიღებულ შემოსავლებს, ანუ როგორც ახსენე, ეს არის $1.2 მილიონი, რაც არის 11%-იანი ზრდა წინა წელთან შედარებით და ჩვენი პროგნოზით წელს ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები იქნება $3.6 მილიონი, რაც 12%-იანი ზრდა არის წინა წელთან შედარებით. ესე იგი ჩვენ ვფიქრობთ, რომ წლის მეორე ნახევრიდან, ანუ როგორც ვახსენე, ჩვენი მოლოდინები არის პოზიტიური და
ვფიქრობთ, რომ ეს ტემპები გააგრძელებს დაჩქარებას. მნიშვნელოვანი სიახლეები, რაც არის ასევე წინა კვირაში არის ინფლაციის სტატისტიკა 4.7%-იან გაზრდილია ინფლაციის მაჩვენებელი, ანუ საკმაოდ დაბალი იყო იანვარ-თებერვალში და მარტიდან ინფლაცია მომატებულია ფასების დონე. აქ ხა როგორც წინა თვეებში ფასების დონის ზრდაზე მოქმედებს თამბაქოს აქციზის ზრდა. ხოლოდ ეს არის ძირითადად ერთჯერადი ფაქტორებიდან ეს მოქმედებს, თუმცა ასევე ჩვენ რასაც უყურებთ სურსათის კატეგორიაში მნიშვნელოვნად არის გაზრდილი ფასები და ტრანსპორტის კატეგორიაშიც, რაც ბენზინის ფასების მეტებას უკავშირდება. აი ეს ჯამური ინფლაციიდან ეს 4.7% რაც დაფიქსირდა მაისში, ანუ რო გამოვთიშოთ ჩვენ სურსათის, თამბაქოს და ეს ენერგომატარებლების ინფლაცია, ჩვენ მივიღებთ, რომ ინფლაციის დონე არის 1.1% და ეს წინა თვესთან შედარებით შემცირებულია. წინა თვეს ეს საბაზო ინფლაციას ვეძახით, ამას იყო 1.4% და შემცირებულია. ესე იგი, ამ ზოგადად ფასების დონეზე მოქმედებს ერთჯერადი ფაქტორები და ძირითადად აი როგორც აღნიშნე, თამბაქოს ფასებს უკავშირებთ ინფლაციის მატებას. აი ეს ჯამურად 4.7%-ში თამბაქოს ფასების ეფექტი იყო 1.3% პუნქტი, ანუ ძალიან დიდი გავლენა აქვს ამ ეტაპზე თამბაქოს ფასებს. იგივე თამბაქოსთან დაკავშირებით იმის პროგნოზი რა შეიძლება აქციისთან დაკავშირებით მთავრობის მხრიდან გადაწყვეტილება მივიღოთ. წელსაც სამიზნე თარგეტი იყო 3% ეროვნული ბანკისაგან ინფლაციის. გალდაგარტის პროგნოზი როგორი არის? დღეს არსებული მონაცემების მიხედვით რამდენი იქნება გადახრა სამიზნე მაჩვენებლებიდან წლიურად? ანუ ჩვენ თავდაპირველად რაც შეფასება გქონდა დაახლოებით 3%-ის ფარგლებში გქონდა წელს ველოდებით ინფლაციას. ამ ეტაპზე რა დინამიკაც იკვეთება, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს გადახრა შენარჩუნდება და დაახლოებით 4%-ის ფარგლებში იქნება საშუალოდ წელს ინფლაცია. ანუ ესეთი მოლოდინი გვაქვს, იმიტომ რომ თამბაქოს ფასები იმოქმედებს მთელი წლის განმავლობაში. წინა კვირის მნიშვნელოვანი სიახლეებიდან ასევე გამოვყოფთ საერთაშორისო რეზერვების შევსების დინამიკას და ასევე რა ნიშნულზე გვაქვს რეზერვები. ანუ ჯერ გვაქვს ესე იგი მაისის მონაცემებით, რეზერვები არის 3.7 მილიარდი დოლარი, რაც წლიურად ანუ 700 მილიონი დოლარით არის გაზრდილი, საკმაოდ მნიშვნელოვანი მატებაა. რეზერვების ზრდაზე იმოქმედა როგორც სავალუტო ინტერვენციებმა, ასევე უცხოური ვალუტის მოზიდულ სახსრებზე დარეზერვების ნორმის ზრდამ და ბოლო თვეებში ესეც ახდენს რეზერვებზე გავლენას. და ამ თვეში 6-7 ივნის ეროვნულმა ბანკმა კვლავ შეიძინა უცხოური ვალუტის რეზერვები 10-20 მილიონი დოლარი და ჯამურად რო შევხედოთ ამ სავალუტო ინტერვენციებით ეროვნულმა ბანკმა წელს 216 მილიონი დოლარი ამოიღო ბაზრიდან, აქედან 175 მილიონი დოლარი იყო სავალუტო ინტერვენციები და დანარჩენი იყო ეს ახალი ინსტრუმენტი, რაც ამოქმედეს ოპციონების სახით. რომელიც არ არის ჯერ ბოლომდე ათვისებული იყო რაღაც 300 მილიონი. ყოველთვიურად ხდება ამის განახლება და ამ ინსტრუმენტიცაც რეზერვების შესყიდვა გაგრძელდება წელსაც. ესეთი არის გეგმა. ნახოთ, ეროვნული ბანკი ამბობს, რომ რეზერვები მნიშვნელოვანია, მიუხედავად იმისა, რომ დაახლოებით კვირა-ნახევრის წინ ვალუტის კურსი ერთზე გვახარებდა, მაშინ იყო შეფასება, რომ ცოტა ხნით იქნებოდა დაპაუზებული, მაგრამ გუშინდელი კობაგონიტეტის განმარტების შემდეგ უნდა ველოდოთ, რომ წლის ბოლომდე ალბათ კიდევ გაიზრდება რეზერვები მაჩვენებელი, მათ შორის ხა იმ მოლოდინებით, რაც გვაქვს ტურიზმის სექტორთან მიმართებაში, ვფიქრობთ, რომ ზაფხულის პერიოდშიც ექნება შესაძლებლობა ეროვნულ ბანკს, რომ კვლავ განაგრძოს შესყიდვები. ჩვენი მოლოდინი ესეთია ამ ეტაპზე. ეს მხოლოდ კარგი იქნება. ნუღოთ რა თქმა უნდა ლარის სტაბილურობაც არ არის ნაკლებ მნიშვნელოვანი. მადლობა ევა, ევა ბოჭორიშვილი, გალტენდაგარტის კვლევების დეპარტამენტის უფროსი იყო საქმიანი დილის ეთერში. ცოტა მოგვიანებით უკვე გოგა მელიქიძე შემოგვიერთდება გალტენდაგარტის სათავისთან, თუმცა იქამდე სარეკლამო პაუზის დრო გვაქვს საქმიანი დილის ეთერში.
რეგისტრაციაზე საკუთრების უფლების უფასო რეგისტრაცია შესაძლოა 2020 წლამდე გადავარდეს. სახელმწიფო პროექტის ფარგლებში მიწის ნაკვეთზე უფლებათა სისტემური და სპორადული რეგისტრაციის სპეციალური წესის და საკადასტრო მონაცემების სრულყოფის შესახებ კანონი 2016 წლის 1 აგვისტოდან ამოქმედდა და რამდენჯერმე გადავადების შემდეგ უფასო რეგისტრაციის ბოლო თარიღად აქამდე 2019 წლის 1 ივლისი იყო დასახელებული. ვიდრე თემაზე სტუმართან ერთად გავაგრძელებთ საუბარს, რეგისტრაციის ბოლო მონაცემების შესახებ ახლა თათია ჩაფიჩაძე უნდა შემოგვიერთდეს. თათია, დილა მშვიდობის, ამ დროისთვის რა რაოდენობის მიწებია კერძო საკუთრებაში რეგისტრირებული და როგორი არის აქტიურობა მოსახლეობის მხრიდან? დილა მშვიდობის, კიდევ ერთხელ დიახ, მიწის რეფორმის ფარგლებში წარმატებით დასრულებული სარეგისტრაციო განაცხადების რაოდენობა ამ ეტაპზე 669,300-ზე მეტია. საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნებული მონაცემების მიხედვით სხვადასხვა უწყებებში დოკუმენტაციის მოძიება 57,100-ზე მეტ მიწის ნაკვეთზე მიმდინარეობს, 27,474-მდე განცხადება კი მუნიციპალიტეტების მერიებთან არსებული საკუთრების აღიარების კომისიების წარმოებაშია. რეფორმის ფარგლებში ყველაზე მეტი მიწის ნაკვეთი იმერეთში, კახეთსა და შიდა ქართლში დარეგისტრირდა მთლიანი რაოდენობის 5,6%-ით, პირველ ადგილს საჩხერე 5,2%, ზესტაფონი მეორეზეა, ხოლო 4,8%-ით მესამე ადგილს ჭიათურა იკავებს. თბილისში რეგისტრირებული მიწების რაოდენობა 9,200-ზე მეტია, რაც საერთო რაოდენობის 1,4%-ს უდრის. ახალქალაქი, თეთრიწყარო, ვანი და ცაგერი ეს რაიონები კი აქტიურობის თვალსაზრისით კვლავ ბოლო ადგილებს ინაწილებენ და როგორც გრაფიკაზე ხედავთ, რეგისტრირებული მიწების რაოდენობა საშუალოდ აქ 1%-ის ფარგლებში მერყეობს. მიწების რეგისტრაცია, როგორც უკვე აღინიშნა, 2016 წლის 1 აგვისტოდან დაიწყო და ის დღემდე რამდენჯერმე გადავადდა. მთავარი კითხვა ამ თემას ყოველი გაშუქებისას არის ის, თუ რამდენი პროცენტია ჯამურად რეგისტრირებული. რეფორმის დაწყებისას ვიცოდით, რომ რეგისტრირებული მიწების რაოდენობა იყო 25%, საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს მიერ მოწოდებული ბოლო მონაცემების მიხედვით კი რეფორმის შემდეგ მას კიდევ 20% მიემატა. ჯამურად კი სახელმწიფოს სახელზე და კერძო საკუთრებაში არსებული მიწების ნაკვეთების რაოდენობა თებერვლის მონაცემებით 45%-ის ფარგლებში მერყეობდა. კითხვაზე იკლო თუ არა რეფორმის ფარგლებში სასამართლო დავების რაოდენობამ, რეესტრის ცნობით 2016 წლიდან თებერვლამდე პერიოდში 1500-ზე მეტი მედიაცია დასრულდა წარმატებით. რაც შეეხება საპილოტო პროექტის ფარგლებში 12 არეალის სრულ რეგისტრაციას, რამდენიმე თვის წინ ჩვენთან სტუმრობის დროს საჯარო რეესტრის იურიდიული დეპარტამენტის წარმომადგენელმა გითხრა, რომ აზომვითი სამუშაოები უკვე ყველგან დასრულებული იყო და რეგისტრაციის ბოლო ვადა 1 ივლისი გახლდათ. შეიცვალა თუ არა ამ მიმართულებით რაიმე ან ჯამურად რამდენი პროცენტია დღეს რეგისტრირებული, ამის შესახებ სამწუხაროდ საჯარო რეესტრმა განახლებული მონაცემების დათვლა და შესაბამისად ჩვენთვის მოწოდება გუშინ ვერ შეძლო. თათიას ინფორმაციისათვის ამ თემაზე და კიდევ რამდენიმე სხვა მიმართულებაზე უნდა ვისაუბროთ სტუმართან. ბექა ბაციკაძესთან ერთად გავაგრძელებთ უკვე საქმიანი დილის ეთერს და ოთარ დანელია შემოგვიერთდა საქმიანი დილის მაყურებლებისათვის. მოგესალმებით ბატონო ოთარ, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში ბოლო ინფორმაცია, რომელიც თათიამ გაიჟღა, თქვენ თუ ფლობთ დაახლოებით ინფორმაციას, ჩვენ გუშინ ვთხოვეთ რეესტრს, მაგრამ ვერ მოესწრო დაჯამება ამ ინფორმაციის დაახლოებით რა პროცენტი არის მიწების დარეგისტრირებული? რა თქმა უნდა, დაახლოებით ციფრები რაც თქვა, სწორედ ეს არის დაახლოებით 700,000 ნაკვეთის რეგისტრაცია მოხდა. ეს ჯამში გულისხმობს როგორც სისტემურს, ისე სპორადულს და თუ გვექნებათ რომ მე ჩავშევით რომ რას ნიშნავს მაყურებლისთვის და დაახლოებით 330,000 ჰექტარზე მეტია დარეგისტრირებული. ეს საკმაოდ მაღალი ციფრია საბოლოო ჯამში, თუმცა უნდა გვესმოდეს რომ რა თქმა უნდა ეს ერთ დღეში ესე ვთქვათ რეპორტის ამოღება რთული, იმიტომ რომ მიმდინარე პროცესს შესაბამისად დაახლოებით ეგრე არის 47-50%-ის ფარგლებშია საერთო ჯამში, რომელიც მიმდინარეობს ან დარეგისტრირებული ან დარეგისტრირებული პროცესია. თუმცა აქ არის ერთ ყველაზე დიდი, ანუ ესეც არასწორი ციფრია, რასაც გეუბნებით, გამომდინარე იქიდან ჩვენ მიწის ბალანსი არ აქვს დადგენილი და შესაბამისად ეს არის მხოლოდ დაშვებითი ვარაუდი და არა ზუსტი ციფრი. არსებული მონაცემების ყოველ შემთხვევაში დღეს ოპერატიული მონაცემებზე დაბრუნებით. ფიქრობთ თუ არა რომ ამ მონაცემებიდან გამომდინარე, რაც დღეს გვაქვს, ჩვენ ვსაუბრობთ იმ მონაცემებზე, რომელიც ოფიციალურად არსებობს, საჭირო არის გადავადება და ამაზე პარლამენტის პოზიცია როგორი არის გაგრძელებაზე? მე გახლავართ მათ შორის ინიციატორი, ერთ-ერთი ინიციატორი, ჩვენ მქონდა ამ თემასთან დაკავშირებით კონსულტაციები შესაბამის სამინისტროსთან და თავისთავად ცხადია ჩვენ ამის საჭიროება დავინახეთ. აქ არის რამოდენიმე მდგენელი. პირველი ეს არის რომ ეს რთული პროცესია და ეს არის ტექნიკური პროცესი, უნდა გვესმოდეს, ეს არ არის სისტემური პროცესი. სისტემური პროცესი გახლავთ სწორედ ის პრერეკვიზიტი, რომელიც აისახება კანონში და კანონის ძალაში შესვლის შემდეგ ჩვენ გაგვიჩნდება ბაზა სისტემური, რომელზეც შეგვიძლია უკვე კონკრეტული ტექნიკური ასეთი ან ანალოგიური პროექტები განმახორციელოთ
ვთქვათ, მათ შორის ძალიან ბევრი დონორი ელოდება აღნიშნული კანონის მიღებას, რომ შემდეგ უკვე გაიშალოს ეს ფრონტი და არა 12 ერთეული იყოს, არა მთელი რესპუბლიკა მოიცვას. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბაზა შევქმნათ და შემდეგ უკვე დავამატოთ ეს გარემოებები. აქ არის ძალიან ბევრი მეორე მდგენელი, მეორე ნაწილი გახლავთ საზოგადოებრივი ინტერესის საგანი, ვინაიდან ძალიან დიდი შეღავათებია და მოგეხსენებათ ფაქტების კონსტატაციიდან რეგისტრაცია მთელი პროცესი არის უფასო. რჩება აზომვითი ნახაზების თემა, სადაც მე ვფიქრობ, რომ ტექნიკურადაც შესასწავლია რამდენად სისტემატიურად და მეთოდოლოგიურად თანხმდრაშია ეს პროცესი, რათა იყოს გარკვეული რეგლამენტირებული დროები დაწესებული, იმიტომ რომ შეიძლება ერთი კვირიდან დავუშვათ 5-6 თვემდე გაგრძელდეს ეს პროცესი მხოლოდ აზომვითის გამო, ასევე მოგეხსენებათ იყო არაერთი რუკა თავის დროზე გაკეთებული, არის გადაფარვები, სადაო თემები სწორედ ამას. ამიტომ ძალიან ბევრი ესე ვთქვათ ნიუანსია ამ პროცესში. გათვალისწინებით, რომ ასეთი რთული პროცესი არის, იმის გათვალისწინებით, რომ სახელმწიფო ამხელა რესურსს ხარჯავს, არ მაქვს საუბარი მხოლოდ ფინანსურზე, როდესაც ვთქვათ მოქალაქეებს ფაქტობრივად არ უწევთ, რომ თანხმობა დაიხადოს. დონორები აფინანსებენ. კი, მაგრამ იხარჯება რესურსი, ადამიანური, ასევე ინტელექტუალური, ბევრნაირი რესურსი, მაგრამ მომართვიანობა მაინც არ არის, როგორც ჩანს საკმარისი, იმიტომ რომ 400%-ით არის გაზრდილი მომართვიანობა. გაზრდილია ძალიან. უბრალოდ ანუ მომართვიანობა არის მზარდი. აქ მეორე თემაა, რომ ჩვენ აღიარების კომისიების ნაწილში გვაქვს აბსოლუტურად, ესე ვთქვათ, გასამართი ასევე სისტემა. იმიტომ რომ აი როგორც ხედავთ, აი როგორც ჩანს ამ ციფრებიდან ყოველ შემთხვევაში იმერეთი ძალიან სისტემატურად მუშაობს. ეს არ არის მომართვიანობის გამო, იმიტომ რომ არანაკლები მომართვიანობაა სხვა რეგიონებში, მაგრამ ცხადია, რომ მიგაცილებით უკეთეს შედეგები, ამიტომ ჩასახედია, შესასწავლია რა მხარდაჭერა სჭირდებათ ადგილზე. ეს მეკითხა რომ გაუმჯობესებისათვის რისი თქო შეცვლა შეიძლება. ამის რესურსი არსებობს, გაუმჯობესების, მაგრამ კიდევ ერთხელ ჩვენ ტექნიკურად უყურებთ ახლა ამ პროცესს, იმიტომ გვიდა გადავადება, რომ ეს სიკეთე გაგრძელდეს მოსახლეობისთვის და ხელმისაწვდომი იყოს მიწის რეგისტრაცია, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ გვჭირდება სისტემური მიდგომა და ჩვენ თუ საფუძველი არ შევქმნით იგივე იუსტიციის სამინისტროს ან საჯარო რეესტრს, ისინი მხოლოდ ტექნიკურად შეძლებენ ამ პროცესის გაგრძელებას, იმიტომ რომ ჭირდებათ საკანონმდებლო ბაზა. რა შეიძლება რომ შეიცვალოს იმის ძალიან ბევრი რამე შეცვალოს გეგმავთ, უბრალოდ ყველაფერზე ჯერ არ გვინდა საუბარი, რადგან აღმასრულებელ ხელისუფლებასთან კონსულტაციებია გასავლელი, მაგრამ მათ შორის მე ვფიქრობ, რომ კანონის მიღების შემდეგ ჩვენ კომიტეტის სახელით აუცილებლად დავაყენებთ შუამდგომლობის საკითხს, რომ აზომვითი ნახაზების ნაწილშიც რამდენად შეიძლება მოვიძიოთ შესაბამისი დონორების თანხები, იმიტომ რომ არ გვინდა რომ ბიუჯეტს დააწვეს, რომ აზომვითი ნახაზების ნაწილში შევეხიდოთ მოსახლეობას ან ნაწილობრივ, ან სრულად, ან როგორც იქნება ეს შესაძლებელი, რომ მეტი ადრე იყო ერთი პერიოდი, თუმცა კიდევ ერთხელ ეს საკმაოდ მძიმე თვირთია. ამიტომ ჩვენ გვინდა რომ მაქსიმალურად ესე ვთქვათ სახელმწიფოს არ დააწვეს ეს პროცესი ისე იგივე $2,400,000 გამოიყო თავის დროზე ამ პროექტის დასაფინანსებლად. ამიტომ გვინდა რომ კიდე მოვიძიოთ, მე გავხდით ამერიკის შეერთებულ შტატებში, მათ შორის ამ თემაზეც ჰქონდა ამერიკის არაერთ ესე ვთქვათ მაღალჩინოსთან საუბარი და მათ აუქმეს დახმარება ამ პროცესში, იმიტომ რომ მათ ინტერესში შედის რომ საქართველოს შეიძლება სწრაფად წავიდეს ეს პროცესი და ამიტომ გვაქვს როგორც ევროკავშირის ისე ამერიკის შეერთებული შტატების დაბინანსების ძალიან დიდი იმედები და შესაბამისად ამ მიმართულებითაც ეს პროცესი ბევრი რამისთვის არის საჭირო, ძალიან ბევრი მიმართულებით მნიშვნელოვანი არის ინფორმაციის ფლობა და დადგენა საზღვრების ელემენტარულად სახელმწიფო საკუთრებაში არსებული მიწა იქნება ეს თუ კერძო საკუთრებაში ვის რა მიმართულებით აქვს. აი სადამდე შეიძლება გაგრძელდეს ვადების გადაწევა. რაღაცა სამიზნე ხოლმე პირდაპირ გეტყვით, გულწრფელად გეტყვით, რომ რამდენჯერად საჭირო იქნება იმდენჯერ უნდა გადავწიოთ ვადები. ძალიან მარტივად, მაგრამ სწორედ იმ სისტემური მიდგომიდან გამომდინარე უნდა დავინახოთ ჩვენ საბოლოო წერტილი, როდის არის ძირითადი რეგისტრაციების დასასრული. ანუ აქ არის ერთი სხვი мотиваცია, რომ ადამიანებს ჰქონდეთ და მე შეგახსენებთ, რომ ჩვენ ერთ-ერთ ინტერვიუში ჰქონდა საუბარი ფერმერის რეესტრის სტატუსთან დაკავშირებით, ანუ რეესტრი კეთდება და ფერმერის სტატუსი რომ მიეწიოს და შესაბამისად ჩვენ გვინდა რომ სწრაფად დავამუშავოთ ის პროექტი, რომელიც ჩემთან კომიტეტში მუშავდება ახლა და დავიწყოთ ასევე ამ პროექტის ინიციირება, რომელიც ფერმერის სტატუსს და ფერმერული მეურნეობის შესახებ მთელ ციკლს მოიცავს, რომელიც იქნება ძალიან საინტერესო სტიმულატორი ფერმერებისთვის, რათა მათ დაარეგისტრონ თავიანთი მიწის რაკვეთები, ვინაიდან მთელი ბენეფიტები, სიკეთეები, ასე ვთქვათ, უკვე იქნება თანხმდრაში იმასთან, რამდენად დარეგისტრირებთ. დღეს უკვე იგივე პირობითად დაზღვევის ნაწილში სერიოზული პრობლემაა, თუ პიროვნებას არ აქვს დარეგისტრირებული ნაკვეთი, ის ფიზიკურად ვეღარ აზღვევს. ანუ ძალიან ბევრი სიკეთე შეიძლება ვერ მიიღოს ფერმერმა. სწორედ ამიტომ ვკითხულობ, ანუ ხომ არ დადგება რაღაც მომენტში, ხომ არ ფიქრობთ, რომ აი რაღაცა 1 წლის მერე ან წელიწად ნახევარ
ხარისხი მე შეიძლება სახელმწიფომ თქვას რომ ეს პროცესი უნდა მე ძალიან უხეშად შემიძლია რაც არ არის რეგისტრირებული სახელმწიფოს ბალანსზე დაერიცხოს რომელსაც სხვა ფორმით გაუნაწილებენ შემდეგ სურვილებს რომლებიც შესაბამისად ეკონომიკურ დოვლად შექმნიან არა საჩუქრად არამედ რაღაცა მიზნებისთვის ჩემი პირადი პოზიცია ეს არ არის ოფიციალური განცხადება ეს არის ჩემი პირადი დაშვება რომ დაახლოებით პირველ ფაზას დაჭირდება დაახლოებით 5 წელი კანონის მიღებიდან და მეორე ფაზას ანუ რაც იქნება სრული დაფარვა პრაქტიკულად 10 წელზე მეტი აღარ უნდა დასჭირდეს საერთო ჯამში და მე შეგახსენებთ რომ 20, 30, 35 წელი სჭირდება ხოლმე ქვეყნებს და მათ შორის ევროკავშირში რომ შევიდნენ ახალი წევრი ქვეყნები რომელთაც new member states ეძახიან მათ 10-დან 15 წლამდე გარდამავალი პერიოდიც კი მოითხოვეს ანუ მათაც კი არ ქონდათ ეს საკითხი მოგვარებული ამაშია საქმე ამიტომ მე ვფიქრობ რომ პირველ ფაზაზე დაახლოებით 5 წელი საკმარისი უნდა იყოს თუ ჩვენ სისტემურად და ძალიან ესე ვთქვათ პროაქტიულად მეუდგებით ამ თემას და უკვე საერთო ჯამში ჩვენ არ უნდა დაგვავიწყოს 20%-ზე მეტი ოკუპირებულია და ეს თემებიც არის მისახედი იმიტომ რომ ჩვენი ტერიტორიებია და იქაც შესაბამისად რა დაშვებები და შესაძლებლობებიც გვექნება იქნება ეს აეროგადაღებები თუ სხვა რთული ამ თემებზე საუბარი მაგრამ ესეც ჩვენი გასაკეთებელია ამიტომ ჩვენ ზუსტად უნდა ვიცოდეთ რასთან გვაქვს საქმე რა არის ახლა საქართველოს კონტროლირება ტერიტორიაზე და რაზე გვექნება სამუშაო ასევე ოკუპირებული ამ პროცესში შემაფერხებელი არის თუ არა თავად ადამიანების ნებაც რომლებიც ან არ არეგისტრირებენ ის ნაკლებად გარკვეული მიზეზების გამო კი იცით როგორ არის მე მაჟორიტარი დეპუტატი ვარ მარტვილისა და აბაშის რაიონიდან ანუ ორი ესე ვთქვათ რაიონი გაერთიანდა ჩემს საარჩევნო ოლქში ძალიან რთულია ადამიანებისთვის თანხების გაღება რეგისტრაციისთვის, იმიტომ რომ მათთვის რა ტრადიციულად იყო და ესეთ მემკვიდრეობით ერგო და სადაც ცხოვრობს, ის ქვეცნობიერად ჩვენია, ხო, სადაც მე ვცხოვრობ, ის ჩემია, თავისთავად ცხადია და ამიტომ იქ ფულის გაღება ცოტა რთულია, მით უმეტეს საკმაოდ დუხჭირი მდგომარეობა რაიონებში და მერწმუნეთ რომ ზოგან ესეთი მდგომარეობა შეიძლება დავხვდეთ, რომ ეს კითხვა საერთოდ არ დაგვებადოს, ამიტომაც ვამბობ, რომ ჩვენ სტიმული უნდა გავაჩინოთ და ამას ჭირდება სწორი მიდგომა, სწორი სახელმწიფოებრივი მიდგომა, ეს მიდგომა დაწყებულია დაახლოებით ბოლო 7 წლის განმავლობაში და მათ შორის აქ ლოკომოტივი არის სწორედ იუსტიციის სამინისტრო, რომელსაც გაარღვია ეს ყველაზე დიდი პრობლემა დაიწყო, იმიტომ რომ მე ძალიან კარგად მოვესწარი იმ პროცესებს, თუ როგორ ხდებოდა ამ პროექტების ინიცირება და მათ შორის ძალიან დიდი საქმე გაკეთდა. ეს არ იყო მარტივი, იმიტომ რომ აქ წინ უსწრებდა ამას მეთოდოლოგია, შემდეგ უკვე პრაქტიკაში ამ ყველაფრის დანერგვა და შემდეგ შედეგის მიღება და მათ შორის დავების განეიტრალება, რაც ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანია. დავები ამ შემთხვევაში საკმაოდ ბევრი იყო ციფრებიც არის იქნება დავები სულ იქნება მთავარია სწორად და სამართლიანად გადაწყვეტილება სისტემური რეგისტრაცია თქო რამდენად ამოწურავს ამ პროექტს აი სპორადული რეგისტრაციას მნიშვნელობა ამ შემთხვევაში რა არის საპილოტო პროექტი იყო მნიშვნელოვანი ანუ გვესმის რომ სისტემური არის როდესაც სახელმწიფო სისტემურად არეგისტრირებს სპორადულია როდესაც ბენეფიციარის მოთხოვნის საფუძველზე ხდება იგივე არქივიდან მასალების ამოღება ფაქტების კონსტატაცია და ასე შემდეგ და ეს სერვისები ყველაფერი უფასოა თავისთავად სპორადული განზრდობითი პროცესი არა უნდა იყოს ორივე მაგრამ ჩემთვის პირადად როგორც აგრარული კომიტეტის თავმჯდომარეთვის სპორადული გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩემთვის არის სტიმულის ინდიკატორი. რამდენად ეს ფერმერისთვის, ბენეფიციარისთვის არის საინტერესო პროცესი და ის ხედავს ამაში იმ სიკეთეს, რასაც რეალურად მიიღებს და რეალურად მიიღებს ამ სიკეთეს, ხო? ანუ ჩვენ როდესაც მცირემიწიან ფერმერთა ხელშეწყობის პროგრამა გქონდა, უფასო ხნის პროგრამად ცნობილი, ესე ვთქვათ, ჩვენ გვიწევდა ადგილობრივი თვითმმართველობის ოპერატიული ინფორმაციაზე დაყრდნობით ვაუჩერების და დაფინანსების პროგრამის, ესე ვთქვათ, შეკვრა, ვინაიდან არ იყო მონაცემები იმასთან დაკავშირებით, თუ სად რომელ სოფელში თუ რაიონში ვინ ფლობდა მიწის ნაკვეთებს, ანუ იქ სისტემური რეგისტრაციის ნაწილი უკვე თავისუფლად შეიძლება რომ დაიწყოს, იმიტომ რომ გვაქვს ჩვენ ეს ოპერატიული ინფორმაცია, თუმცა რეალურად ეს პროექტი ვრცელდებოდა ყველაზე, ვისაც დარეგისტრირებული ქონდა ან არ ქონდა მიწის ნაკვეთი, იმიტომ რომ ფიზიკურად შეუძლებელი იყო იდენტიფიცირება. ამიტომ ეს პროცესი სწორად არის დაწყებული, მაგრამ კანონი კიდევ ერთხელ ამბობ არის სპორადული ვერ ამოწურავს ბოლომდე სისტემური თუ არ იყო შესაბამისად. თავისთავად ცხადია, იგივე ჩვენ ოკუპირებულზე რო ვსაუბრობთ, ეს უკვე მათ შორის განსაკუთრებით 5 კილომეტრიან ზოლში ეს არის უკვე სისტემური საგანი ცალსაგანი. კიდევ ერთი მიმართულება, რომელიც გუშინ თქვენს კომიტეტში იყო განხილული, ეს შეეხება სასოფლო-სამეურნეო დაშლების მიწის გასხვისების შესახებ კანონის პირველი მოსმენით მიღებას. ჩვენ ამ თემაზე ბევრი გვისაუბრია, მაგრამ მინდა რომ იმ ცვლილებებზე ვისაუბროთ, რომელიც გუშინ განიხილებოდა და თქვენ გუშინ თქვით ასეთი ფრაზა და ამაზე მინდა პირველ რიგში პასუხი მოვისმენო, რომ გაქვთ ეჭვი, რომ არის შემთხვევები, როდესაც მათ შორის მიწების იჯერით გადაცემაზე ხელოვნურად ხდება შეფერხება. რა გაძლევთ ამ ეჭვის საფუძველს, რა მონაცემებზე დაყრდნობით ამბობს და რაზე
საუბრობთ. კი ბატონო. ეს ეჭვი არ არის, მე მაქვს ინფორმაცია, მე უბრალოდ მინდა რომ გადავამოწმო ეს ინფორმაცია და შემდეგ აუცილებლად გვექნება რეაგირება და აუცილებლად გვექნება კომუნიკაცია პრემიერ-მინისტრთან, რომ შესაბამისი ზომები გატარდეს. ძალიან ბევრი რაიონიდან მომდის მე პირადად ინფორმაცია, ვინაიდან მე დარგში ჩართული ვარ, მოგეხსენება და ნებისმიერ პრობლემასთან დაკავშირებით, როგორც წესი, ვარ ხოლმე საქმის კურსში, რომ არა მხოლოდ იჯარით გაცემასთან დაკავშირებით ხდება ესე ვთქვათ შეზღუდვა ადგილობრივ დონეზე, თავისთავად ცხადია, არამედ აუქციონზე გამოცხადებული იჯარის მიწის ნაკვეთების შემთხვევაშიც კი ეკონომიკის სამინისტროს მოსვლია ხოლმე უარყოფით პასუხი ადგილობრივ მუნიციპალიტეტთან. ანუ ეს არის ტრაგედია. არც ერთი კანონი, არც ერთი სპორადული თუ სისტემური რეგისტრაცია ჩვენ არ გვიშველი სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის, თუ ასეთი პრეცედენტები ხდება ადგილობრივ დონეზე. ამიტომ თუ კონკრეტიკაზე არ გადავდივართ, აი მიზეზებზე ან პროცესებზე აქ მხოლოდ შეიძლება იყოს რაღაცა არაჯანსაღი მიზეზი. სხვა მიზეზი აქ ფიზიკურად რომ რაიონში იყო ხოლმე. მე არ მინდა ამაზე ჯერ საუბარი, კიდევ ერთხელ ამბობ, ეს არის გზავნილი, თითოეულ მათგანს ეხება, ვინც ამ თემასთან შეიძლება რაიმე კავშირში იყოს საერთოდ, იმიტომ რომ ამაზე ჩვენ გვექნება ძალიან კაცრი რეაქცია, იმიტომ რომ აზრი აღარ აქვს, არც დარგს, არც სოფლის მეურნეობის განვითარებას, არაფერს თუ ასეთი რამ ხდება, რაიონულ როგორ შეიძლება ინვესტორთან კიდევ ერთხელ ვამბობ, განმარტების რომ ინვესტორი ხო არნიშნავს უცხოელს, ხო? ინვესტორი ნიშნავს ნებისმიერ მოქალაქეს საქართველოს უკაცრავად მოქალაქეს პირველ რიგში, რომელსაც ინვესტიციის რესურსი და შესაძლებლობები აქვს, რომელსაც იჯარით აქვს მოთხოვნილი მიწის ნაკვეთი გვესმის, ანუ ძალიან ელემენტარულ თემაზეა საუბარი და მათ შორის ძალიან ხშირად ხდება ისეთი ნაკვეთების, ესე ვთქვათ, საძოვრებად წარმოჩენა, რომელიც აბსოლუტურად არაფრის შუაში არ არის საძოვრებთან, სადაც მოსახლეობა არ ცხოვრობს და ადგილობრივი, ესე ვთქვათ, თვითმმართველობის ინფორმაციით მოდის, ესე ვთქვათ, დაყრდნობით მოდის ინფორმაცია, რომ ადგილობრივები არიან წინააღმდეგი, ამიტომ საერთოდ ახლოს არავინ არ ცხოვრობს და ასეთი არის უამრავი შემთხვევა. არაფერი პასუხი უნდა გასცენ კითხვებს და კითხვები იქნება ამ თემასთან დაკავშირებით. არის თქვათ ეს პრობლემა. სისტემური არ არის, მაგრამ უკვე მე ვინაიდან ამასთან დაკავშირებით მქონდა რეაგირება, ანუ ერთი და ორიც არ არის. შესაბამისად, თავისთავად ცხადია, რომ ამას ბოლომდე ჩავყვები და პასუხი მოეთხოვება ყველას, ვინც ხელოვნურად აფერხებს სოფლის მეურნეობის განვითარებას თავიანთ მუნიციპალიტეტში. ნუ ეს არის ჩვეულებრივი დანაშაული და ამიტომ ჩვენ მივიღებთ ინფორმაციას ეკონომიკის სამინისტროდან, თუ რამდენი განაცხადი, იმიტომ რომ მოგესალმებით პროცედურულად დღეს იგზავნება მოთხოვნა ადგილობრივ ხელისუფლებაში და იქიდან მოდის შესაბამისი პასუხი, რომ ეკონომიკის სამინისტრომ განკარგოს ესათვის ქონება, მათ შორის ამ შემთხვევაში სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწა. ჩვენ აუცილებლად მივიღებთ სტატისტიკას აი ამ დღეებში უკვე გვეცოდინება რამდენი მიმართვიანობა იყო, რამდენზე იყო უარყოფითი პასუხი და აუცილებლად თითოეულ მათგანზე მოვითხოვთ განმარტებებს, რა შემთხვევაში რა იყო და ის არ არის პასუხი, რომ მოსახლეობაა წინააღმდეგ. ჩვენ გვაინტერესებს კონკრეტულად, აი რასთან აგვაქვს საქმე და აუცილებელია რომ ეს პრობლემა ერთხელ და სამუდამოდ გადაიჭრას. ასევე აუცილებლად ჩასახედი და მისახედია ლეგალიზების ნაწილში, რაც ხდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი განაცხადია მათ შორის ჩვენ დავინახეთ ციფრები, თუ როგორ სისტემურია მიდგომები ყველა რაიონში და რამდენად ისინი ერთმანეთთან არის თანხვედრაში. ესე ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი. რაც შეეხება კანონს, რომელთან დაკავშირებითაც უკვე რამდენი ხანია ვსაუბრობთ, რა შეიცვალა, როგორც ვთქვი, იყო მეხუთე მუხლის ცვლილება, დღეს რა ფორმით არსებობს პროექტი, რომელიც პირველი მოსმენით არის განხილული? პრინციპული, შემიძლია გითხრათ, რომ პრინციპული არც არაფერი ისეთი არ შეცვლილა, უბრალოდ ჩვენ პირველ რედაქციაში რაც ჰქონდა ატვირთული, ის იყო პროცედურულად თვალისწინებული, იმიტომ რომ შემდეგ ის რაც რეალურად ჩვენ უკვე სესიაზე ვისაუბრეთ, ის არის საბოლოო ვარიანტი. ძირითადად არის ტერმინები, ანუ ჩასწორდა ვალდებულებები ამოვიდა, მე მგონი როგორც ჩანს ამ დამუშავების სანქციების ნაწილი არა, სანქციების ნაწილი არის აღმასრულებელში. ანუ სააგენტო, ანუ თემა იყო მანდ ერთ-ერთი ცვლილება იყო სააგენტოსთან მიმართებაში, რომელზეც ჩვენ პირველი მოსმენის პარაგრაფში ვთქვით, რომ სამეცნიერო ცენტრში ჩამოყალიბდებოდა აღნიშნული, იმიტომ რომ ჩვენ პირველად ინიციატივაში ჰქონდა რომ ცალკე უნდა ყოფილიყო სიპი, რომელიც უზრუნველყოფდა მიწის მართვასა და მონიტორინგს, თუმცა შემდეგ კონსულტაციები ჰქონდა და შესაბამისად მეორე მოსმენის პარაგრაფში, რომელიც გუშინ ჰქონდა კომიტეტში, ჩვენ უკვე გავიარეთ დამატებით კონსულტაცია და შესაბამისად ჩამოყალიბეთ, რომ იქნება სააგენტო, თუმცა ეს სავარაუდოდ არ იქნება ახალი, არამედ რომელიმე არსებული სააგენტოს ბაზაზე იქნება, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია
ფოკუსირებულად ერთი მიმართულებით ქონდეთ ესე ვთქვათ სააგენტოს სპეციალიზაცია, რათა სხვა ფუნქციები არ ქონდეს, არამედ იყოს მიწის რაციონალური გამოყენება, მართვა, მონიტორინგი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ კონკრეტიკა უკვე სააგენტოს სააგენტო აღმასრულებელი კანონები წავა ყველაფერი სააგენტოში. იმის გამო კანონმა სააგენტომ დაარეგულიროს. მე ვგულისხმობ რას, რომ ვთქვათ 3 წელი თუ არ განკარგა შესაბამისად ის საჯარო ძირითადი, ანუ რაც შეიძლება და კანონში დარჩენილი იყო დავტოვეთ კანონში, დანარჩენი იქნება ინსტრუქციის ნაწილში, რომელზეც აიღებს გარკვეულ ვადას და ეს იქნება სავარაუდოდ 2020 წლის 1 იანვარი, როდესაც ეს არის ზეპირად შეთანხმებული ვადა, როდესაც უკვე ყველა ეს მათ შორის სანქციური ნაწილი იქნება წამახალისებელი, იქნება უკვე ჩამოყალიბებული მეთოდოლოგიურად სააგენტოს მიერ. მათ შორის რაღაცები დარჩა, თავისთავად ცხადი, იგივე ვალდებულების შევსრულების შემთხვევაში ერთ წელიწადში გასვისება და რაც კანონი რასაც ითვალისწინებს და დანარჩენი უკვე იქნება აღმასრულებელი როლის ფუნქცია. გასაგებია, დიდი მადლობა. დიდი სიამოვნებით ამ თემებზე გავაგზავნებთ აუცილებლად მომავალშიც საუბარს და არა მხოლოდ ამ თემებზე. რაც შეეხება ეკონომიკის სამინისტროსგან გამოთხოვილ სტატისტიკას, ამასთან დაკავშირებით BMG აუცილებლად მოგეკითხავ და შემდეგ ინფორმაციას გავუზიარებთ მაყურებელს. ოთარ დანელია იყო საქმიანი დილის სტუმარი. ახლა კი უკვე გოგა მელიქიძესთან უნდა გადავინაცვლოთ სავაჭრო კონფლიქტები მსოფლიოს ეკონომიკისათვის სახიფათოა, ასე გამოეხმაურა საერთაშორისო სავალუტო ფონდის ხელმძღვანელი გლობალური ეკონომიკის შეფასებას. კრისტინ ლაგარდმა იაპონიის ქალაქ ფუკუოკაში დიდი ოცეულის ფინანსთა მინისტრების სამიტის დასასრულისას თქვა, რომ ჩინეთსა და შტატებს შორის სავაჭრო დაპირისპირებამ შესაძლოა 2020 წელს მსოფლიოს მთლიანი შიდა პროდუქტის 9% შემცირება განაპირობოს, რაც მთლიანობაში არის 455 მილიარდი დოლარი. არც ეკონომიკებს არგებს და ვერც საფონდო ბირჟებია მშვიდად ამერიკა-ჩინეთის კონფლიქტის პარალელურად. დანარჩენზე უკვე გოგა მელიქიძე მოგუყვება, რა ხდება საერთაშორისო საფონდო ბირჟებზე. გოგა დილამშვიდობის. დილამშვიდობის ანა მივესალმები მაყურებელს. ბოლო ერთი კვირაა და ცოტა მეტია და მიმდინარე კვირას, რაც დავინახეთ, რომ ამერიკული და გლობალური საფონდო ბაზრები რეალურად მოტრიალდნენ და ისევ დაიწყეს. შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ ვიცით, რომ მიმდინარე წლის პირველი 4 თვე, ანუ პირველი კვარტალი და აპრილის თვე გლობალური საფონდო ბაზრები იზრდებოდნენ, ხოლო შემდეგ მაისისთვის მანძილზე მთელი 4 კვირის განმავლობაში ვარდებოდნენ და აი ბოლო ერთი კვირაა და ცოტათი მეტი, რაც ყველა საფონდო ბაზრება ისევ დაიწყეს. მთავარი განპირობებელი მიზეზი ამის არის ფედის გადაწყვეტილება, რომ ისინი აპირებენ, რომ ვთქვათ მონეტარული პოლიტიკა შეამცირონ საპროცენტო განაკვეთი. ეს ცოტა ნონსენსიც არის, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ შაშან თებერვალში იყო საუბარი მასეთ, რომ ფედი აპირებდა, ანუ ამერიკის სარეზერვო სისტემა აპირებდა, რომ გაეზარდა მონეტარული პოლიტიკა და ვთქვათ დაეჭირა ეკონომიკურის და ასე ვთქვათ, რომ ეკონომიკურის და არ გადაზრდილიყო ინფლაციაში და არ გადაზრდილიყო საპროცენტო განაკვეთი და ამაზე სულ მიდიოდა საუბარი. მიმდინარე წლის დასაწყისშიც იყო საუბარი, რომ ფედი აპირებდა საპროცენტო განაკვეთის მნიშვნელოვან გაზრდას, რამოდენიმეჯერ გაზრდას. ახლა საუბარია მასზე, რომ ფედი აპირებს შეამციროს საპროცენტო განაკვეთი და ამან ბუნებრივია გამოიწვია საფონდო გოგა მელიქიძეს დაუბრუნდებით აუცილებლად მცირე ტექნიკური ხარვისათვის ბოდიში. რამდენიმე წუთში გვექნება შესაძლებლობა, რომ გავაგრძელოთ მიმოხილვა. იქამდე სარეკლამო პაუზა საქმიანი დილის ეთერში და რამდენიმე წუთში გიბრუნდებით. გოგა მელიქიძეს უბრუნდებით, რომელიც გალტენტაგარტის ოფისიდან მთელ მსოფლიოს შემოგვატარებს და იმედი ამჯერად ტექნიკური ხარვეზების გარეშე. გოგა, თუ გესმის ჩემი? მე მესმის შენი კარგად ანა? ძალიან კარგი. თქვენ თუ გესმით ჩემი? კი, გისმენთ. კეთილი, ანუ ჩვენ საუბრობდით საფონდო ბაზრებზე იმ ნაწილში, რომ ასე ვთქვათ, თავიდან დაიწყეს, შეიძლება ითქვას. იმიტომ რომ მიმდინარე წლის პირველი 4 თვე ისინი იზრდებოდნენ, მე მაისის განმავლობაში ისეთ მნიშვნელოვანი ვარდნები განიცადეს და ისე მოატრიალეს და ამის მთავარი მიზეზი არის ვთქვათ ამერიკის ფედერალური რეზერვის გადაწყვეტილება მასეთ რომ იგინი მათმა განაჟღერეს რომ არ გამორიცხავენ მონეტარული პოლიტიკის შერბილებას, ანუ საპროცენტო განაკვეთის შემცირებას, იმისათვის რომ ეკონომიკა წაახალისონ და ის რომ ხედავენ ეკონომიკაში ამერიკის ეკონომიკაში შესუსტებას, აი შესუსტება დაიჭირონ და ვთქვათ მეტი ხელშეწყობა მისცენ ეკონომიკას, რომ შესუსტება შერბილება მონეტარული პოლიტიკის იწვევს ეკონომიკის
ესე ვთქვათ სტიმულირებას, ესე რომ ვთქვათ. კონკრეტულად ვთქვათ, გასული 2 კვირის მანძილზე, უფრო მეტად გასულ კვირას და მიმდინარე კვირის მანძილზე, როგორც დები დავინახეთ, Dow Jones-ი გაიზარდა 4.7%, მარტო გასული კვირის მანძილზე და წლის მანძილზე გაზრდილია 11%-ზე ოდნავ მეტით, S&P 500 გაიზარდა 4.4%, წლის მანძილზე გაზრდილია 15%-ზე ოდნავ მეტით და Nasdaq-ი გაიზარდა 4%-ამდე 3.8% და წლის მანძილზე გაზრდილია 7.17%-ამდე. ანუ ამერიკაში საფონდო ინდექსები საკმაოდ ისე ვთქვათ დადებით ტერიტორიაში არიან. წლის ჭრილში თუ შევხედავ და როგორც აღნიშნე ბოლო ერთ კვირა მოატრიალეს თავისი და რაც ესე ვთქვათ დაკარგეს მაისისთვის მანძილზე. როგორც აღნიშნე მთავარი განპირობებელი მიზეზი არის ესე ვთქვათ ფედის განცხადება მასზე რომ ისინი აპირებენ საფრთხო განაკვეთის გადახედვას და გარკვეულწილად შემსუბუქებას. ესე შეიძლება ითქვას რომ ეკონომიკისთვის დადებითი ინტერვენციაა ეს და ამას გეგმავენ სადღაც ივლისის 30-31 ივლისს არის ფედის კომიტეტი ჩანიშნული და მაგ პერიოდში ელოდებიან ინვესტორები რომ შეიძლება შეამცირონ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი. ამავდროულად მაისის თვეში ამერიკის უმუშევრობა ამერიკაში საკმაოდ კაი უმუშევრობა მაისის თვეში ეს არ იყო ისეთი კარგი როგორც ინვესტორები ველოდებოდნენ და ამანაც განაპირობა ის რომ ამერიკის ეკონომიკაში გარკვეული ისე ვთქვათ შესუსტებაა იმ აქტიურობის და მაკროეკონომიკური ციფრების. ეს ყველაფერი ბუნებრივია განპირობებულია შენ სწორად აღნიშნე ამერიკასა და ჩინეთს შორის სავაჭრო ტარიფებით და სავაჭრო დაძაბულობით რაც მთელი ეს პერიოდი გრძელდება და ალბათ 2019 წელს და 2020 წელში გაყვება და ეს გადადებულია სხვადასხვა ეკონომიკების და ამაზეც ერთ-ერთი სიტყვით ვიტყვი. ბუნებრივია ამ ყველაფერმა გააჩნია განსაკუთრებული მოთხოვნა ობლიგაციების ბაზრის მიმართ. ზოგადად ობლიგაციების ბაზრის მიმართ ბოლო ერთი თვეა ვხედავთ გაზრდილ მოთხოვნას, მაგრამ ის რომ საფრთხო განაკვეთი მცირდება, ამა კიდევ უფრო მეტად განაპირობა მოთხოვნა ობლიგაციების ბაზრის მიმართ და ეს ის მომენტია, როცა ობლიგაციების ბაზარი და ასე ვთქვათ აქციების ბაზარი ერთი მიმართულებით მიდის. რამე თუ საფრთხო განაკვეთის არის მოლოდინი რომ საფრთხო განაკვეთის შემცირდეს, მიმდინარე საფრთხო განაკვეთზე გაცილებით მაღალია მოთხოვნა და ბუნებრივია ეს მოსალოდნელიც იყო. რაც შეეხება ოქროს და ნავთობს, ოქროს ფასი გასუკვირას გაიზარდა. ზოგადად ოქროს ფასი დაწოვა მიმდინარეობდა მთელი წლის მანძილზე, პირველად თვეს თუ შევხედავთ, შემდეგ ოდნავ ესე ვთქვათ ზრდა დაიწყო, იმიტომ რომ ბაზრები დაბლა წამოვიდნენ, გასუკვირასაც გაიზარდა, მაგრამ რამე თუ საფონდო ბაზრების ევიწავიდან არ არის მოსალოდნელია, რომ ასე ვთქვათ დაწოლა გაგრძელდეს ოქროს ფასზე და ის და რაც გასუკვირას აჩვენა 2.7% წლის მანძილზე 4.5% დაახლოებით გაზრდილი, ესე ვთქვათ ეს ამან შემცირება დაიწყოს. ნახოთ როგორ გამოვითარდება ზოგადად ამერიკის საფონდო ბაზრების პერფორმანსი. რაც შეეხება ნავთობის ფასი მსუბუქად გაიზარდა 0.9%-ით 1%-ამდე და წლის მანძილზე 18% არის გაზრდილი. აღსანიშნავია ის, რომ ნავთობის ფასი აპრილის შუამდე 40%-ამდე იყო გაზრდილი 38% და შემდეგ თავის ღირებულებით მნიშვნელოვანი ღირებულება დაკარგა და 18%-ამდეა ჩამოსული. იგი ბოლო თვენახევარია შეიძლება ითქვას უფრო მეტი, რაც ესე ვთქვათ ნელ-ნელა კარგავს თავის ღირებულებას. რაც შეეხება ევროზონაშიც შეიძლება ითქვას, რომ იგივე პერფორმანსი დავინახეთ, უბრალოდ ამერიკაში საფონდო ბაზრები უფრო მაღალი პროცენტით გაიზარდა ევროზონაში. მარიო დრაგიმაც როგორც ფედმა ასევე ევროპის ცენტრალურმა ბანკმა მარიო დრაგი პრეზიდენტმა განაცხადა, რომ ისიც არ გამორიცხავს გარკვეულ ინტერვენციას მონეტარული პოლიტიკის კუთხით ევროზონის ეკონომიკაში. უბრალოდ იგი გახსოვს, რომ იგი დაელოდება როგორი ეკონომიკური მაჩვენებლები გამოვა და როგორ ესე ვთქვათ როგორი ეკონომიკური მაჩვენებლებს აჩვენებს ევროზონა და როგორ გადაწყდება ბრექსიტის საკითხი, იტალიის საკითხი და მის შემდეგ იმოქმედებს მონეტარული პოლიტიკის თვალსაზრისით. დაიძახეს 2020 წლის პირველი 2 კვარტალის მანძილზე იგი არაპირებს არ შეამციროს, რაც გაამკაცოს მონეტარული პოლიტიკა. შედეგად დავინახეთ საფონდო ინდექსების და დაახლოებით სტოქს 600 მსხვილი ევროპული საფონდო ინდექსი გაიზარდა დაახლოებით 2.3% და წლის მანძილზე 11%-ამდეა გაზრდილი. DAX 30 გერმანული ინდექსი CAC 40 გაიზარდა სადღაც 2.4-2.5% და წლის მანძილზე 13-14% არის გაზრდილი. საკმაოდ კარგი ზრდებია ევროზონისთვის. რაც შეეხება FTSE-ას და FTSE 250-ს, FTSE 100 უფრო კარგად გაიზარდა დაახლოებით 2.3% და წლის მანძილზე 9% არის გაზრდილი და FTSE 250 გაიზარდა დაახლოებით 1%-ით 0.9% წლის მანძილზე სადღაც 10%-ამდე არის გაზრდილი. რაც შეეხება ევროზონაში არის მთავარი ამბავი იტალიაში მიმდინარე მოვლენები. იტალიას და ევროკომისიას მორიგი დაძაბულობა აქვს, ერთი რომ ვერთახდებიან ფისკალურ პოლიტიკაზე, მეორე მათ შორის დაძაბულობა არის ის რომ საგარეო ვალი იტალიამ დაარღვიეს სხვა სტანდარტები საგარეო ვალის მოთხოვნების მიმართულებით. საგარეო ვალი ფინანსთა პროდუქტის აქვს დაახლოებით 133%
30% და 2020 წელს აპრილში გაზარდოს 115%-მდე, როცა ევროკომისიის მოთხოვნა იყო, რომ ყოფილიყო 60%, ანალიტიკოსები ველოდებიან, რომ წლის მეორე ნახევარში კიდევ უფრო დაიძაბება ევროკომისიასა და იტალიის სახელმწიფო ხელისუფლებას შორის ურთიერთობა და ეს ბუნებრივად დააწვევა ევროზონის ზოგადად ეკონომიკის განვითარებას. გერმანიის ცენტრალურმა ბანკმა შეამცირა გერმანიის ეკონომიკური და წლის დასაწყისში ჰქონდა დაახლოებით 1.6%-მდე მოსალოდნელი 2019 წლის ეკონომიკური და ეს შეამცირა 0.6%-მდე, რომ მნიშვნელოვანი შემცირება და მთავარი განპირობებელი მიზეზი არის შემცირება ექსპორტში და შემცირება წარმოებაში. მაისის თვეში, აპრილის თვეში გერმანიაში წარმოება სადღაც 3.7% შემცირდა გასულ თვესთან შედარებით, ხოლო წარმოება უშუალოდ თალს 1.3%-ით და ბუნებრივი ეს უკავშირდება ისევ და ისევ ამერიკასა და ჩინეთს შორის ამ სავაჭრო ტარიფებს და ამ საგარეო ეკონომიკურ დაძაბულობას, რომელიც ზოგადად აწვევა როგორც ჩინეთის მთელ მსოფლიო განვითარებულ და განვითარებად ეკონომიკებს. რაც შეეხება აზიას, იაპონიაში საბონდო ბაზარი დავარდა დაახლოებით 1.4%, წლის მანძილზე ნიკეი 225 ინარჩუნებს 4.4% ასდას. იაპონიაში შეიძლება ითქვას, რომ იგივე ეკონომიკური პერფორმანსი გვაქვს, როგორც გერმანიაში. ეკონომიკის IMF-მა შეამცირა იაპონიის ეკონომიკური და სადღაც 0.9%-დან 0.8%-მდე და იძახი და ასევე არის და იმიტომ რომ ექსპორტია შემცირებული მნიშვნელოვნად ჩინეთში და ასევე წარმოების მაჩვენებელია შემცირებული მნიშვნელოვნად, ასევე იაპონიაში მოსალოდნელია დღგ-ს გადასახადის ოდნავ გაზდა ოქტომბერში, რაც სამჯერ გადადო იაპონიის ხელისუფლებამ და იძახა ოქტომბერში გაზდის. IMF იძახის, რომ ასეთი გადასახადის გაზის შემთხვევაში ეს კიდევ უფრო მეტად დააწვევა ეკონომიკას, ასე რომ იაპონიაში მოსალოდნელია მნიშვნელოვანი ეკონომიკის შესუსტება. ყოველ შემთხვევაში IMF-მა ეკონომიკური მოლოდინი შეუმცირა 2020 წლის ეკონომიკური და არ შეუმცირებია, ისევ 0.7% დარჩა. ერთ-რამეს ვიტყოდი იაპონიასთან დაკავშირებით. ნიკეი 225 შემავალი კომპანიები აპირებენ, რომ სადღაც 31 მილიარდი დოლარის გამოიყენებ ინდუსტრიულ ტერმინს share buyback-ი გააკეთონ, რაც არის გამოისყიდონ აქციები. ეს იმას ნიშნავს, რომ ისინი ჭარბ ლიკვიდურობაა იაპონურ კომპანიებში, ისინი ბანკებში ვერ ათავსებენ ამ ფულს, იმიტომ რომ ბანკებში არის უარყოფითი საპროცენტო განაკვეთი, ამავდროულად კაპიტალურ დანახარჯებს ვერ აკეთებენ, იმიტომ ვერ ხედავენ გარკვეულ წარმატებულ პროექტებს იაპონიის ეკონომიკაში და როგორც წესი ამ დროს ხდება ხოლმე ესე ვთქვათ კაპიტალის უკან დაბრუნება ინვესტორებისადმი. რაც შეეხება ჩინეთში საბონდო ბაზარი ერთადერთი ბაზარი იყო, შეიძლება ერთ-ერთი გამონაკლისი ბაზარი იყო, სადაც საბონდო ბაზარი დავარდა, იმიტომ სხვაგან ყველგან შეიძლება იყოს ყველა რეგიონში დავინახეთ გასული წლის მანძილზე ჩინეთში დავარდა 2.4%-ით. შანხაი კომპოზიტი CSI 300 აქვს მეორე ინდექსი, ისე შემცირდა სადღაც 3%-მდე. ზოგადად შანხაი კომპოზიტი იყო ყველაზე სწრაფად მზარდი ბაზარი ერთი თვის წინ 24%-მდე იყო გაზრდილი, ბოლო თვე და ერთი კვირის მანძილზე დაკარგა დაახლოებით 10% თავის ღირებულების, ახლა ჩამოსულია წლის მანძილზე არის 14%-მდე დასაჩვენებს, როგორც აღნიშნეს 24%. ძირითადი მიზეზი ამის არის ის, რომ ანალიტიკოსები ძახიან, ჩინეთმა დაიწყო გარკვეული საპასუხო მოქმედებები ამერიკის მიმართ, ანუ მათმა ფორდის წარმოება დააჯარიმეს, შეიძლება ითქვას ჩინეთის ფილიალი დააჯარიმეს $21 მილიონი, ამავდროულად დაიწყეს გამოძიება FedEx-ის მიმართ, გააკეთეს შავი სია კომპანიების, რომლებსაც ალბათ შეეზღუდება ჩინურ კომპანიებთან მუშაობა. ყოველ შემთხვევაში ამას ანალიტიკოსებმა და ესე ვთქვათ საფონდო ბაზარმა საკმაოდ ნეგატიურად შეხედა და მიუხედავად იმისა, რომ ყველა ბაზარი გაიზარდა გასული კვირის მანძილზე, ჩინეთის ბაზარი დავარდა 2.5%-ით. ამავდროულად IMF-მა შეამცირა ჩინური ეკონომიკის და 6.3%-დან 6.2%-მდე და საკმაოდ კაფიოდ განსაზღვრა თავის განცხადებაში, რომ მოკლევადიან პერიოდში ჩინეთის ეკონომიკაში არის მაღალი ბუნდოვანობა. ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. რაც შეეხება განვითარებადი ეკონომიკების ინდექსს, განვითარებადი ეკონომიკის ინდექსი გაიზარდა დაახლოებით 1%-მდე 0.9%, წლის მანძილზე 4.3% არის გაზრდილი. მადლობა გოგა, მიმოხილვისათვის, სტრაცულად საინტერესო და ყოვლის მომცველი. კიდევ ერთხელ გოგა მელიქიძე გვერდებოდა გალტენ ტაგარტის სათავო ოფისიდან. კიდევ ერთი ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი სიახლე გვაქვს სილქნეტი Ericsson-თან პარტნიორობით GeoCell-ს ქსელში ახალ 4.9G ტექნოლოგიას დერგავს და მთელი ქვეყნის მასშტაბით გლობალურ ქსელზე ხელმისაწვდომობის გასაუმჯობესებლად სამუშაოებს აგრძელებს. იმის გარდა, რომ საქართველოში სილქნეტის ყველა აბონენტს მაღალსიჩქარიანი 4.9G-ს გამოყენების საშუალება აქვს, სატესტო რეჟიმში თბილისის რამდენიმე უბანში 700%-ით უფრო სწრაფ ინტერნეტზე წვდომის შესაძლებლობა ჩნდება. როგორ და რის ხარჯზე შეიძლება ინტერნეტ რესურსი 7-ჯერ უფრო სწრაფი იყოს, ეს გუშინ კომპანიამ პარტნიორებთან ერთად წარადგინა. ბავშვობაში ვის არ უოცნებია, რომ თანოსის მსგავსად ჩვენი სურვილები თითის ერთი მოძრაობით შესრულებულიყო.
ეს ყველაფერი 21 საუკუნისა და სილქნეტის დახმარებით უკვე საქართველოშიც შესაძლებელია. რამდენიმე დღეში თბილისის ცენტრალურ უბნებში 4.19G სიჩქარის ინტერნეტი ამოქმედება, რაც საშუალებას მოგცემთ მაგალითად ფილმის შურის მაძიებლები HD ხარისხით სულ რაღაც რამდენიმე წამში გადმოწეროთ. როგორც სილქნეტის გენერალური დირექტორი გვიყვება, საწყის ეტაპზე მაღალი სიჩქარის ინტერნეტი მხოლოდ ცენტრალურ უბნებში ამოქმედება და ქალაქში ახალი ტექნოლოგიის შემოსვლას სილქნეტი ჯეოსელის ყველა ტიპის სმარტფონის მფლობელები იგრძნობენ. თუმცა სიახლის 100% ათვისებას მხოლოდ ბოლო თაობის ტელეფონები შეძლებენ. ეს არის პრინციპში 7-ჯერ უფრო აჩქარებული ინტერნეტი, კონკრეტული გადაცემის ჩაწერა, მაშინ როცა მოხდა წუთსა და 10 წამში პრაქტიკულად მთელი გადაცემის ჩაწერა 4.5G ტექნოლოგიით მოხდა ამ გადაცემის მხოლოდ 17%-ის ჩაწერა. ანუ ეს არის ძალიან სწრაფი ინტერნეტი. ჩვენ ავარჩიეთ ასე ვთქვათ ლაბორატორია, ასე დავარქვით, ამას პირობითად ეს არის სოლოლაკი, მთაწმინდა, ვერა, ბაგები, ლაკე და რუსთაველის გამზირი თავის გარშემო თქვა დასახლებებით ეს უბნები, სადაც მოსახლეობაც და იქ მყოფი ტურისტები იგრძნობენ ალბათ აი ამ მთელი ტექნოლოგიის ბევრად უფრო ხარისხს და სისწრაფეს. კომპანია სილქნეტმა თანამშრომლობა ერთ-ერთ გლობალურ ლიდერთან, ერიქსონთან გაოფიციალურა და მის ფარგლებში მთელი ქვეყნის ტერიტორიაზე ფართომასშტაბიანი სამუშაოების ჩატარებაა დაგეგმილი, რაც რამდენიმე ასეულ მიკრო და ახალი საბაზო სადგურების მშენებლობას ითვალისწინებს. შედეგად ჯეოსელის აბონენტები 4.5G მობილურ ინტერნეტ მომსახურებას მთელ საქართველოში მიიღებენ. მოხარულები ვართ, რომ სილქნეტმა ჩვენი მხარდაჭერით საქართველოში პირველმა განახორციელა გიგაბიტ LTE ქსელის კომერციულად გაშვება. ეს მნიშვნელოვანი მიღწევა ჩვენი და სილქნეტის ერთობლივი ძალისხმევის შედეგია, რომლის მიზანი მსოფლიო დონის ქსელის უზრუნველყოფაა. მეხუთე თაობის ტექნოლოგიის დასანერგად ოპერატორებს დიდი გზის გავლა უწევთ. გიგაბიტ LTE კი ერთ-ერთი საშუალებაა იმისთვის, რომ სამომავლოდ ეს ტექნოლოგიური მიღწევაც დაინერგოს, რათა ოპერატორებმა თავიანთ მომხმარებელს საუკეთესო მომსახურება შესთავაზონ. ამასთანავე ჩვენ შორის დადებული შეთანხმების საფუძველზე დავიწყებთ შემდგომ მასიურ სამუშაოებს სილქნეტის მობილურ ქსელში, რის შედეგადაც სილქნეტი თავის მობილურ აბონენტებს საუკეთესო ხარისხის ყველაზე სწრაფი 4.5 თაობის ინტერნეტით უზრუნველყოფს. სილქნეტს 5G ინტერნეტთან, რომელიც გლობალურ ბაზარზე ახლა იკიდებს ფეხს, ერთი ნაბიჯი გააკლია. 21 საუკუნეში ეს მხოლოდ გადმოწერის სიჩქარეს არ ნიშნავს. ზეჩქარი ინტერნეტის მეშვეობით უფრო ფართო შესაძლებლობები ეხსნებათ ისეთ ტექნოლოგიებს, როგორიცაა თვითმართვადი ავტომობილები, ხელოვნური ინტელექტი, რობოტები და ასე შემდეგ. ასე რომ სილქნეტის მომხმარებლები ხვალიდან ახალი თაობის მობილურ ინტერნეტს მიიღებთ და ნებისმიერ ოპერაციას წამის მიასეთში შეასრულებთ. დიახ, არ გეშლებათ. ეს სიჩქარე რეალურია და მომავალიც ხელშესახები. მობილური ქსელის გაუმჯობესება სილქნეტის სტრატეგიულ პარტნიორებთან ერთად ერიქსონთან ერთად განახორციელებს უფრო უკეთ იმაში გასარკვევად, რას ნიშნავს 4.9G ტექნოლოგია და რა სჭირდება ჯეოსელის მომხმარებლებს, რომ ამ შესაძლებლობით ისარგებლონ. ამაში ჩვენი სტუმარი გაგვარკვევს, ბაჩა ჩინჩალაძე, სილქნეტის კომერციული დირექტორის შემოქმედი საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. 7ჯერ უფრო სწრაფი ინტერნეტი ლაბორატორიაში პირველ ეტაპზე იმ სატესტო რეჟიმში, რომელიც თბილისის რამდენიმე ცენტრალურ უბანს მოიცავს. რა ტექნოლოგიაზეა საუბარი და რას ნიშნავს 7ჯერ უფრო სწრაფი ინტერნეტი? რეალურად დღეს ჯეოსელის სილქნეტის აბონენტებს შეუფერხებლად ნებისმიერი ვთქვათ ტელევიზიის იქნება თუ YouTube-ის არხის თუ სხვა ყველაფრის ნახვის შესაძლებლობა აქვთ, მაგრამ რა შესაძლებლობებია ეს დამატებით? გამარჯობა კიდევ ერთხელ, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოპატიჟებისთვის. ჩვენ გუშინ როგორც ნახეთ, გავიწყეთ ახალი ტექნოლოგიის დანერგვა, გიგაბიტ LTE ტექნოლოგია 4.9G, რომელიც სატესტოდ გავუშვით თბილისის რამდენიმე უბანში, დაწყებული რუსთაველის გამზირიდან, სოლოლაკში, ვერის უბანი, ასევე ლაკე, დამთავრებული ბაგებამდე, ამ ტერიტორიის გარშემო და რუსთაველის მიმდებარე ტერიტორიაზე სრულად არის ხელმისაწვდომი, ხვალიდან ჩაირთვება ეს ტექნოლოგია და სრულად იქნება ხელმისაწვდომი.
და ეხლა რას ნიშნავს ამ ტექნოლოგიით სარგებლობა? დაახლოებით 7-ჯერ უფრო სწრაფია ეს წინა ტექნოლოგიასთან შედარებით, 1000 მეგაბიტ/წამამდე სიჩქარეებს აღწევს ამ ტექნოლოგიით მომხმარებელი, რაც საშუალებას აძლევს, რომ ყველაზე მაღალი ხარისხის ვიდეო კონტენტიც კი მაქსიმუმ 20 წამში გადმოტვირთოს და უყუროს. პრაქტიკულად ეს იძლევა საშუალებას ნებისმიერი ინტერნეტ კონტენტის უწყვეტ რეჟიმში ყურებას წამების მეასეებში, ძალიან სწრაფ რეჟიმში და წინა ტექნოლოგიებთან შედარებით თავარი სხვაობა არის ის, რომ სიჩქარე არის ზემაღალი. ესეთი მაღალი სიჩქარეები დღესდღეობით სხვა ტექნოლოგიებში არ არსებობს. ერთადერთი არის 5G, რომელიც სულ რამოდენიმე ქვეყანაშია და ეხა იდგავს ფეხს და ასე ვთქვათ, ჯერ კომერციულად ნაკლებად არის ყველგან გაშვებული. თვითონ 4.9G-ც არის ძალიან ახალი ტექნოლოგია. სილკნეტი არის მსოფლიოში 33 ოპერატორი, ვინც ეს დანერგა და ამ რეგიონში და საქართველოს არ ლაპარაკობ, უშუალოდ რეგიონში პირველები ვართ, ვინც ამ ტექნოლოგიას ნერგავთ და სატესტოდ გავუშვით ეს მხოლოდ რამდენიმე უბანში, გამომდინარე იქიდან, რომ ტელეფონები დღეს ბაზარზე არსებული ტელეფონები, მხოლოდ ახალი თაობის ტელეფონები, როგორც არის ბოლო მოდელის iPhone-ები და ასე ვთქვათ Android-ები, აქვთ საშუალება სრულად შეიგრძნონ და აითვისონ 100%-ით ეს სიჩქარეები. რა თქმა უნდა, ყველა სხვა მომხმარებელს, რომელსაც აქვს შედარებით წინა თაობის ტელეფონები, მათთვისაც საგრძნობი იქნება ეს სიჩქარეები. მაგრამ 700%-იანი 100%-ით ვერ აითვისება. ზოგი ამას 30% იგრძნობს, ზოგი 50%, თუმცა ყველასთვის გაუმჯობესდება სიჩქარე. ბატონო, ეს სატესტო რეჟიმი, ასე ვთქვათ, როდის შეიძლება გაფართოვდეს, ანუ ეს გათხრებით თუ გაკეთებული რომელ უბანში როდის შეიძლება გაეშვეს დანარჩენი. ვაგრძელებთ ამ პროექტზე მუშაობას, ჯერ ამ ეტაპზე რამდენიმე თვიან დაკვირვების რეჟიმში ვიქნებით, რომ დავინახოთ და რეალურად შევაფასოთ თუ რა შედეგებს მოგვიტანს ეს საპილოტო პროექტი. ამის შემდეგი ეტაპი არის, რომ უკვე გავშალოთ ეს ტექნოლოგია მთელი ქვეყნის, მთელი ქალაქის მასშტაბით, პირველ რიგში, ანუ თბილისში იყოს ხელმისაწვდომი პრაქტიკულად ყველა მჭიდრო დასახლებულ უბანში და ძირითად ადგილებში, ხოლო ამის შემდეგ უკვე გადავინაცვლოთ დიდ ქალაქებში და მოვიცვათ დიდი ქალაქის უბნებიც. სჭირდება თუ რა აბონენტებს რაიმე ფორმით ცვლილება საკუთარ smartphone-ებში, დაკავშირება ვთქვათ ოპერატორთან, ოფისში ან რაიმე ვთქვათ ჩარევა საიმისოდ რომ ეს სარგებელი გამოიყენოს. აბონენტი აუცილებლად უნდა იყოს ჩართული სილკნეტის ჯეოსელის ქსელში და უნდა ქონდეს გააქტიურებული ინტერნეტ მომსახურება. სხვა არანაირი ქმედების ჩატარება ავტომატურად სისტემა უზრუნველყოფს ამ სიჩქარეს. ავტომატურად სისტემა გადართავს ტელეფონს ამ სიჩქარეს. გუშინდელ პრეზენტაციაზე ბევრი საინტერესო წარდგენის გარდა იყო საინტერესო ინფორმაციები თელ ქვეყანაზე გასავრცელებელ ამბავშიც ეს გულისხმობს 4.5G სიჩქარის მთელი საქართველოს მასშტაბით გავრცელებაზე. ამ ხრივ რა სამუშაოები მიდის სილკნეტში და რა ეტაპზე ხართ დღეს? ამ ხრივ გავაფორმეთ შეთანხმება ასევე ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან Ericsson-თან, დავგეგმეთ რამოდენიმე ასეული საბაზო სადგურების დაყენება, როგორც მიკროსადგურების, ისე დიდი საბაზო სადგურების დაყენება მთელი ქვეყნის მასშტაბით, რაც დაგეგმილია რომ დასრულდეს ამ წლის შემოდგომაზე და პრაქტიკულად მთელი ქვეყნის მასშტაბით ჩვენ მომხმარებლებს ექნებათ საშუალება უწყვეტი 4.5G მობილური ინტერნეტის საშუალებით მიიღონ ის მომსახურებები, რა მომსახურებით მათ სჭირდებათ თავიანთ ყოველდღიურ ცხოვრებაში. და ეს შემოდგომაზე უკვე დასრულებული უნდა იყოს. ეს შემოდგომაზე დასრულებული იქნება და მთელი ქვეყნის მასშტაბით იქნება ხელმისაწვდომი. იქ სადაც არ არის სადგურები თუ სადაც არის იქაც დამატებით. სადაც არის სადგურები, იქ დამატებით გავაჩენთ 4.5G ტექნოლოგიას და სადაც არ არის სადგურები და არ არის დაფარვა, იქ ახალ საბაზო სადგურებს ავაშენებთ, რადგან გაჩნდეს სრული დაფარვა, როგორც ხმოვანი მომსახურებების კუთხით, ასევე მობილური ინტერნეტის კუთხით. ბატონო, ჯამში რას გულისხმობს Ericsson-თან პარტნიორობა? რა არის თქვენი მუშაობის სამიზნე? ჩვენი მუშაობის სამიზნე ბაზრის შესწავლიდან გამომდინარე და სხვადასხვა კვლევებიდან ჩანს, რომ უახლოესი 5 წლის განმავლობაში ძირითადი ზრდა იქნება მობილური ინტერნეტის კუთხით და მობილური ინტერნეტის მოხმარება სადღაც დაახლოებით 5-6-ჯერ გაიზრდება. ანუ დღეს თუ საშუალოდ ერთი აბონენტი 2 გიგაბაიტ ინტერნეტს ხმარობს, 5 წლის მერე ეს ავა 12 და 13 გიგაბაიტამდე. იმისათვის რომ ჩვენ მხარი აუბათ ამ
ამ ზრდას და მოთხოვნას აუცილებელია გქონდეს მთელი ქვეყნის მასშტაბით საუკეთესო ხარისხი, საუკეთესო დაფარვა და უწყვეტი მობილური ინტერნეტის მომსახურება შევთავაზოთ ჩვენ აბონენტებს. ეს რას ნიშნავს, რომ მომხმარებელს შეეძლოს გადაადგილება, იქნება ეს მანქანით გადაადგილება, ფეხით სიარული თუ ის და ამ მასობაში ის ეხმარობდეს მობილურ ინტერნეტს, რომ მას არანაირი წყვეტა არ ქონდეს, როგორც თბილისში, ისე საავტომობილო მაგისტრალებზე და ისე რეგიონის ყველა დასახლებულ პუნქტში და ასევე რა თქმა უნდა მაგალითად რაჭაში. ანუ კონკურენცია სხვა ასე თქვა და სტრატეგიული განვითარების მიზნები გადადის ასე თქვა ამ სიტყვაში, ხო? აქ კიდევ იმას ვიტყვი, რომ ამ მობილური ინტერნეტის მოხმარების ზრდას ძირითადად განაპირობებს მობილურში ვიდეოს ყურება. ანუ ახალგაზრდები და ახალგაზრდა თაობები ნელ-ნელა შორდებიან ტელევიზიებს და გადადიან ყურებაზე. როგორც თქვენ ხედავთ, ახალი smartphone-ების წარმოებლებიც ყოველ ეტაპზე ახალ ისე ტელეფონებს უშვებენ, რომ უფრო და უფრო უკეთესი იყოს ტელეფონებზე გამოსახულება და ეკრანის ფართობი იმისათვის, რომ აღქმა იყოს გაიგო. შესაბამისად, ჩვენ აქაც უპირობო ლიდერები ვართ, გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან ბევრი მაღალხარისხიანი ექსკლუზიური კონტენტი გვაქვს სპორტის მიმართულებით, პრაქტიკულად ყველა წამყვანი სპორტული ჩემპიონატების ექსკლუზიური მფლობელები ვართ, პრემიერ ლიგიდან დაწყებული, ლა ლიგი დამთავრებული, გვაქვს ასევე ძალიან კარგი ვიდეოთეკა ყველაზე თანამედროვე სერიალების ამედიათეკასთან ერთად გავაფორმეთ და ვგეგმავთ, რომ ყველა ეს კონტენტი მივაწოდოთ ჩვენ მომხმარებელს, ისე რომ მობილური საშუალებით მთელი ქვეყნის მასშტაბით გქონდეთ ამის ყურების საშუალება და Ericsson-თან პარტნიორობა ზუსტად აი ამას მოიცავს, რომ ამის მიწოდების საშუალება გქონდეს. სილქნეტი უზრუნველყოფს იმას, რომ სანახავიც გქონდეს და ნახვის პრობლემაც არ შეიქმნას. წარმატებებს გისურვებთ და დარწმუნებული ვარ, კიდევ ბევრი საინტერესო სიახლე იქნება თქვენგან, რომელსაც ჩვენს მაყურებელს ეტაპობრივად გაუზიარებთ. ხოლმე მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ბაჩა ჩინჩალაძე, სილქნეტის კომერციულ დირექტორს მას მისლობდით საქმიანი დილის ეთერში და მადლობა მას კიდევ ერთხელ სტუმრობისათვის. წინ სარეკლამო პაუზა აქვს და რამდენიმე წუთში გაგიბრუნდებით. ფრანგულ-ქართული უნივერსიტეტის ორგანიზებით გასული კვირის მიწურულს ტურიზმის გამოწვევებზე საფრანგეთსა და საქართველოში მრგვალი მაგიდა გაიმართა, რომელზეც მთავარ განსახილველ საკითხებს შორის მატერიალური და არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნება და განვითარება იყო. დისკუსიის შინაარსზე და ამ ურთიერთობებზე უფრო ცვლად სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. ოდრი მარგარიტა ინსტიტუტ ფრანსის საზოგადოებასთან ურთიერთობის координаტორი და ნათია მსხალაძე კამპუს ფრანსის წარმომადგენელი координаტორი არიან ჩვენთან ერთად და სწორედ ისინი გვეტყვიან უფრო მეც მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ნათია, მოდი დავიწყოთ თქვენგან რა პროექტზე არის საუბარი, ვიცი რომ საქართველოში ჩნდება შესაძლებლობა, როდესაც ახალგაზრდებს შეუძლიათ ამ ინსტიტუტის დახმარებით განათლება სწორედ ამ მიმართულებით გაიღრმავონ. რა პროექტი არის და რა შესაძლებლობაზეა საუბარი? მოგესალმებით, პირველად ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის და ვფიქრობ მართლა ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი აქედან გამომდინარე, რომ ეს არის ორ ქვეყნებს შორის ურთიერთობის კიდევ უფრო გაღრმავება, ამ შემთხვევაში კულტურისა და განათლების მიმართულებით. ეს არის საფრანგეთის საელჩოს ინიციირებული პროექტი საქართველოს მთავრობასთან ერთად, რომელსაც ამ შემთხვევაში უწევს კოორდინირებას საქართველოს ფრანგული ინსტიტუტი და ზუსტად გასულ კვირას ჩვენ მქონდა ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, რომელსაც ჰქონდა ორი მიზანი. პირველი ეს იყო ჩვენი სამაგისტრო პროგრამის პრეზენტაცია და გაცნობა ფართო საზოგადოებისათვის, ხოლო მეორე ეს იყო სწორედ იმ მნიშვნელოვან თემაზე საუბარი, რომელიც არის კულტურული მემკვიდრეობა და ზოგადად დაცვა ტურიზმის მიმართულებით აი კულტურული მემკვიდრეობის. კიდევ ამ დისკუსიაზე მრგვალი მაგიდის ფორმატში გამართულზე ვისაუბრებთ. თავად ამ სამაგისტრო პროგრამაზე მინდა რომ მითხრათ ორი სიტყვა თქვენ და შემდეგ უკვე გაფრთხილდით დრისკენ გადავინაცვლებ. რა მიმართულებით შეუძლიათ ახალგაზრდებს სწორედ მაგისტრის ხარისხის მიღება ამ უნივერსიტეტში? დიახ, მოგახსენებთ, ეს არის სამაგისტრო პროგრამა, რომელსაც ქვია ტურიზმი და კულტურული მემკვიდრეობა. გამომდინარე იქედან, რომ საქართველოს აქვს ძალიან დიდი პოტენციალი და ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა ნამდვილად იმსახურებს საზოგადოების ყურადღებას, განსაკუთრებით მრავალრიცხოვანი ტურისტებისა და აქედან გამომდინარე ჩვენ გამოვიყენეთ საფრანგეთის გამოცდილება, რომელიც არის პირველი ტურისტული მიმართულება ჯერჯერობით კიდევ მსოფლიოში და რომელსაც აქვს ძალიან კარგად განვითარებული ასე ვთქვათ კულტურული მემკვიდრეობის დაცვა. აქედან გამომდინარე ჩვენ გამოვიყენეთ საფრანგეთის გამოცდილება ამ კუთხით და ლიონის უნივერსიტეტთან ერთად სწორედ აი ახლა აკრედიტაციის პროცესშია ჩვენი სამაგისტრო პროგრამა, რაც რეალურად საშუალებას აძლევს ქართულ სტუდენტებს მიიღონ ორმაგი დიპლომი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან ერთად და ლიონის მეორე უნივერსიტეტთან, ლუმიერის უნივერსიტეტთან ერთად და რეალურად მიიღონ შესაძლებლობა გაიღრმავონ ცოდნა, ჰქონდათ ორი დიპლომი და რა თქმა უნდა გამოცდილება ფრანგული, რაც თავისთავად პროგრამის ფარგლებში მოიცავს აგრეთვე სტაჟირებას, 6 თვიან სტაჟირებას საფრანგეთში. ფრანგული გამოცდილება რას მოიცავს?
მოიცავს ამ შემთხვევაში, რა გამოწვევები იყო, რა გამოწვევები არის, რისი ასე ვთქვათ, გაზიარებაც საქართველოს შეგიძლიათ კულტურული მემკვიდრეობა ტურიზმის განვითარებისთვის რა მნიშვნელობისაა, როგორც საქართველოს, ასევე საფრანგეთისთვის, საფრანგეთმა ეს შესაძლებლობა უკვე კარგად გამოიყენა და აითვისა. Donc c'est vrai que c'est pas du tout le même nombre de touristes entre la Géorgie. რა თქმა უნდა, ერთი და იგივე რაოდენობით ტურისტებს არ არის საუბარი, მაგრამ შეიძლება côté touristique, c'est-à-dire que personne n'a vraiment visité les musées. არის ტურისტები, საფრანგეთში არიან ტურისტები, ასე რომლებიც დიდი მუზეუმების სანახავად ჩამოდიან, მაგრამ არა მხოლოდ დედაქალაქის, ასევე რეგიონებში. ჩვენ ვცდილობთ, რომ განვავითაროთ რეგიონალური მუზეები, მუზეუმები და მოვიზიდოთ ტურისტული ნაკადები რეგიონებში. ნუ ვიცით, რომ საქართველოში არის დინამიური დედაქალაქი თბილისი, მაგრამ უეჭველად უნდა აუცილებლად განვითარდეს ტურიზმი რეგიონებში და ამისთვის საჭიროა სპეციალისტები, რომლებიც ამის, ასე ვთქვათ, დაგეგმვას განახორციელებენ და არა მხოლოდ თბილისში კათედრალურ, ესე იგი, ღირსშესანიშნავი ადგილების ისტორიული ადგილების მონახულების მთელი. Დარწმუნებული რომ არა მხოლოდ ეს ადგილები იყო თქვენთვის მნიშვნელოვანი და საინტერესო, რატოს გადაწყდა რომ ამ ხრივ პარტნიორობას შემოსულიყავით საგანმანათლებლო სფეროში საქართველოსთან. რატომ საქართველოში იმ ფორმით თანამშრომლობა, რაზეც საუბრობთ საგანმანათლებლო ნაწილში თქვენი ინტერესი რა არის და რა მსგავსებებს ნახულობთ განვითარების ეტაპებში საქართველოს ბევრი უკრია რომ საფრანგეთის მსგავსი ტურისტული ვთქვათ მიმართულება იყოს მთელი მსოფლიოსათვის იგივე ცნობადობა იქნება თუ მასშტაბები, მაგრამ ის განვითარების გზა რომელიც საფრანგეთმა გაიარა. რატომ აირჩიეთ საქართველოს თქვენთვის რა არის აქ საინტერესო? Alors avec la Géorgie, on a des points communs. ძალიან ბევრი საერთო გვაქვს. ჩვენ ადგილზე როდესაც მუშაობთ, ვხვდებით თუ რამხელა საერთო გვაქვს. კულტურული მემკვიდრეობა, არქიტექტურა, კულტურული და ძალიან ბევრი საერთო გვაქვს და ამიტომ ჩვენი პროგრამები არის სპეციფიური, გამოიძებნა ის ადგილები, რომელიც ჩვენი საერთო ინტერესის საგანს წარმოადგენს და ასევე ღვინო რა თქმა უნდა, ღვინის სფეროც ეს არის მრეწველობა, მიწათმოქმედება. ანუ რა შეგვიძლია გაუკეთოს, მივცეთ რაც შეიძლება მეტი ტურიზმის დარგში საქართველოს სხვადასხვა პროფესიული ტექნიკები, სხვადასხვა ეს არის 100%-იანი კულტურული მემკვიდრეობაზე დამყარებული ფორმაცია და სასწავლო პროგრამა, რომელიც ემყარება სტაჟირებას, რომელიც საშუალებას აძლევს დიპლომანტებს, სტუდენტებს, რომლებიც განახორციელებენ ახალგაზრდებისათვის განსაკუთრებით საინტერესო იქნება და ინტერესი იქნება ძალიან მაღალი, მაგრამ ეხლა მინდა რომ ვისაუბროთ იმ მრგვალ მაგიდასთან დაკავშირებით, რომელიც სწორედ გასული კვირის მიწურულს გაიმართა, გამოწვევები, რომელზეც უკვე პროფესიონალები მსჯელობდნენ, ამ სექტორში ჩახედული ადამიანები, ამ დისკუსიის ძირითადი ხაზი რას უკავშირდებოდა და თქვენთვის იმ ადამიანებისათვის, ვინც ამ ინსტიტუტის მაგისტრანტები გახდებიან, რა ვთქვათ, ამოცანები დგას დღეს-დღეს წესრიგში საქართველოში ფრანგული გადმოსახედიდან? დიახ, ძალიან საინტერესო იყო დისკუსია, რომელსაც ადგილი ჰქონდა გასულ კვირას. ვფიქრობ, რომ აქ ჰქონდა ძალიან, ასე რომ ვთქვათ, ორი ემბლემატური მაგალითი განხილული. პირველი ეს იყო სწორედ ამ ბოლო მოვლენები, რომელიც პარიზში განვითარდა კონკრეტულად პარიზის ღვთისმშობლის ტაძრის ხანძართან დაკავშირებით და რომელსაც ახლა უკვე მიმდინარეობს მსჯელობა თუ როგორ უნდა აღსდგეს ნოტრ-დამი, ასე რომ ვთქვათ, რამდენად უნდა მოხდეს მისი ძველი სახის აღდგენა, თანამედროვე დეტალების შეტანა და ესე შემდგომ. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ შემთხვევაში ლიონის უნივერსიტეტის პროფესორის აზრი და ის თემა, რომელმაც მან როგორადაც მან ეს წარმოგვიდგინა და განიხილა, რეალურად აქ იყო ნაჩვენები პრობლემატიკა და გაჩვენა გზები თუ როგორ ხედავ ჩვენს მომავალს ამ შემთხვევაში და მომავალს აი იმ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებისა, რომლებმაც მოიტანეს აქამდე ისტორია და შემდგომ როგორ გაგრძელდება, ასე ვთქვათ, მათი ახალი სიცოცხლე. ისინი შეინარჩუნებენ სახეს, თუ ისინი მიიღებენ ამ შემთხვევაში რაიმე ახალ
ფორმებს. აქედან გამომდინარე ჩვენ განვიხილეთ აგრეთვე ბაგრატის გელათის ტაძრის მაგალითიც და ვფიქრობ რომ ძალიან საინტერესო იყო ეს შეპირისპირებითი და შედარებითი ეს ორი მაგალითი, რათა დაგვენახა ზუსტად თუ რასთან გვაქვს საქმე, რამდენად მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში საზოგადოების აქტიურობა, იმიტომ რომ პარიზის ღვთისმშობლის ტაძარი როგორც მიეკუთვნება მთელ საფრანგეთს, აგრეთვე არა მხოლოდ ფრანგებს, ვინაიდან ყველა ტურისტი პირველ რიგში სწორად ჩადის აი ამ ტაძარში და სასუსი არის ამ საკითხზე, ანუ ძალიან რა თქმა უნდა. თუ მიდის ჯელობა ისე ვთქვათ ბევრ ნაწილში, რომ აი როგორ შეიძლება რომ რეკონსტრუქცია მოხდეს, გათანამედროვდეს თუ ისევ შეიძლება. საბოლოო ამ შემთხვევაში რაიმე ერთი პასუხი ჯერჯერობით არ გვაქვს, არ არის ამ შემთხვევაში ასე რომ ვთქვათ გადაწყვეტილი, თუმცა გრძელდება, ჯერ კიდევ არ იყო ჩამქრალი ხანძარი, როცა ამაზე უკვე დაიწყო საუბარი და დღემდე გრძელდება, ვინაიდან როგორც პირადად პრეზიდენტი არის ბატონი ემანუელ მაკრონი ჩართული აი ამ აღდგენის დიახ პროცესში და აქედან გამომდინარე მათ როგორც იცით კონკურსია გამოცხადებული, უკვე შემოვიდა პროექტები თუ როგორ ხედავს როგორც ფრანგი არქიტექტორები, აგრეთვე უცხოელი არქიტექტორები ახალ ტაძარს. აქედან გამომდინარე ჯერჯერობით, თუმცა ვფიქრობთ რომ მაინც ეს იქნება ფრანგების გადასაწყვეტი თუ როგორ შეინარჩუნებენ, შეიტანენ ახალ დეტალებს თუ ძველებური სახით აღდგება. რა თქმა უნდა, ეს წარმოუდგენელია, სრულიად აღდგენა ძველებური, ვინაიდან ტექნიკა იგივე არ არის და სწორედ აი ამაზე იყო აქცენტი გაკეთებული ჩვენს ღონისძიებაზე, როცა ლიონის უნივერსიტეტმა წარმოგვიდგინა თუ როგორ შეიძლება აღდგეს ტაძარი, როგორ შეიძლება ამ შემთხვევაში შევინარჩუნოთ ის სახე, ისე რომ ბუნებრივია იგივე იდენტიური ვერ იქნება, მაგრამ მთლიანად განსხვავებული. ჩვენთვის ამ შემთხვევაში და განსაკუთრებით იმ ადამიანებისთვის სურს რომ პროფესიულად ამ მიმართულებით გაიღრმოვოს და სწორედ ეს პროცესი არის განსაკუთრებით საინტერესო მიუხედავად იმისა, რომ პარიზის ღვთისმშობლის ტაძარი ცალ-ცალკად მომხიბლდება ჩემ პირველ რიგში დაბეჭდილება საფრანგეთზე, სწორედ მას უკავშირდება, თუმცა აი ეს პროცესი ვინ იქნებიან ლექტორები, ვინ უზრუნველყოფენ ამ პროცესში უფრო მეტი ცოდნის გადაცემას, რა ფორმით მოხდება იგივე ხარისხის თქვა ცოდნის მიცემა ადამიანებისთვის, რომლებიც საქართველოში ისწავლიან, მაგრამ ექნებათ ორმაგი დიპლომი. ამაზე მინდა რომ ვისაუბროთ მეთოდოლოგიაზე, რომელიც ზოგადად სწავლებაში არის და დავიწყოთ გაგდონა ოდრი თქვენგან ამ თემაზე. Donc les enseignants sont vraiment des professionnels en fait, c'est-à-dire მასწავლებლები იქნებიან პროფესიონალები, ეს იქნება ტურისტული მასტერი და კულტურული მემკვიდრეობის, ან ვინაიდან მასწავლებლები ეს შეეხება პრაქტიკულ სტაჟირებებს სხვადასხვა დაწესებულებებში, მუზეუმებში სტაჟირებები. ეს უფრო მეტად იქნება ტურისტული განხრა, იქნება უპირატესობა მიენიჭება ტურისტულ მხარეს თუ უფრო კულტურულ მემკვიდრეობას. ეს იქნება მართლაც მთელი გამა სხვადასხვა საგნებისა, რომელიც იქნება გაერთიანებული. და რა თქმა უნდა, მათ შეიძლება საშუალება რომ უპირატესობა თვითონ მოწვეული ლიონის უნივერსიტეტიდან აქნება როგორც ამ შემთხვევაში სფეროს პროფესიონალები, აგრეთვე ამ უნივერსიტეტის პროფესორებიც ბუნებრივია, რომლებიც პერიოდულად ჩამოვლენ საქართველოში, მათ ექნებათ კონკრეტული პერიოდი ამისთვის განსაზღვრული, ძალიან აქტიური პერიოდი იქნება ჩვენი სტუდენტებისთვის, ვინაიდან მათ დილას საღამომდე ექნებათ ლექციები. აქედან გამომდინარე, შემდგომ უკვე საუკეთესოები, რომლებიც ექნებათ საკმაოდ კარგი ცოდნა ფრანგული ენის, ისინი გაემგზავრებიან უკვე ანაცხოვრებას სტაჟირებაზე საფრანგეთში. და როდესაც ჩვენ საუბრობთ ტურიზმი და კულტურული მემკვიდრეობა, აქ ბუნებრივია იგულისხმება არა მხოლოდ კულტურული მემკვიდრეობა, როგორც მატერიალური, აგრეთვე არამატერიალური. და ამ კუთხით საქართველო არის გამორჩეული. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან თითქმის არამატერიალური კულტურის საკმაოდ დიდი ჩამონათვალი, რომელთა რამოდენიმე მათგანი უკვე არის დაცული UNESCO-ს მიერ. აქედან გამომდინარე ვფიქრობთ, რომ სწორედ ახალგაზრდების ჩართულობა, მათი ხედვა, თუ როგორ ხედავენ ისინი თავიანთი ქვეყნის კულტურული მემკვიდრეობის მომავალს, უნდა მოხდეს აი ამ ძეგლების, ესე რომ ვთქვათ, მასიურ ტურიზმზე გათვლა, თუ რამე კონკრეტული ნიშისთვის. სწორედ ამაზე ფიქრი იქნება აი ჩვენი სტუდენტების, მომავალი სტუდენტების ძირითადი მიზანი, ვინაიდან მაგისტრატურის სტუდენტები ეს არ არიან მხოლოდ სტუდენტები, რომლებიც არიან კარგი პროფესიონალები, არამედ ესენი არიან უკვე სამუშაო ადგილების შემქმნელები. ანუ მათ უნდა რეალურად შექმნან და განავითარონ ეს მიმართულება. აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია მათ ქონდეთ ხედვა, სტრატეგია და ძალიან ბევრი იდეა, რომელსაც ისინი სავარაუდოდ მათ ექნება თავიანთი იდეებით, მაგრამ მიიღებენ აგრეთვე ძალიან კარგ მაგალითებსაც საფრანგეთიდანაც ბუნებრივია. და ახლა ეს მაგალითები განსაკუთრებული და გამორჩეული იქნება, რომელიც მათ შორის საქართველოსთვის არის მნიშვნელოვანი და მithumetes იმ კადრების მომზადებისათვის, რომელიც ჩვენს ქვეყანას გამოადგება. ძალიან დიდი მადლობა ასეთ საინტერესო ინფორმაციისთვის და შესაძლებლობისათვის, რომელიც ახალგაზრდებს ექნება. დოდრი მარგარიტა, ინსტიტუტ ფრანსის საზოგადოებასთან ურთიერთობის კოორდინატორს და ნათია
მსხალაძეს კამპუს ფრანსის წარმომადგენელ კოორდინატორს მასპინძლობით საქმიანი ეთერში. თუმცა ჯერ არ გემშვიდობებით, კიდევ ერთი თემა გვაქვს მაყურებლებისათვის. თბილისში ჰაერის დაბინძურების მაჩვენებელი წინა წელთან შედარებით კიდევ არის გაუარესებული. ამასთან დაკავშირებით ინფორმაციას ორგანიზაცია საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის მიერ ჩატარებული კვლევა ადასტურებს, რომელიც USAID-ის მხარდაჭერით განხორციელდა. კვლევის პრეზენტაცია იწყება სულ რამდენიმე წუთში, იქამდე დეტალებით გვერდება თათია ჩაფიჩაძე პირდაპირ ეთერში. თათია, რა ადგილებში არის ხარისხის დაბინძურების მაჩვენებელი ყველაზე კრიტიკული და ასევე საინტერესოა, რამდენად გაუარესდა ვითარება წინა წლებთან შედარებით, თუ გვაქვს შედარებითი მონაცემები. დილამშვიდობის კიდევ ერთხელ კვლევის ფარგლებში შესწავლილი იქნა წერეთლის გამზირზე არსებული მდგომარეობა და მიღებული შედეგების მიხედვით გაირკვა, რომ 2019 წელს 2018 წელთან შედარებით მდგომარეობა კიდევ უფრო მეტად არის გაუარესებული, განსაკუთრებული გადაჭარბება კი ფიქსირდება აზოტის დიოქსიდთან მიმართებით, რომელიც განსაკუთრებით საზიანოა ადამიანის ჯანმრთელობისთვის და იწვევს მთელ რიგ დაავადებებს. რაც შეეხება მიზეზებს, მთავარი გამომწვევი მიზეზი ამ ყველაფრის არის ავტოსატრანსპორტო საშუალებები და კვლევაში სწორედ ეს კავშირი ერთმანეთთან და ასე ვთქვათ, ამ კავშირზეა საუბარი უფრო მეტი დეტალით. ახლა ჩემთან ერთად იმყოფება საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის ხელმძღვანელი ეკალალიაშვილი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა რომ ჩვენი სტუმარი ხართ. რა გამოვლინდა უშუალოდ კვლევის ფარგლებში და რა არის მთავარი გზავნილი ამ კვლევის და რომელიც შესაძლებელია მივიტანოთ მაყურებლამდე და სახელმწიფო უწყებებამდე. მოგესალმებით თქვენს მაყურებელს, დიდი მადლობა ამ ჩართვისთვის. მეტად მნიშვნელოვანია პირველ რიგში აღინიშნოს ის, რომ წერეთლის გამზირზე თავად ამ სადგურიდან მოპოვებული ინფორმაცია, რომელიც ოფიციალურად ყოველდღიურ რეჟიმში მოწმდება, ეს გარკვეულ მინიშნებებს გვაძლევს, თუ როგორი ვითარება არის იმ მაგისტრალურ ქუჩებზე, რომლებზეც მუდმივად გადაადგილება ხდება ავტოტრანსპორტით. ჩვენ განსაკუთრებით ვიკულიეთ ის მონაცემები, რომელიც ყოველდღიურად გადაჭარბებული ოდენობით გვევლინება, ეს არის აზოტის დიოქსიდი, მტვერი და მყარი ნაწილაკები, რომელიც PM10-ის და 2.5-ის სახით არის წარმოდგენილი და ამ სურათმა დაგვანახა, რომ განსაკუთრებით აზოტის დიოქსიდი ყოველდღიურ რეჟიმში არის ზუსტად მასში ავტოტრანსპორტის, ასე რომ ვთქვათ, გამონაბოლქვთან და ემისიებთან, იმიტომ რომ დილის 8 საათიდან, როდესაც იწყება უკვე ავტოტრანსპორტის, ასე ვთქვათ, ინტენსიური მოძრაობა, სწორედ ეს მაჩვენებელი ადის ზუსტად იგივე გრაფიკით მაღლა, როგორც ტრანსპორტის ავტოპარკი. მნიშვნელოვანია შევადარებთ აი 2018 წელს, 2019 წელს რამდენით არის გაუარესებული იგივე აზოტის დიოქსიდი და მტვერი და სხვა მყარი ნაწილაკები. ძალიან მნიშვნელოვანი არის კონკრეტულად ეს მონაცემი ქვეყანაში, როდესაც ავტოტრანსპორტის ტექნიკური ინსპექტირება მიმდინარეობს, ჩვენ შეშფოთებული ვართ იმის გამო, რომ გადიან ავტომობილები ინსპექტირებას და კვლავ აბინძურებენ გარემოს და ეს ხილულიც არის, ხო? არაერთ ჩვენგანს უნახავს ეს შავი გამონაბოლქვი იმ ტრანსპორტზე, რომელსაც წესით უნდა ეკუთვნოდა და გატარებულია. ამიტომ მთავარი გზავნილი დღეს, აი ამ კვლევის, იმ წინა კვლევის, რომელიც სულ 2 კვირის წინ ჩვენ საჯარო გავხადეთ ტექინსპექტირებაზე, არის, რომ გამართე ან გამორთე უნდა მოხდეს გზისპირა კონტროლი გამონაბოლქვის კონკრეტულად და ჯერჯერობით ჩვენ ვერ ვხედავთ სახელმწიფო უწყებებისგან მზაობას და ასე ვთქვათ, მოლაპარაკებების დაწყებას და სამუშაოების დაწყებას ამ მიმართულებით. ამიტომ ჩვენ ვშიშობთ, რომ წლის ბოლოსკენ, როდესაც უკვე მილიონზე მეტ ავტომობილს ეკუთვნის ინსპექტირება და კვლავ დავინახავთ ჩვენ ბოლავ ავტომობილებს, პრაქტიკულად შეერყევა საფუძველი ამ რეფორმას და ეს იქნება ძალიან დიდი კრახი. აი, სწორედ რა არის მთავარი მიზეზი ამ ყველაფრის, ანუ არ გაამართლა ტექნიკურმა ინსპექტირებამ, არ ხდება სრულყოფილად და არსებობს რაღაც ეგრეთ წოდებული შავი ხვრელები, რასაც მიმართავენ მოქალაქეები და აი ამ რეალობაში, რასაც ახლა ვსაუბრობთ, როგორია სახელმწიფოს როლი და რა უნდა გააკეთოს, რომ ეს ყველაფერი არ იყოს უბრალოდ რაღაცა ერთ დღეს მიყვანა ავტომობილების რაღაც კონკრეტული თანხის გადახდა და შემდგომ იგივე სიტუაციის არსებობა, რაც დღემდე არსებობდა თბილისში და პრინციპში ამას ემსახურებოდა ამ რეფორმის შემოღება. ამ რეფორმის ფარგლებში ჩვენ ვთანხმდებით, რომ პასუხისმგებლობა არის როგორც მოქალაქეებზე, ამ შემთხვევაში მძღოლებს გულისხმობ, ასევე სახელმწიფოზე. მხოლოდ რეფორმის გატარება და ძალიან დიდი სამუშაო ჩატარდა და ეს უნდა აღინიშნოს სახელმწიფოს მხრიდანაც ის, რომ მოწესრიგებულია დღეს ცენტრები, თავად ეს მექანიზმი ამუშავდა, ეს ძალიან დიდი სამუშაოა, მაგრამ როდესაც ჩვენ ვხედავთ კვალ და კვალ იმ გამოწვევებს, რომლებიც პრაქტიკულად საფრთხეს უქმნია რეფორმას, ბუნებრივია მყისიერი რეაგირება უნდა იყოს ამაზე. დღეს ჩვენ გვინდა რომ კიდევ უფრო სწრაფად ვიმოქმედოთ, აიღოს სახელმწიფომ ის პასუხისმგებლობა, რასაც ქვია გარე კონტროლი გამონაბოლქვის და იმიტომ რომ ახლა სრულად აი ამ გამოწვევებს ბუნებრივია ერთ და ორ თვეში ვერ აღმოფრით, მაგრამ ჩვენ უნდა ხედავდეთ აი
ამის მიმდინარეობას სხვა შემთხვევაში 2020 წლიდან ვერც კატალიზატორებს მოვითხოვთ, იმიტომ რომ პრაქტიკულად წარმოუდგენელი იქნება და საზოგადოება და თავად რეფორმა არ იქნება მზად ამისთვის და შეიძლება ითქვას, რომ აბსოლუტურად უნდა დავივიწყოთ ის, რომ გაუმჯობესებული ვითარება გქონდეს ჰაერის მხრივ და ასევე გზებზე. ძალიან დიდი მადლობა. მე მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ კვლევის ფარგლებში, რომელიც პრეზენტაციაც სულ ცოტა ხანში დაიწყება, მდგომარეობა ჰაერის დაბინძურების მხრივ გაუმჯობესების ნაცვლად გაუარესების ტენდენციით ხასიათდება. კვლევა საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის USAID-ის მხარდაჭერით საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის ჩაატარა. მადლობა თათიას ჩართვისთვის და ინფორმაციისთვის. შეგახსენებთ, რომ სულ რამდენიმე წუთში გვეცოდინება უკვე სრული ინფორმაცია ამ კვლევის მონაცემებთან დაკავშირებით და მათ BMG-ზე გაეცნობით. დღევანდელი საქმიანი დილა კი ამით დასრულებულია. ბედნიერ დღეს გისურვებთ. წინ საქმის კურსის ეთერები გელოდება. ხვალ დილით 8-ზე შეხვდებით ერთმანეთს. დევა პირველზე.